გამშვიდობისა ყველას. Ეს საქმიანი დილა, მე გიორგი ისაკაძე ვარ, მოუწყობლობ თავპირველზე და მოუწყობლობ BMG TV-ზე. Ჩვენ საქმიანი მედია ვართ და ცხადია იმავდროულად თვალს და ყურსსაც ვადევნებთ ამბებს, რომელიც მიმდინარეობს სხვადასხვა სფეროებში, რომლის განუყოფელი ნაწილიც არის ცხადია ეკონომიკა და ბიზნეს საქმიანობა. Უნებრივია სამაგვისტოს განვითარებული მოვლენები საქართველოში. Ცვლის გარკვეულწილად იმ საქმიან დღის წესრიგს, ყოველ შემთხვევაში ბიზნეს მედიისთვის, რომელზეც მსურდა დღეს თქვენთვის შესავალში საუბარში. Თემა ეხება მეწყერს და სტიქიას, რომელიც განვითარდა რაჭაში, კერძოდ კურორტ ჩოვის მიმდებარე ტერიტორიაზე. Ეს მოხდა გუშინ სამაგვისტოს და ბოლო ოფიციალური ინფორმაციით ნაპოვნია ორი გარდაცვლილი და ყველაზე პრობლემატური, რაც ამ დროზე იმ ტრაგედიის შემდეგ რჩება, რაც შევიტყვეთ, რომ ორი ადამიანი დაიღუპა უკვე, გახლავთ 50-მდე დაკარგული ადამიანი, რომელსაც ჯერჯერობით სხვადასხვა მიზეზებით ვერაგნებენ მაშველები და სპეციალური სამსახურები. გულისხმობ შემდეგს სხვადასხვა მიზეზებში, რომ სამწუხაროდ სტიქიამ, რომელიც სრულიად უპრეცედენტოა თავისი მასშტაბებით, სპეციალისტების და სამთავრობო უწყებების შეფასებით, საუბარია დაახლოებით 3 მილიონ კუბურ მეტრ მიწის მასის ჩამოწოლაზე, რომელიც ერთდროულად დაიძრა რაჭის ტერიტორიისკენ და მან გარდა ადამიანების სიცოცხლისა შეიწირა ინფრასტრუქტურაც. 50 ადამიანი შესაძლოა უბრალოდ კავშირის გარეშე იყოს დარჩენილი, რადგან საკომუნიკაციო საშუალებები, მათ შორის ელექტროენერგია, კურორტჩოვის მიმდებარე ტერიტორიას იგულისხმება იმ ლოკაციებს, სადაც მეწყლის ეპიცენტრი გახლდათ, არ მიეწოდება. ამიტომ საუბარი იმაზე, რაიმე ყველაზე მძიმე სცენარზე, ამ პროგნოზებზე ეხლა არის სრულიად უადგილო. ჩვენ უნდა დაველოდოთ სამაშველო სამსახურების საქმიანობას, რომლებიც დღეს დილის 6 საათიდან განაახლეს უკვე მოქალაქეების ევაკუაციის პროცესი და ეს დაწყებულია ზუსტად საათნახევრის წინ და ამაში არის ჩართული ორი ვერტმფრენი სპეციალური სამსახურებისა, რომლებიც უზრუნველყოფენ სხვადასხვა ლოკაციებზე განთავსებული ადამიანების უსაფრთხოდ გადმოყვანას უკვე მთლიანად სამშვიდობოს. როგორც მოგახსენეთ, 150-დან 170 ადამიანამდე არის მეწყლის ზონაში დარჩენილი, თუმცა მათთან კავშირი არის და მათთან ერთად არიან მაშველები და სპეციალური სამსახურები. მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ერთადერთი, რაც გვარჩება კითხვის ნიშნის ქვეშ და რასაც მთელი საქართველო კაპაციტეტით მიადევნებს თვალყურს დღეს დილიდან მოყოლებული ვიდრე საღამომდე, იქნება თუ როგორ გაგვიმართლებს ყველას იმ 50-ივე დაკარგული ადამიანის სახსალამად პოვნაში, რომელთანაც ბოლომდე ვიტოვებ იმეც, რომ მხოლოდ კავშირი ვერ უყარდება იმ პრობლემების გამო, რაც მეწყერმა შექმნა. მეწყერმა, რომელიც თავისი პრეცედენტულობით და მასშტაბებით, როგორც გითხარით, არის საკმაოდ დიდი არა, ეს არის ძალზე დიდი მეწყერი, განსაკუთრებით კურორტჩოვისთვის, რომელიც ფაქტიურად დაფარა მთლიანად მეწყერმა. გუშინ ძალიან იყო ჩაღეს კურორტ სანსეთშოვის ადმინისტრაციამ, იყო ჩაღეს როგორც კომუნიკაციის მიმართულებით, ასევე საქმის გაძღოლის მიმართულებით, რაც ეხება ზრუნვას საკუთარ სტუმრებზე, ტურისტებზე და მაცხოვრებლებზე, ვინც სანსეთშოვს სტუმრობდნენ. აღნიშნული ტერიტორია ასევე მოექცა ამ დამეწყილ ზონაში, თუმცა მათივე განცხადებით ბიზნესმა ეს განცხადება თვალთების სოციალურ ქსელში გავრცელა სადღაც დღის ბოლოსკენ გუშინ.
arts ertie adamiani, arts administrațiidan, ai tu însoret Sansechovis, teritoriul scadrei sa de neptehat, tu ors, da im masa sumel, tu ce am tu, arts ertie adamiani, taupole, araris, arts stumrebiscan, arts matshorablebiscan, da arts administrațiiscan, am star curortul complexisar, romantat sa cu tare si soțul spasat cam o caudată, usaptuat glas ca da caudat Sansechovis. Sunset show is much horrible. Android Swiss, Hutas Ormus da tandem, which I'm informatic, Masholiar is mobilizable, Rajis territory as a Saidan at Sushol, Samashol process Yaris, Chartuli Otasande, Masholi, Cushing Guian Ramit, Infrastructure Ministry, but on Castle Zisaubrovda, Utsamde. RTO-ului tehnicis, cadastrul a zerat, ce mi-ar tulevit, da, ola, sam sa huri sau brosu, mesara rizoare, da, ne bismir dros, isinim zadarian, sa giro bisavim, da, amaton, spadaspa, moțulove. Birogorski tharit, stichi zona și asormus da, zemet, adamiani, cu usap potim opeba, ori vert freni mușaops, sumale unde da, amaton, smesame vert freni, sa imisotrom, moctes amadamiane bis, camopana, sticii zonei dan. Da imediat maxrom, tilizgan malobaș tuara, că ni sa informații o să am să curăbi mua xerxeben, da să cumen tilișem de gat smogă spuian informații abs, romel sta da sturebs, romormuz da ative sa cartolos mocala care romel șoșii, im ope vota da ișo nepnen, are ian ciam tela da un neblat. Oda șuie dobas gisurat, șemarte bas. Arhasiat, smut dauit, smut sakme, indil. Așa se, când au edit, iulișii, cu anașit, le urma inflația, noi nu te-ai sami, te-ai de procente și adgina, ține tu stan și dar repet, că e s, acea nebeli, noi nu te-ai odhimi, te-ai de procente de gani sa zroba, race e heba, sabazo, inflația sa anișuma, acea nebeli, ma uriate, zvoz de sami, slis, iulișii, casulit, slis, ce sa mamiș, perioada, stan și dar repet, sami te-ai urmi, te-ai de procente și adgina. Sau bariam schalze, ci ca gaze, banghi sa comisio ze teatris, bilete ce, da mai ce, a gazuj da cel schalze za metat. Am o sota han și gada uhedau ta, pa se vizer de izdek lebis dinamike se smaha. Sabazul sam sa hurism una ce, vitoria te zozda samic se ekstoși, sa cartoludan ruseci su ormuz da sameti milioni dolari zgirebule, bis samieta suidas od hmuz da eksi automobili ga uida export za escina, cel tan ședar bit ora samuz da totmeti procentit meti gafta, ta e mačo neblit ruseti mtlian export ci mehu te adlisi ca uida ra cehe va belarus, am ca gana și sa cartolus auto exporti rum țire. Da uria te zozda samic se ekstoși, exporti or na hevar milion dolari și adgenda sa ubare sul asus da atam de automobil ze, dar aici leba, sam taro bogada scopile bit, amas mogi hoa bit sakme andilași. Ruseța da Belarusi, automobile bis exportis agzalua, sa cartoși dițule bis argamoicius. Adică nici gagidului automobile bis cili, cartului bazris folot, hut na hevari procentia. Compania Caucasus Auto Importis. Ați hademen, Roma am droit spus, vert certizit, verteba, automobilis și oana las nici neosom, ruseti, pacte urat, ladas da, nivas, anabarar ceva. Mindina e trezi ianuarie, nici sa cartolom, ruseti dan, și s-a mus dat frameti milioane de dolari, zgrile bule bis gazi irida. Ețile urat, a sus dat frameti procentit gaz de lima, ce nebeli ga hot, iar zotoria te sus dat orțos, că anam ruseti zgan titmis, uzdat sameti milioane de dolari, zgazi și aici. Referentul PASEPS, dacă unde va reboli medicamente, visia partou deba, am ce am înătul schideu. Schras am deța mal da emata, ce am dat sus ministri și să vă amisim zaneba, să calum de vom ați nezeteus, dar s-a ministru sunt informații, referentul lui PASAR mă cunosc mecanismi, flis bolom de, și uite să am de medicamente, ze gauțăl deba. Mintea de decalac, și mă-ți horeble mai ce o denum, tați mi dizrai un și Vasil Barnovis Kuchaze, care sunt Barnovis Adam Magashvili's Kuchis, Kotitan, Zbebi Kakabadze, Biskucham de Arsebul Monagoci, sa automobilul, zis reabilitația da aici, da, da, se movere lebi fizicul, da, psihologii, urat, da, ca am zis, un proiect din Park Lepsi, Barnovis Kuchaze, od Hasi Kvadratul, metri, zis capitalul, sam ușa, bi chatar deba, da, sa al nazi de bze, kvapeni lebi, smoet scoba, kanah deba, betonis chamketi, Cam câte pe peuris pasac mic, argi sac mic a câte ba, dar tu manam de moiri de bidam locațias,
datovept, când ai năzul ept, sănătos vagan, să acum însu prostrapată, imediat chiarisciana tezgăgeteva. Finanțorii chartulobis organizația Crystal Mark, zelodiani partnerizgan, Triple Jumpizgan, romelica ASN Microcredit Funds, Sahelit Mokmedebs, milionul $100.000 subordinirebuli se schimbă în gore, resurse nișnoa, de obicei asurăm cristalis, capitalis, gazdele rebași de sașul lebas, mistem companie, Gazardo, Sapinanso, Service, Bishel, Mister Tomoba, Sakatoloș, Cristalski de Vertol, Mindec, Armada, Vusul. Global Finance, ma, Sakatoloș Bankim, Cire de sașul business, Bis, Hardageris, შექმნილი ap managerii stuiș, top inovatorat da sahela, kide vertchel, uchela odim servam temaze, cauda. Speakere pici Sakartvelos Bank, idan kide vertchel da kide vertchel uotzot, Sakartvelos Bank sam, kamar juvas da agiare pas. Tiri da sașalo businessi sectorși abi manageri stuiș. Carc, cadre biromul să se hotva ursa, a devenit asahau sa aham soplio record, somelit stadastur da kinesis biuros mier, is estonelma sportsmenma, da extremis mogaroma, Jan Rozem da amara, sakve imeși gahotrom estonelma, ataris orit cupit satam genis, snobili orișeno, biscacim o bagirze, nu bagire hacot ahma magalinat comia. Realul adesea este albat toki, romli sigane sura, gazul na hevari centimetria, ta man, anu e ha visat schedaut, Jan Rozem, talashkra, asormuzda atimetris, distanția, da, șez luț, ona s-a robit, da, cuac, mi uhedavac, ha, ma odzlieri karisa, da, eset romari os, anu, opholt, ola zec zeli, e greco de buzli, slack line, ze gaseir neba, estu gaseir neba, Sakme imașia rom, recordi moxnelia, maciori simaglis de la școală sats. Escola peri, asot hamuz da hutimetri simaglis de hteba, ca să se halat cu întoarcă cursa de mnept, dar cadari s-au ridicat nobili, upisal, satam genebs, șori sa serom, ahali recordi tam care volia, martu am cadrebis cu rebisas, ola șoin da guimarta. Am recordi tam care bas vermu estro, Da, Brazilia și Agresrula. Planeta școală de handezmului Adamiani. Să ți uriș când gada vida. A sus da șuidițile brazilieli. Numele titlului boda. Ola se handezmul Adamianat. Planeta de Damica Zeta. Misi Sahelia Jose Paulino Gomesi. Numele ți calac corego duca fus oficialul urcean în țarepic. Da, bade vuli. O atasroas, o tmuzdat, hutmeticili, o tmuzdat, Da, trei sa sus da roați si ubilem de. Sunt ramdeni metreverga ca cea. Oz darva iblis garda sula, signor Gomesi, albat tam iu hedava da sa kisa, gan sa kutrabit, sa kartolo si da ga intercept. Rizgan garda icuala, a sus da švidiclis Jose Gomesi. Ta oficialuri ceana cerebi, ta kac poli organul kmarisova sa sa heleben, rac upro martivat nici nam som, er drolat, hoela man mravalma organom verga kača. Taho, a sus da švidiclis. Asakshi Jose, bolo erti tu ai cum mijar turi, s-a rețel soda. Suda și uite cel romit sot slep, a s-a trom gaia gibre visit sot slep și mereșe leba erti tu ai mijar turi, s-a trom sa mira nevita, bolo s-a albat dagistu cu scola organom. Spaciul lui Jose Gamur ce uli, nimic a trom telic hovreba, mesa con leobit, ta s-o prismeu neobit, i-o da gaia bulim, fod natural, us da bune brips. Mopau da zrida, moihmarda, da zrebuli, catme bi spermidan, da zrebuli, ore bi spermidan, da scotșuri. Holod bolu, tricele, șeșua, cvenze giriți. Da, asus da sam slam de giutat, atare da tau și trois, sa cum on nazil cvenze. Gaitualisine, tvains, naturaluris, indeorema, romarto, nardi, zis producte, bis postneulis, tu horceulis, mireba, vera peribedena, beberi zulebis tu arma muzravit. Schenia mi s-a ucat să mă galtie, dar tan mi s-a batit. Ise, garda mi s-a, Josem, ca să priobas, șuidi șuili, ozda huti șuili șuili, da, ormuz da ori, șvilta, șvili șvili da autova. Da, ho, moța, normal amerios, pare. Zemodan, ide tertmeti, șvilta, șvili, șvili, șvili. Imedia, sorat cu. Coni aram revia. Ceani da baraka mocțit colas, da, am jamat, este apetag, inesis record de bis, țiginis mihevit, Josem este pedagoga de la Astutment, Maria Brian Moreras, romelice spaneci Chorops, Calvatoni Morera,
იქიდან ლოცავს საქართველოს და მის ხალხის კეთილგონიერებისთვის იღვრება და ის დღეს არის აღრიცხული როგორც პლანეტის უხუცესი ადამიანი. Tăcerul mebzolta tânătgomis fondi Morgan Garish Tarmoadgens, Sazgodovis Sinașe, fondi Orieta Stramețel, da, Puzunda, Silknet Ismir, Silknet Jogurts Compania, Toremert, Misimes Europei Arian, am temis Atavești, Trepiruelit Danarian, David Manulaișul, da, Gheorghe Ramișuli, Compania Ponci, Olotli Urat, Samasia Taslar, Sritzhaus, da, Garda Amisa, Sidan Slamde, Upromet Donor Sizitausta, ca partea resursi tehmareba, da, ce am văzut, fondul donație, mi-a dat gitratul, mi-a dat schvada, s-a cartul, da, uchori, companie, asa fizicuri, pire, bisi, am văzut, lobby, bisi, ganda, asa harobis, mi-a dat gitratul, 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 mi-a dat Morigi angarișii sunt mihedui, ce am kitulat, romim din arețel, sunt date cu smeti, schada s-a spasat, s-a schada ce era gahorțel, da, da, ce le veterane biseda, sam hedrom, sam sahure biseda, macioris, atiara sulțul, anișule biseda, tu meule bistuis, sulat fondis gangasemului, dahmare bis džama. $399. Mesha Gaxenem Tro, am avut tehnologia de a pune bolii sisclis testis gali, doar compania mea care mi-a vizitat și da, este oriată sus de orțels, amiloidis testis, RTTU pirate sobare, si som izgaz de psa șoleba, sam de nimet, li tadre, itsoderom, Alzheimeris, riskis, cueșhara. Aia mă sam bobs, cueș diagnosticis, neurologis, mimartulevis, directorii, absolut, ce mă am bavit, romovic, li au ce odno gali, ce cueș testis, tan cueș diagnosticis, sam mare blo, testi, hel mi s-a spus mic nebat, prametel za uprosia sa, ki sada mi-a nevistui, som ne pisa, ce s-a zvolat cu Mercedes Subuki, dacă uite, va în Alzheimer's, geneticul istoria, da, sunt ca Igor Maci, am da, va de bis granitare, bis, riscă bis șesahe. Costis website zehteba, o la peri, ara rigan sa cu trebula, ara prizeb ne sa giro, i cu hteba registrația, ca da, hteba, da, o la peri, da, nace nispuski, ce am telubas, auzi vad gisuri. Magram este prevenție ulite, este irebistuis, a se vesa giro, ce sa va misi tanha bis conac, asta s-a gisurat, uhat conde, tangarișe, takeșa dat, spanam de kiun tauresi. Ceam teloba, ceam teloba, ce nu e șule biseda, șule șule biseda. Am asobat și kiki de verti am bavi, britanul șveduri giganti, farmaceutul companiei AstraZeneca smir, ca cele bune informații, stana hmat. Mi se este dana copie, elecțion, americul Pfizer is ișviati da oade bebis, sam curnalut, gangutnil, genuri terapii, sportul șeizes. Amici, să facem media sa agentă Reuters, ce este, rog, circuiva, care e bizgrebul, da, hlobit, miliard și adres. AstraZeneca, Melexioni, Orieta, Zuzderc, Șeizina, da, išvia da, va de bizia, fokusirebuli, compania Pfizer, tam, care e bizdahurva, sapire, smidina, ce li poște, mesame kvartal și, da, care e bizia de gata, AstraZeneca, sada, Alexioni, Sloși, gata, va, ahali, adenu asocirebuli virusis. AAVs, capsidebi, britanul șveduri companii izganscha debit, AAVs, capsidebi, efectivii mecanismi, genuri terapii, sta genis. Redactiile bistuiz, da, da, nișul nebis, adilam, desagirul, niptire bistuiz, da, masalis, mițo de bistuiz, nu-l copistuiz. Jogur, AstraZeneca, nișul, sam gari gebit, genul medicina și misi da, elecționis, poziție bi, nișul nu nad gam parteba. Europis cu ecnebi, Claudz Lier, Sitzheb Sebzuian, Hanzasa, atisobit ca ești ceacroba, Gerki de Overher, Hteba, Espanetis, Italisa, da, Saprangetis, regionem și. Iulisis, șua, ricu, bismon, se mai bit, causat lisis, bismon, saprangeci, odhmucam de adamian, da, iupa,
informația sa media sa zogadoi bili jandatsvis agentos manatsemeze dagnobit avtselebit da statistikuri kulavebis dasrulebis shemdeg mosaudneli gakhlavt rom am sezonze sitsis gamo daubulta ritsvi kido gaizdeba nu joari akaurobas da sitsxebi ekhla zogad sakartvelosh tsarulchevit magra rogorc gushin mogaxsenet am kuris bolomde sakartvelosh mains shenorchunebulia zapulis amindebi madloba gmerts rom periodulad grildebit nu arts mtlad shujunatsvemit Da, trebuie să găsim șanse iho. Prognozii da, mi-au vrut că ideea este cuima, de data călăcșie. Ise să prognozăm, ma ce ne vrebi, temperaturi să catfobisă, dar realul este cât scăle bisă. Ari, uzdati, uzdatormet bispag lepși. Cu risbolum de temperatura, uzdatotmet gradusat miacțe, us periodulat. Tpilișii este drebi, da de data călăcșie, dar ce ni lepiți, da, spaganet copăvi, gătchelit maxima urat, kide vătchel, aușalit, tot sam ziari, scudit. Să falit, da, pe ori pe ori, ratcă unde ți-i uitat, dar da, izarut. Ori litram de treșit ali. S-a preparat și o șiri și iarul își jos, o altă, pe ori sit his mire bizgamu, vidres pamize. Hoda mi se detam omos. Este cele ami de bicneba, nu periodul în alechi, argamuc ceva, da, tauream periodul în alechi zgamu, armii vi pot să-ți tragedie, bila ce hlaraja și ganul tarda. Da, ești pixir de buda, da, ești arăt i cogap trileba, ce ni sinoptico se pismu hridan, o să odneli, cuarțo pe bișe sa. Sfat și ori scare moserunul sa agentos informații, cu taguistom de, da, sa ulița ca tu o smutian, da, mu sa ulița ca tu o zogir region și, a sa ca hezi de am scătam tianice sa obale, mu sa odneli este cum e bine, zoganzli eri, el cechi, se toa, cariți, da, mativeț, nu bit, mu sa odneli, mă zlier, mă cum am. Și să zlu, pataram din arebze, și să zlu, almoar ne vigam moițul, eu scol, cornis, tian zone psi, meți cu arțul puli, pot să vezi ceasa hoga activ, reba, mohtes, racion gușin, s-a dat să o trizna hăuridan, o trisa atam de, s-a mțu harut, vihile, vihilet, raci sertet, cam orceul, curor, șoși. Vrizi boluscen, raci heba, Lars, dolar tam distiret cam arda, vrizi bolom de oficialuri cursi tres, anu, dolari, orilari, dar să mă tetri e gireba, cam arda euro stanat slari, is dolari, is cam arda torta birtna hevari tetri, ta euro orilari de otomus da puti tetri e girs, britanul sterlings, am șef cu așilari, sami da, să mă zdă tutumeti tetri ce e zent, cu lira cu lavati tetri sparglepsia, la ce e badana cens, rogotski tharit, trisbolom de, voi da din deba cu irisabul o cursi, Lari, inarciune, smetne kleb, stabilul robas, mutele, emboloberi, tiskan, mulmaș. Albat cu izbolovskim tavar tema. Am uitat dar spune bolivar, am business și chartul, ce în sate s-o bita na mokala kezacu, hep, saki tieheba. Rusetii sada belorusi mi martule bit, am șeile vas, hoca ne bis mi martule bit, automobile bis exportista, reexportista, axdalvas, romlis tavida bolom, emgoni, Bemgon, საქართველოს მთავრობამ და მისმა ფისკალურმა სამსახურებმა ბოლომდე ვერ გაიგეს, იგულისხმება თავად ეს აკრძალვები. Მოდი, რა ვერ გავიგეთ და რატომ არის ბუნდოვანება, ამაზე ცოტა მოგვიანებით. Მე იმასაც ვიტყვი, რატომ ან როგორ შეიძლება და გაკეთებულიყო ეს ყველაფერი გულისხმობ საერთაშორისო სანქციებთან. შესაძლო მიერთებაც, მაგრამ მანამდე ვისაუბროთ მასზე, რაც ვიცით. Ați cuvestit că ideea și arcii de bara e seriosul, că dăm mulți mâncare, dar nu e specialul statistic în Italia, o mori să zic, da, să amintiți că e ekstoeși. Ekstoeși, s-a cartolul dat, nu s-a cartolul recordul imot sulu, s-a cartolul dat, s-a dat milioane de dolari, zgrile bule, s-a ormuz dat, tertmeti, a tasi automobili, gavida, exporte. Ești mult sulu, baga, hla, ține tot în ședere, vitora, s-a mușdat și udi procentit, meti. Pinasta s-a ministrom, gușin, vega, nățhadarom, Irole Augustodan, ce se zboase cu șințina țipo, pe Rusia sunt martule bita, Rusia sunt martule bita, Americii dan, ce mocanile automobile bise exporte a exala, acolo, de cu sectemii dan, Europii dan, ce mocanile automobile bise exporte a exaleva. Ho, s-a pus să-mi sahuri s-a monat să-mi teoria te s-a samț, a fost pe și s-a cartulat în Rusia și s-a urmuzda, s-a metit milion de dolari, scrie bule bis, s-a metat și vidia s-a urmuzda, eu s-a automobile gaudida. Este în acel timp, dar vidia ora s-a muzdat, tot cum e din procentit medii, o da, am maciune, vid, ruseti, Clean export și mehute adgil zigaret. Ai rachea heba Belarus, am că anașii s-a cartulat auto-exportim, țirei com, mă găsesc
Ինեպշի դա շեսավոլ շիրով մեկ ստոշի եկսպորձ է որնը խեվարը միլիոնի դոլարիս ասուս դա ատամբ է ավտոմոբիլի գավիտան։ Ոկլ, բերի ու անրովի սա ուբրով, այս արիս չույնի ավտո եկսպորտի, այկորուգադախետոտ, ու Հութիատաս ուաս որմոցի ավտոմոբիլի գայիպիտա։ Ամլթա սաշոլ ու պասի որմոցիատասի ուդա զրդիս տեմպի ապսոլտորը ծարմողուտ գենելի է, ատասեքուսա սամուզդա ծամետի է։ Ազախետի խովոլթույսի խովավանգարչի, Երդի ավտոմոբիլի սաշվոլ պասի չուտմետի ատաս դոլարձ է տաստավիլության։ Նախետ զտիս տեմպի ազախետ չի ավտոմոբիլը պիս եկսպորտիսա, ուկացավոտ ռե եկսպորտիսա, արիս տիտքմի շվիտաս պրոցենտի է։ Սուլարիս սամետը շվիտաս ուտխմուզ դայուկսի, դա ճամշի այս արիս որմուզդը ծամետի միլիոնի դոլարիս ավտոմոբիլեպի, ակսաշվոլու պասի թտխմետի ատասի դոլարի։ Մոտ եպ տոպ խութեղուս մի ողոլոտ կիդևերթի խութեղուլի, Ուկրայինա, սատաց ավտոբազարի գամուցոցխլեպուլի է, դա իկուպը գադայիզի դա խուտաց ծրամետի ավտոմոբիլի, ասև է առապտա գայերթիան է բուլի սայմիրոյեբի, դա դուպետիս ասպուլիկա, չոնի սանխրետելի մեզուբելի, սատաց 8 միլիոնի դոլարի Հուսետի դայից կեմ դա ոմս, ծենտրալուրի ազիս պրողնեմի ձիրիտադ Հուսետիս գավլի տղիտուլով նեն ավտոմովիլիպս, ամժամատկի ատի իմպորտի սակարտովոդան ում դինարգավուս։ Համաստան միշունոլովանի է գարեմոյբարում Շեսապամի սատ արսևովս միշնոլովանի վարավոդիրոմ սակարթոլոդան իսետ կեղնեպշի ռոգորիցարի իրգիզետի շեմոգանիլի ավտոմոբիլեպիս միշնոլովանի նացիլի շեմգում Հուսետիս պետերացիաշի ուտեպա։ Հասաց խալի արգավովար, որ ծախեմց իպոման չույն է բլզ է, դաղմը բլս, չույն սաբաջուս ամսախուրը բզ է, թուս ազգուս դացույս դեպարտամենց է, դա ասես եմ դեկ, դա ասես եմ դեկ, ոտեղը գադավիտ է թիմազը թուրոգոր չէ Սակրտովոս մտավրովամ դա, իսին աձխադեմ ենրով շերթեպուլի շտատեպիս միր սանքցի էպիս դացես էպիս աս արխործի լդեպած ինասարի կոսումտացի էպիս խակուակնեպտանությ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  Սազոգադոյվրև ինտերեսի դանգավոմ դինարի, ագեր դամատեպիտի գանմարտեպա գախլավտրոմ, Սակարտովոս տարովիս մխրիտան, որոմ շեզգուտուվեմի արեխեպա շերթեպուրի ստատեպիտան դա Եվրոկավշիրիտան շեմոխանելի ավտոմոբիլեպի Թումցա արձասեյա, դա մեջևեցտեպի շեղոջամով, ամդ հարգնոտք են թույս, իրադը դրադասկան գամովիտան է, դեց ինստար բոդի շվիղթի, պրայմը գավուր կոլատ գանմովեցի, վագլախրով մեզ սլտուցխովիս պրոգատիվա, որոբիս
automobilebis reexporti da exporti Rusetis Federatsiaši aris agdzaluli. Me ise gavige es ambave. Igive vrceldeba kidev ert kveqanaze da es aris Belarusi. Da es qualaperi zala shedis 1 avgustodan. Anu cina samshobatidan. Ramagaria, kho, amazet provigeb 3 avgustos, anu 2 avgustos da saubrob 4 avgustos. ASV, წესი დადასტურებული არის, რომ ანალოგიური შეზღუდვები გავრცელდება ევროპული წარმომავლობის ავტომობილებზე. Ოღონდ აკრძალვა ძალაში დაახლოებით 29-ში შევა, ანუ არა 1 აგვისტოს, ამ 26 სექტემბრიდან. ცხადია, მთავრობა აქვე აკეთებს განმარტებას, რომ ეს არის ევროკავშირის სანქციების მიერ მე-11 პაკეტის ფარგლებში მიღებული შეზღუდვებიდან გამომდინარე ამოქმედება. Და ეს შეზღუდვა ეხება შიდა წვის ავტომობილებს, არა უმეტეს 1.9 ზრავისა. Ასევე დასანქცირდა ელექტრო და ჰიბრიდული ავტომობილები. Იქვე ფინანსთა სამინისტრო განმარტავს, რომ რუსეთში საქართველოდან 25 სექტემბრამდე შესაძლებელი იქნება ავტომობილების გაგზავნა. Ოღონდ ეს შეეხება მხოლოდ იმ ავტომობილებს, რომელთა საექსპორტო შეთანხმებები გაფორმდა 25 ივნისამდე. Ოღონდ რაღაცა ესეთი რაღაცა მოახერხა და ეს შინაარსი გამოვიტანე იმ გადაწყვეტილებიდან, რომელიც ამ დაწესებული სანქციებიდან გამომდინარე იქნა მიღებული. Ხო და აქედან ალბათ არის მცირედი მორალი, ვიდრე სიუჟეტზე გადავალთ, რომელსაც იმედი მაქვს რომ მოასწროთ, რომ იგივე სანქციებზე მიერთებას და ყველაფერიც შესაძლებელია გარკვეული პრევენციითაც განხორციელდეს საიმისოდ, რომ საქმიანი საზოგადოება სრულად იყოს საქმის კურსში შესაძლო ცვლილებებისა და ეს ცვლილებები არ დაწესდეს იმგვარად, რომ მივიღოთ თუნდაც ერთი პრეცედენტი, დაზიანებული ან ამ შემთხვევაში გაურკვევლობაში მყოფი საკმაოდ სერიოზული ბიზნეს ჯგუფებისგან, რომლებიც მერწმუნედ მრავლად არიან განსაკუთრებით ამ სფეროში და ინდუსტრიაში, რასაც ავტოინდუსტრია ქვია. Რადგან თუ საქართველოში ვინმეს თავისუფალი ფული აქვს, იქნება ეს მცირე თუ საშუალო, საშუალო შემოსავლების ადამიანები ცდილობდნენ ინვესტირება გააკეთონ უძრავ ქონებაში, შედარებით დაბალი შემოსავლების მქონენი კი ინვესტირებენ ზუსტად ისეთი მიმართულებებით, როგორიც არის ავტოიმპორტი, სადაც ერთიანდებიან თვითონ, ამფულსდებენ სხვადასხვა სააგენტოებში, ეკაჩებიან აქეთ ავტომობილებს, რომელთა გადაყიდვა მიმდინარეობს და ამიტომ ეს ეხება ათასობით ადამიანს და მნიშვნელოვანია მუდმივი კომუნიკაცია მათთან. 28 ივლისს ოზურგეთში კომპანია გალფის ინიციატივით და დაფინანსებით დიდი ქართველი მამულიშვილის ბენია ჩხიკუშვილის ბიუსტი გაიხსნა. Გარდა ამისა, ოზურგეთის დრამატულ თეატრში მოეწყო ბენია ჩხიკუშვილისადმი მიძღვნილი დოკუმენტური ფილმის ჩვენებაც, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი, ქალაქ ოზურგეთის მერი, გუბერნატორი ჩემო ბატონო დაესწრნენ. Მე მინდა ვნახოთ ეს სიუჟეტი და კომპანია გალფს მადლობა უთხრა ამ ამბისთვის და იმ მხარდაჭერისთვის, რასაც რეალურად ახორციელებენ გურიის რეგიონში და ბოდიშუხტი ჩემ მეგობრებს, რომ პირადად ვერ დავესწარი ამ ამბოს. ბენია ჩხიკუშვილი 1919-1920 წლებში თბილისის პირველი არჩეული მერი. საქართველოს დამოუკიდებლობის აქტის ხელმომწერი და 1924 წლის აგვისტოს აჯანყების ერთ-ერთი ორგანიზატორი. შემდეგ კი საბჭოთა კავშირის პოლიტიკის მსხვერპლი. Სხვა ქართველებთან ერთად დახვრეტილთა სიაში მოხვედრილი გურული კაცი, რომელმაც ტრაგიკული ცხოვრების გამოვლის მიუხედავად მოახერხა და ქართულ ისტორიაში საკუთარი თავის მრავალი ვერსია დატოვა. Დღეს საქართველოში ჩხიკუშვილის ისტორია ბევრმა არ იცის. თუმცა იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ისტორიას და ისტორიულ გმირებს არ ივიწყებენ, ეს ადამიანი არ დაკარგულა. ხო და კომპანია გალფის ინიციატივით და დაფინანსებით 28 ივლისს ამ დიდი ქართველის ბიუსტი ქალაქ ოზურგეთში გაიხსნა. ესეთი მნიშვნელოვანი ადამიანების გახსენება და დაბრუნება, როგორიც იყო ბენია ჩხიკუშვილი, არათუ სასურველი, ფიქრობ აუცილებელი საქმეა. აუცილებელი საქმეა განსაკუთრებით მომავალი თაობისთვის და აი ამ ყველაფრის გამო ცხადია ვანო ნაკაიძეს და კომპანია გალფს ეკუთვნის განსაკუთრებული მადლობა. ეს ცდება ტიპური სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებს. ეს არის პასუხისმგებლობა საკუთარი ისტორიის წინაშე და მე ძალიან მივესალმები კერძო კომპანიების სამგვარ მუშაობას.
ბიუსტი, რომელიც ოზურგეთის ცენტრში განთავსდა, გურულებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ქართველებს ხომ ჩვენებურების დაფასება განსაკუთრებულად გვიყვარს. ხო და გურიაშიც ბენია ჩხიკვიშვილი გამბედაობისა და გმირობის სიმბოლოდაა აქცეული. Ak misi istoria titkmis qvela gurulma itsis. Amaqoben misit da akhla ukve am siamaqis gamokhavtis materialuri obyektits aqt. Biustis avtori mokhandake Levan Mardosanidzia, romelis ramdenime atheuli tselia am sakmes emsakhuraba da gviqoba rom sanam Benia Chxikvishvilis biustze mushaobas daiqebda jer mteli misi biografia tsaiqitqa. Uqura dokumentur filmebs tsaiqitqa tsignebi. Sruliat cheigrzno am adamianis khasiati da mushaoba mkhovod amis shemdeg daiqo. Khangzlivi, magram sasiamono protsesi iqo ambobs. Gansakutrabit sasiamono ki gurulebis ukukavsheri aghmochnda. Rodesat kandakeba kaixsna da rodesat montajis procesi mimdinareobda zalyan dadebiti emotsiebi iqo tvit ozurgetis mosakhleobidan khalkhi khom qurebda ekhla ra khteba vin ari vis kandakeba da shemdeg ukve imdenat moetsonat rom zalyan bevrma adamianma mitkha rom sheno ekhla dgeidano namduli guruli kharo 28 ივლისს კალფის ინიციატივით გამართულ ღონისძიებაზე ოზურგეთის დრამატულ თეატრში მოეწყო ბენია ჩხიკვიშვილისადმი მიძღვნილი დოკუმენტური ფილმის ჩვენებაც. Რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი, ქალაქ ოზურგეთის მერი და გუბერნატორი ესწრებოდნენ. ირაკლი მახარაძის ეს ფილმი თითქმის ერთადერთი ვიზუალური მასალაა, სადაც მაყურებელს ჩხიკვიშვილის ცხადად აღქმა შეუძლია. Გაიმართა ჩემი ფილმის პრემიერა, რომელიც ასახავდა ბენია ჩხიკვიშვილის მოღვაწეობას და ცხოვრებას. Რომ არ ყოფილიყო გალფი, რომ არ ყოფილიყო ბატონი ივანე ნაკაიძე, ეს უდიდესი და ლამაზი ღონისძიება არ შედგებოდა, რისთვისაც მე ძალიან დიდ მადლობას ვუხდი მას. Ეს დღე და ამ ისტორიული ფიგურის მიმართ მიძღვნილი ღონისძიებები ერთი დიდი დღესასწაული და წინა თაობებისგან მოსმენილი ისტორიების ერთგვარი გაცოცხლება. ისტორიის დღევანდელობაში გადმოტანა და მისი გათანამედროვება აღმოჩნდა. Ეს საქმენდილა, მე გიორგი ისაკაძე ვარ. დღეს 4 აგვისტოა. საქართველოში ცხრის 13 წუთია და ბოლო ინფორმაციით რაჭაში დამეწყვილი ზონიდან კიდევ დამატებით, მას შემდეგ რაც დაახლოებით არასრული 2 საათია ამუშავდნენ სამაშველო ვერტფრენები, კიდევ დამატებით 80 ადამიანია გამოყვანილი. აქ ამ შემთხვევაში არის საუბარი ადამიანებზე 100-დან 150 პირზე, რომლებიც გუშინ მაშველებთან ერთად შედარებით უსაფრთხო ადგილას იყვნენ გადაყვანილნი, თუმცა იმის გამო, რომ კომუნიკაციები იყო სრულად ჩახერგილი და სამანქანო გზა და მისასვლელი გზა იმ ლოკაციებზე, სადაც ეს ადამიანები თავს უსაფრთხოდ ცნობდნენ ყველა შესაბამისი, ასე ვთქვათ, საჭიროებით, თავისი ოჯახის წევრებით. Თუმცა მათი გამოყვანა მხოლოდ ვერტფრენით იყო შესაძლებელი, რაც დღეს დილიდან უზრუნველყოფილია. Როგორც კი ჩვენ გვეცოდინება ინფორმაცია იმ 50 პირზე, ვისთანაც გუშინდელიდან მოყოლებული ვერც ოჯახის წევრები და ვერც ოფიციალური პირები და ვერც მაშველები ვერ აახერხებდნენ კომუნიკაციის დამყარებას, ჩვენ შეგატყობინებთ ონის მუნიციპალიტეტში მიმდინარე ვითარებაზე ინფორმაციას. Ავტომობილების თემით დავიწყებ და მგონი ყველაზე კარგად სწორედ რუსეთის პრეზიდენტი ხსნის იმ ვითარებას და იმ რეალობას, რაშიც რუსეთი შევიდა, რომ რუსეთი კომფორტული უცხოური წარმოების ავტომობილების გარეშე დარჩება და პუტინი უკვე აქეთ და თან დაჟინებით მოუწოდებს შინონიკებს. Ადგილი მოირგონს საბჭოთა კი არა რუსული წარმოების ავტომობილების სავარძლებში. Ნახოთ ერთ-ერთი თათბირი და ნამონარეთი. Министерство ведомств. Სამინისტროები, დეპარტამენტები, საქმეთა ადმინისტრაცია ითხოვდნენ გაგრძელდეს შესყიდვები ამ მიმართულებით, მაგრამ მათ ფოკუსირება უნდა მოახდინონ იმაზე, რომ უცხოური წარმოების მანქანების გამოყენების პრაქტიკა აღარ გაგრძელდეს. Მე ვუთხარი მათ, რომ ქვეყნის ყველა ჩინოვნიკმა ეროვნული წარმოების ავტომობილი თუნდა იაროს და აქ არც საშიშია არაფერი და არც საფრთხილო. პირიქით, ეს უკეთესიც არის. ჩვენს გადასარევ ჩინოვნიკებს უნდა ესმოდეთ, რომ ავტომობილების თუ სხვა ადგილობრივი ბრენდების განვითარებისკენ უნდა ვისწრაფოდეთ და ცხოვრების ხარისხის ამაღლება მთლიანად ამაზე ან ადგილობრივი ავტოწარმოების აღდგენაზე უნდა იყოს მიმართული და მე რა რომ პატარ-პატარა დისკომფორტები ყველას ექნება. 8.5 მილიონი ევროთი დაზარალდა ერთ-ერთი ოჯახი. Თლად და პირდაპირ ბარსელონას აეროპორტში, ელპაი.
Cersom, kurdebma, mă pares ruseti din Amosul Ojaks, lui Vitanista, Hermes Birkinis, Chanta, Sadaci, o, Ojaks, Svatoskopira, Dida, Sadaci, Zuni Pazini, Mitev, Gantor Sector. Kalenia Negamuce Macers, rom kurdebma, Isarge Blesra, Dubai, Sken Mimovali, Reisis, registrații, momentit. Sagurau Bilze, Gantor Sector, Chantebi, Kakrolis, Sagutari Mimartulebit. Sfânii te vedeam, am ajuns să vedem. Îmi chinte vitromelți, mă chemau toale. Un dîțhan scurde pe sarmă uciat, căbaba, mă paroli nu te vede. Arsuar dar tu nu bolii, am de nat năxe să dar ogorari, adică nechată ursa de unept. Am poliția am care camere vede, tapic sira tu. Rogor mochte escola perei, șem de grav, tot am obișnuit chiar din saura udom zarțule be. Am multat oriot sâci, cu care găcereps. Espanții s-a patrulat poliția, da, ho, Catalonia is poliția, achters mă paroli nu te vede. Sadat scheluh lebat aghmoachine shemdegi. Aghmochta, rom rusi turistebis Louis Vuittonis chantit, gadakhondat keshi 10000 dollari, naghdipuli, aseve Hermes Birkinis chanta, mortuli brilliantebit, romosats, nu, espanets politsia pas veradebs. Nakhes gedis formis broshi, romelis 600000 eurot aris shepasebuli. Saul Gedz. Aseve Chanelis brilliantis broshi, 750000 euro chepasebuli, Bulgaris 800000 euroiani saati. Ikve ari bechedi, 47 karatiani brilianti, misi pasi dakhlobit 4 milioni euroa da kidev iqo bechedi, ekha mastan shedarebit araperi ala, mise ager vagzalze chvenetan ro iqido, nakhvar milion euro chepasebuli bechedia. Tiffany's bracleti 250000 Euro Versace scolie brilliante bit 100000 euro da ikve sadgats egdo chopardi saati 45000 euro chepasebuli. Kho ai es qvelaperi rusetis mokhalakeebis ert ojas anzqvils atsapna ijarit gamoqaneli mankanit gaixnen mere aseve tsqvili ingoni tanamedrove bonda klaidi iqnes romelis bolos gamoijires. Mogli ve arvitsi ekhla amdros ra komentari unda gaaketu ideash. Ertii la suicidul meu pe iar are strigiti sa informații. S-a șoalebam, s-a cont cargi autorități, s-ar găbu, s-i se rogor sa autorități și pactia, dar cura trebuie să cuiești, mod mi-o cura trebuie să cuiești ce vii în rusebi. Cura trebuie să cuiești ce vii în maciori, sim gib girebis, am insițian, om, după aici când mi-am ali reisi, s-o rete să te. S-a interesat de usta, vorim, s-au revitalizat sau se. Nahevari miliardi dolari și investiția, care mi-e marteba, Taiwanis nahevar kunzulidan, Induetisken, Poxon Company, Sakvian, Sazogadovas, este cnoba, snobili sa cum Taiwanuri, tehnologii ur compania, romeli sa pire pse drogot, uri carhane ce adgas, Induetisken, Eplis, Maragnatele, Vista Samzadevlad, Bloomberg e adastur, Epsom, Magnishonze, Matmiires, Sulidasturi, Taizga Sagerovda, Cascupira și șerceul lui Lucația, Zahali Karhane, Bicai Dumneva, Indoeti Samfretit de Bareștat și Sahala Karnataka, au urtat pe Karhane să urte mobiluri, telefoane, vistui, smanciuri, se prespui, smarag, națiile pistam să devină smoafte, însă azi dați Gerchide, Marci Gaița, Indoeti Sadgilobrevi, Felicitări, Bizdasturi, șvidase milioane de dolari în investire bază tehnologie, pista, marag, națiile pistum, să-i cochit holot. Ideea de informație este că Taiwanul e gigant, Foxconn-i, imdena ce probabilia business-i, diversificare bisidei, drum, ager, ohutit ristin, helimoat, ares, induetisk, ideea de statistici, chemzone lobastan, șetan, chemebaz, tam stați cu ea, Tamil Nadi, românii spang lepșit, tam Taiwanele bi, am stat și, maragnat lepș, tam zadependa, chatgamen carhanas. Sheikh Neba, agregere bulat. Epsia ta si samu shao adgili, da concretual, ta minul adis carhmi sa sa bă, taiwanele bi, ta harjaven da hobi, ta sunt humus dat 80 milion dolari. Ho, ide, ima o cotă niște maze, romindoi tu pe meure tu ia, ze dize, da am sirips, ruseti din autobi si bor, sta di dialba tobi, ce vor să mă gaxe, deșem sirip, octombrie si chatlit, ca zel de bam, analiticul compania K-Playeri, și plus mult mi-a dat, am gerat, am obținut minișit scleba, pixir de ba, se vede cu ce am sirde, m-am autobis importi în două ci, Saudi, Arabe, Tenda, Gaizar, da, era hit. Am avut să agentul să analitic o să fie miutit evenom, milioane cu sasia ta sunt deșezi după ce am avut des importi, impiro pe pșirom, rusetiz energoma tare plăvis, sunt tavari și am scris doar la pistolet, indoeti da, cine ti arian. Cum să arari stulim miute mizes, curat o mare ridul pe indoele pe rusul la top, stai accentimente pe naclebia, pasi sambau, ia golo peri.
dar nimic gătuali cine vitorum s-a asat a xelșu a creba discount. Mi-am zis doar discount de rusul naotobze. Samtul chiar dar $100 ani zgari mușa obs mi-am bitfan efecturat. Oglet probleme pe beuria, dar ma tii dasa suli se pida pe xelis gulze arcians. Nu am as mal pară câpsi informația romel soi terse am avut chiram de nimic risin. Da tema e xeba. Gas probis mici odebe. Spune previ airisa. Europis cu atunci bistui sunt mers de tikmis 80% tariz gaz de lini. Asta nici nu sunt, e samtlis maximal urimaciunebelia. Bistui sa rusetii i caneps Ucraina tranzitat. Da, concretul ad sugeas punct, da, aseve turketis nakats, sa helit nobil mașuns. Ați am auzit că dacă mi-ți caruari s-au interesit, reamă mesi bunăbrivi ai rizgata zi de obi, gasul tu ești, s-a mus da 7 milioane cuburi metri de antit, mi-s tot mus da 7 milioane cuburi metri de gaizar, da, da, e sari se Europa lui Corona, vistus gazis mi-ți o debis, absolut tot maximal urma ce ne pare. Mai încerca să ne trumam să ghijet și. Rats Ucraina și San Pedro Șeci și MDG dat real, dar rusit ma radical ura ce am țira, Europa și gazis mi-ți o deba, nu prost ura ce am țira, chiar era ganul la gazis tranzite, iam al Europii sta, știu că n-a gadis ca să te ne pite, sucă n-a smenit bolul, smut că zgite vați. E clar, ugurt ghitarit, turketi s-a gadit, dar ucraini s-a tranzite, o gam tare puncti, sugea sta hmare, bit mi-ți o deba, rusului, pune brivi aerii, Europii scoia nevs. Electroenergia, da, sva energo resurse, mi se odeba, boluertic, lizgan malo, veš, titkmi schoela, Europa, lui Cornis, tu s-a scos, mi se odeba, ni gahtar, adgan, nu, region ma, rusuli, energomatar, bile, bile, da, mogi de bule, bișem si reba, taitsho, tam, juhada, din misarom, beurico, anac, armata, bit, armataus, cia, se ulica, cia, vii, dan, tranziții, proces, Europa, lui Cornis, bi, titkmi s-a hevari, clau, da, mogi de bule, am matze, vorce, electroenergie, ca omul și-a vizit, da, scarus. Rogoria ruca ușirșii electroenergiei s-a omușat, energiei s-a scaroibis mihedit. Kikobit si ujeci, da sa cum s-a interesat și te-am odirtat la hot. Europa electroenergiei s-a nahlebat scaroibis stabil urat gadadis, am prigan sa cu trebulit insulaki poluat sleulis ca molupa și șeimčneva. Orieta stertmet el si se oblisat la Europa ușiris electroenergiei s-a armoibis ormuțdat schra procent și adgenda, ca nahlebat energiei s-a armoibis ilike pholut trameti procentiro. Atic li șemde ca nahlebat energiei s-a odstat urmet procenti anicili, si ea se oblisat la vis odstat exmet procenti anicil stit kmisgauta napta. Agnistul lițurile bebis tavarim amuzrave pe lițalai, o carisa dăm zis energiei, generirea bis ca partoiba, orieta stertmet od sterți, lep și electroenergiei, samt scaroi bis cili euro, ca și risca mumușave pe șimholot, 2% și adgenda orieta od sterți, listuiski, schramet procent am de gaizarda. Și să-ți voi zraude no barci se didet mugeciu în tunța, am ședegit Europa ukeane stanertat continent epșoris, irvel at gilzia. Iuhedeva dimisarom schoț aroepte ședare bit hidroenergie, tlienga mumușave pe șimțireț ili ukavi. Electroenergiei წარმოების ყველაზე გავრცელებული წყაროა ევროპაში და განახლებადი ენერგიის უზრუნველყოფის კუთხით მნიშვნელოვან როლს ასრულებს. Virtuali energia care electroenergie este armoiebii sunt schulesi tcaroa Eurocavșir sa dam tels Europa și miuhedavat polo oriat leulis menzel zemisi gamuk ene bishep cirebisa. Oriatas ertels virtuali energia Eurocavșiris electroenergie este gamuk mșaubis mesamet zdahlobit 83% și adgenda oriatas 83% listuis gies machonebeli 85% am deșem cirda. Calca u kwek nepsrom șeu hedeut Europis sunt schulesi saham zipota umravle sobașit iarise ulisat ovi electroenergie este ulazen tinti tcaroa magalitet Germania. La mișnul unde dar este amuki de bun cu anaxir za romlitat, orietas chidmet i dan orietas od stert slamde, quernis electroenergie od statertmet procent scamo i mușaubda. Tumca axa nici da viorum, care s-a dam zis energia sertat, a se vei mișnul ovari, da hobit od stat samet procent i anic ili ugavia. Sa prangeti Europi sunt schulesi economica a robelit zirita de dat omru energia sa hrtunoba. Virtuli energie quernis electroenergie s-ar mai bis nahevar se met chiadgens. Italia, Didi Britaneti da Niderlande vi orietas chidmet orietas od stert slepsi. Electroenergie este armoia biscuitului ziritadat bunăbrivi aerii zei în damochi de bulăbi. Italia este electroenergie zornut de ori procente bunăbrivi aerii tiți armoiba. Niderlande visa de Britanie și șemtrova și chitzili, ornuți de 83 procente ca ni s-a spreba. Europa este tit cu epnepșorii se spaneti gamuna clesia de gana hleba de energie scaroi bzit armate bit ca de sulis magalit zar moadgez. Orietas chidmet od stert slep și cu epna bunăbrivi aerii se od stat schra procente ti o damochi de bulăbi. Orietas od stat urcel spunăbrivi aerii zili electroenergie zgamu mușaui tot 80% am de dat, care că de a xlobit 82% i-a nici elit. Electroenergie este armoia bis tavarț arodicsa. Ucraina și Rusia tișeți rășemdeg. Evrocafșirșie
energetikul damoukidebobas udidesi mnishnoloba enicheba. Berma kveqanem ukve isargebla shekhneli situatsiit da ganakhlebadi energiis tsqaroebze gadasmis protsesi daachkara. Agnishnuli tendentsiebi mkapioda isaqeba emberis akhal angarishshi, romlis mikhedvitats 2022 tsels mzisa da karis energiam 22%-iani tsilit pirvelad gautsro elektroenergiis tsarmoebashi bunebriv airs, romlis tsilits 20%-it ganisasqveba. Miukhedavad imisa, rom 2022 tsels evrokavshirshi tsiaqiseuli საწვავით ელექტროენერგიის წარმოება გაიზარდა ემბერის შეფასებითის 2023 წელს 20%-ით შემცირდება. თუ ევროკავშირი წიაღისეულ საწვავზე დამოკიდებულების დაჩქარებული წესით შემცირებას შეძლებს, სამომავლოდ ამ რუკაზე განახლებადი ენერგიის ბევრად მეტ წყაროს ვიხილავთ. ერთი წლის განმავლობაში სასტუმროების, კაფეების და რესტორნების მომსახურება ოზე მეტად თითქმის 10%-ით გაზრდა, როგორც საქსტატის მიერ გამოქვეყნებულ ამ კვირის ანგარიში წერია. ივნისთან შედარებით ივლისში ფასები ყველაზე მეტად ტრანსპორტზეა გაზრდებული, 21%-იანი მაჩვენებლით. Სარესტორნო ინდუსტრია მოყვება. Რა ახდენს ფასებზე გავლენას ბიზნესის წარმომადგენლებს, ესაუბრათ თათია ჩაფიშაძე და ვნახოთ მის მიერ მომზადებული სიუჟეტი. 2023 წლის ივლისში ივნისთან შედარებით ქვეყანაში ყველაზე მეტად ტრანსპორტი და სარესტორნო მომსახურება გაძვირდა. Საქსტატის მონაცემებით თვიურ ჭრილში ტრანსპორტის მომსახურების ფასი 1.8%-იან, კვების ობიექტების მომსახურება კი 1%-იან ზრდას აჩვენებს. რაც შეეხება მაჩვენებლებს, წლიურ ჭრილში ირკვევა, რომ ერთი წლის განმავლობაში სასტუმროები, კაფეები და რესტორნები ყველაზე მეტად 9.7%-ით გაძვირდა. Გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ფასების გაცილებით მაღალ 1.5-ჯერ გაზრდაზე საუბრობს რესტორატორთა ასოციაციის ხელმძღვანელი. BMG-სთან საუბრისას კოტე გაბრიჩიძე განმარტავს, რომ COVID პანდემიის დროს ბაზარზე არსებული კვების ობიექტების 1/3 დაიხურა. დარჩენილებს კი ოპერირება რამდენჯერმე გაზრდილი ხარჯით უწევთ, სადაც წამყვანი მიზეზი სახელფასო დანახარჯებია. გაძვირებულია კომუნალურები, მე ხელფასები, თანამშრომლების, ჩვენ ესე იგი 1.5-ჯერ მომატებული გვაქვს ხელფასები კორონას წინა პერიოდთან შედარებით. რაღაცა ზოგიერთ პოზიციაზე შეიძლება ორჯერაც არის გაძვირებული ხელფასები. ეს შესაბამისად იწვევს საბოლოო პროდუქტის გაძვირებას, ხო? და არავის არ უნდა გაუკვირდეს, რომ კორონამდე თქვათ ესპრესო ჯიქა ღირდეს, თქვათ 2.5-ი 3 ლარი და ეხლა ღირს უკვე 5 ლარი და ბევრ ადგილას უკვე ამას ნახავთ, ხო? იგივე შემიძლია ყვებაზეც გითხრა და ასე შემდეგ. ჩემი მისწრაფება თუ არ არის ფასების ზრდა, იმიტომ რომ ეს იწვევს მე ასე თუ ისე გაყიდვების შემცირება, ხო? ანუ მინიმუმ სტაგნაცია. საშუალოდ მინიმუმ 1.5-ჯერ არის გაზრდილი. 1.5-ჯერ. Da, ეს 9% არ არის სრული, ასე თქვა, სურათი. მიუხედავად ოფიციალურად შემცირებული ინფლაციის, მაჩვენებლებისა სარესტორნო ინდუსტრიის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მომწოდებლების მხრიდან ფასის კლების ტენდენცია არ შეინიშნება. განსაკუთრებით პრობლემური გაზრდილი თვითღირებულება კი აჭარაში მდებარე ბიზნესისთვის არის. ქართულ პროდუქციაზე იყო რაღაცა პერიოდი ფასები თითქოს დასტაბილურდა და მიაღწია ადეკვატურ ნიშნულს, მაგრამ არ ვიცი ეს რატომ არის არანორმალური ხოლმე. ზაფხულის მოსვლასთან ერთად სამწუხაროდ ბათუმში უკვე დიდი ხანია ვცხოვრობ და ვუყურებ, როგორ იზრდება ფასები სეზონთან მიმართებაში. მომწოდებლები ზრდიან ფასებს, მაგრამ ეს ფასები არ უბრუნდება ხოლმე პირვანდელ ნიშნულს. გარდა ამისა, გაზრდილი არის სახელფასო განაკვეთები საქართველოს კანონმდებლობის ფარგლებში, ვინც მუშაობთ და მე ვფიქრობ, რომ არ იქნება ცოტა ადამიანი. ყოველ შემთხვევაში ჩვენ 8-საათიან სამუშაო გრაფიკზე ვართ გადასული და აქედან 1 საათი კუთვნილი შესვენება აქვს. ადამიანს ხელფასის განაკვეთიც გაზრდილი არის და ადეკვატური ზომის არის, ეს არ არის შარშანდელი სახელფასო განაკვეთები და ესეც თავისთავად მოქმედებს პროდუქციის ზრდას. ბიზნესის წარმომადგენლები ფასების ზრდის ნეგატიურ გავლენებზეც ამახვილებენ ყურადღებას და აცხადებენ, რომ ხარჯველუნარიანი სტუმრების წილი წლევანდელ ზაფხულის სეზონზე მნიშვნელოვნად შემცირებულია. ინდუსტრიის ბრუნვა მოსალოდნელს მინიმუმ 30%-ით ჩამორჩება. ვერ ხვდებით, ეხლა ტურისტების რაოდენობა ამჟამად, ხო, ჩვენ წინა წელს ვადარებთ, პოსტკოვიდური წელი იყო, კიდე პირველი პერიოდი კოვიდი იყო, 1.5-ჯერ არის შემცირებული. ამისი დამადასტურებლები ვართ პირდაპირ ჩვენ. ეხლა ეს რესტორანი მდებარეობს ტურისტულ უბანში და სხვა ჩვენი მეზობლებიც იგივე სიძახიან, სასტუმროები იგივე სიძახიან
ar vici ca rogor xteba am racuie datula, şemosuli xalchi, rogoritleba, turisti rogoritleba, permanentul a tacmat xorobeli rogoritleba, magram realurat, turisti cien dan dan cien cine boli guac. Sunt a variarut, dar tu patru, sclavandeli s-a pulit, sclavandeli sezoni, sezoga de tarar se popsa jarashi, albat peuri cartuli businessi tai keteba, cien spicrop trumar vici rogori ikneba, şemot gomis mere surati, mahteba tuara stabilure mușava bis principe bis datua, Antanam Shromle Bishenar Chune Batumochte Baim Rauden, Bitra Rauden, Bita Sehlar, iar Miuhedua Timisara Mushaoba Mainzara, iar Shandelis Batfalic in Bit Muachtina, Ola Obiect, Mamobilize Barat, Sazubraut, in Rauz Nahivarza Nakle, Albat Herti Misa Mediaris, Turiste Bis Rauden, Siri Tadim Mahmarebeli, Adgilobrivi Masahli, Aris Romanis Apușta, Sasun, Bladgadis. Şegersenept rom 60 mai ivlisis inflaciis machuna blabigamu aqveqna romlis mihedvitat 2023 qlis ivlisis ina tvesdan shedarebit inflaciis donem sakartveloshi 0.04% kholo tsliuri inflaciis donem 0.3% sheadgina. Prundovit pirdapir etershi me Georgi Sakadzevar es sakmeni dila dges 4 augustoa sakartveloshi. Crasuclea 21 წუთი, ბოლო ინფორმაციით, რაც მოგახსენეთ, რაჭაში განვითარებული მოვლენებიდან დაახლოებით საათნახევარია, რაც სამაშველო სამსახურებმა განაახლეს ორი ვერტფრენის დახმარებით. Სტიქიის ზონაში ჩარჩენილი საქართველოს მოქალაქეების და შესაძლოა სტუმრებისაც გამოყვანა 80-მდე მოქალაქემ მხოლოდ დღეს დილით იქნა უნებლად გადმოყვანილი. Ერთრენების საშუალებით და ბოლო ინფორმაციით სტიქიის ზონაში კერძოდ რაჭისკენ ახლა მიემართება საქართველოს პრემიერ-მინისტრი და ჩვენ გვექნება საშუალება რომელად განახლებული ინფორმაცია მოვისმინოთ კიდევ რამდენიმე წუთში. Რაც შეეხება საქმენდილას რუტინას, რომ დაუბრუნდეთ, თქვენთვის სიახლე აქვს ტიბისი დაზღვევას. TBC დაზღვევა სიახლე აქვს არამხოლოდ საკუთარი მოხმარებლებისთვის, არამედ მთლიანად საქმიანი საზოგადოებისთვის. Საუბარია ახალ პრემიუმ პაკეტზე, რომელიც განახლებული პირობებით ნებისმიერ ქვეყანაში მოგზაურობას გაცილებით კომფორტულს, საიმედოს და ლახსდის და რა განასხვავებს პრემიუმ სტანდარტული პაკეტისგან, როგორია მისი ვადიანობა, მოხმარების წესები თუ სხვა გარემოებები. Დეტალებში კომპანიასთან დაკავშირებული სხვა სიახლეებთან მიმართებაშიც გაგვარკვევენ. Ჩვენი სტუმრები, ვიესალმები სერგო საყვარელიძეს, სერგო ტიბისი დაზღვევის ჯანმრთელობის დაზღვევის დირექტორი გახლავ, ჩვენთანაც არის ნიკოლოზ ბრეგვაძე, ტიბისი დაზღვევის სტრატეგიული განვითარების დირექტორი. Დილამშვიდობისა, მადლობა მობრძანებისთვის. Გამარჯობა, მივესალმები თქვენ ყოველს. ბრასთან გვაქვს საქმე, როცა საუბრობთ ახალ პრემიუმ პაკეტზე და რატო შეიქმნა ის, რა საჭიროება დაინახა ტიბისი დაზღვევის ანალიტიკოსების გუნდმა საიმისოდ, რომ ეს პაკეტი შემდგარიყო. Da, și îmi garic o imi sahit, rogorit să armut ca. Pierul lui Sigamo Vehmore, Piraci, Mauleneps, Guindam, Iusam Zimrot, Tavupule, Visoja Heps. Race Heba, ce e nahal produs, premium, samogzauro, da zgoiesc produs. Calculul perioadei sin, ce e magunde, magadaus, uite, am spus că dacă vedem, mogui cu liatul, ra, saciru e bebi, ar se bobda, dar nu, ra, probleme, psatsk de boden, spogadat, cartul e mogzaurebi, Europistus, fac pe nevis, tu robis dros. Nici o garcoli, ca sa medicină cu tri, ce are bebi, sta finanțe, ba, e tot ca tam polis mirma, da, se ve, e ho, ușual o tai tanhebis cu tri, limite bis, garcoli probleme. Am cu alapina gamon din ere, garcoli gamon kit hoibis, da, statisticuri monace mebi sa fuzul za gawa ketet, premium sa da zgoi o pacheti, samog za europolisi, a se tocat. Romelic, ჩვენი აზრით, თვლით, რომ დღეისდღეობით უნიკალური არის ბაზარზე და ეს პოლისი ყველა მის მფლობელს, ვინც შეიძენს ამ პოლისს, ბევრად უფრო მეტ სიმშვიდეს მიცემს მოგზაურობისას და იქნება შეგრძნება, რომ არიან სრულად დაცული თუ რაიმე პრობლემა. Სერგო, შეიძლება ითქვას თუ არა, რომ ფული არ ზუს იყო საკმარისი? Თუ უბრალოდ ეს არის დამატებით კიდევ სეგმენტიდან გამომდინარე, ან თქვენი მოკითხვიდან გამომდინარე, რომ ეს საჭიროება მუდმივად იქნებოდა. Გამომდინარე იქიდან, რომ ამ პოლისის ღირებულება ზოგადად არის ძალიან მცირე ბაზარზე და იწყება 1 ლარიდან, დღის 1 დღის ღირებულება.
Atunci e chiar o garpeuli limite, bide. Tușualot, Europa și Slovavii got magalitat. Sa medicină servise biari sa cum odzuiri da. Ძალიან განსხვავდება ქართული ფასებიდან, ამიტომ იმ ნაწილს, რასაც სადაზღვო კომპანიები და მათ შორის ჩვენ ვფარავდით, მომხმარებლებს უწევდათ გარკვეული თანხების დამატება. აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შეგვექნა პრემიუმ პოლისი, რომელიც საკმაოდ უფრო ძვირი არის, 6 ლარით არის განსაზღვრული ერთი დღის ღირებულება, მაგრამ მოიცავს ძალიან ბევრ სერვისს და თვითონ ლიმიტებიც, ამა თუ იმ მიმართულებაში, რაც გადაუდებლად შეიძლება დადგეს, ჯანმრთელობის გაუარესების კუთხით, ვთვლით, რომ ეს ლიმიტი ამ ეტაპზე სრულად გადაფარავს ამა თუ იმ სერვისებს და ის დისკომფორტი, რომ რაღაც მოგვიწვიოს საზღვარგარეთ თანხების მოძიება, როგორ შევავსოთ ის რაღაც დარჩენილი თანხა, რაც არ იქნა მსხვერპლის მიერ დაფარული, ამ კუთხით უკვე მინიმუმამდე იქნება დასული. თან თურსტები ჯამური ლიმიტი ეს არ ეხება ხო სამედიცინო მიმართულებას, ის ჯამში ფარავს ყველა მიმართულებას და ის გაზრდილი არის ძალიან მნიშვნელოვნად 65,000 და 85,000-ამდე კი და დავამატებდი სერგოს მიერ მოყვანილ მიზეზებს. აი ამ ზუსტად აი სამუშაო პროცესში გამოიკვეთა მომხმარებლების და ჩვენი მოქალაქეების ისეთი კატეგორია, რომლებსაც დღეს ბაზარზე არსებული პროდუქტი სამგზავრო დაზღვევის კუთხით აღარ აკმაყოფილებდათ და ამ შემთხვევაში უფრო მეტად ამჯობინებდნენ რაღაც სხვადასხვა უცხოური გამოცდილების მიღება სამგზავრო პროცესებში. Da, ce e de tavari, zustat din ziua. Sau organizează și gulis, mod scoa, da, ce e logor, s-a dezvoltat industria și market makeri compania, mi-e vire, te zgada, ce e leba, rom, șegwekna, iseti producte, iseti, da, paruebit, da, și s-a zleblobebit. Romelic, ai gard, nebismieri tipis saciruebas, aram holot sa medicinos, aram medicinos, servisul, da, ce da, parau, da, e sarari da, srulebuli sahis. E saris dres, ucoi, robot sergum arnișna, sacartuelos tuis, unicaluri producte, i kina gaum din ero bazar de masa analogia, am momentul sa raus. Magram amaze, tipis robot sa olti arcerdeba, va pile tu kagzelebas, am imartulebit, da, etapa briot, picrot, schade sua, șasele blubis namatebas, magalitet comosierbis, mom sa hulu, da, sua, zgaus premialuri, servise bis, tamat. Romelic a ora odut, am colo prisnic, ca nu copelinați lichneba, da, șengum. Realurat, este și o hedetra, e ce nu urept, ce nu se haide timp tauri momentar, e mum harabli sau ca te soga mustile bișecna. Ademeni mogzaurus, acus la scarpauli, sașu bule, bo, business trip, tu asa și în declarați periodi, da, guindaro, iseti comporti și ucnat, dați horba ca umarti o timp, tu asa zresit, ro, erti, ciprulati, o să nu s-ați domnit, s-a plus nebismerit, ai pe lider, da, mi-am martulat, da, și da, nu au uitat, scoade scoa funcționale, magalitate. Polisis ca grizele bis funcționalitski, rodesa ce nu copie bis scuatra la ceromel la scuatranași, cu axul na redi polisi concretul, ține se dansa zovul tari, revit, mai grav, arată scuatra scuatra mizeze bis gamu, dacă ce ide ca grizele bam ce nu vizitis, ho, acum ne arăt se vede, ieșesc le blubaru, magalitate. Asu Adamias, Mugzaru Bashim Hop Adamias, Gaier Zelebina, Ikidan Polis. Ai egeti detalii bit, da, kideu program scule buli, da, la sakit, hebit, picroptro, Kideu program azlierept, Chens Bazar ze Piruelobis Posias, Trevelis Mimakulevit. Tan urtau pagati gulismum da, torstebi, nahevarcel, asu Thomas Drian, anazgaurebas, anu gulismo periods, da, ehla ari shesazlebeli ortave paketis pirobebshi, ro es teli tselizadi iqos, kho dapharuli. Chven ehla dghevondeli motsemulobit gvaqs ori tipis treveli, eti standardi, romelis meore premium. Sasebudo da aseve vinarchunebt, imito ro mas tavisi kargi, zalien kargi, na ese no tvar tamokmaulobia. Es eti lari kharji dghesh, kho? Laridan ro itseba, nan larian, franchise da, u franchise ori lari. Tri-tris, de se numește premia, da, da, sahteli, de sapasuri, meure producte, cu premium, romelic, da, ori vezi producte, iar este roburs Hanmokle, ASV, Hanmokle periodism, Ravodži Radi, tu ca traviți, mi-e duet, e titui, e titui, e traviți, sami drit, huti drit. Da, მეორე შემთხვევაში არის უკვე ხანგრძლივი. Ეს შეიძლება იყოს წლის განმავლობაში, მაგალითად, გვაქვს ეგეთი შესაძლებლობა, რომ მომხარებელმა შეიძინოს წლის, ესე ვთქვათ, ერთი წლის ჭრილში პოლისი და მერე მრავალჯერადი ვიზიტების მარკეტში. სხვადასხვა პერიოდი თავზე, ერთ პერიოდში ერთი ფერ დარჩეს, მერე წავიდეს, მერე ხუთი დღე არ აქვს შანსი.
Ai bătut-o. Mengoni, premium s-a măgzaurat, a zgovit tema, se gauge, vine, hals. Ați văzut, vi s-ați găsit, ați văzut, mi-a chit, hit, gulis, mop sites, rom, ați văzut, mi-a chit, s-a interesat, ali, muclet, mi-a chit, chit, hot, im si ahleb se, s-a pulis sezonul, s-a pulis sadoar, trogul, opevit, gulis, mai ba, rasi ahleb, ia, mirma, mi-a chit, roz, mă, da, nu s-a garpole, universalul si ahleb, romelis. Salem mi-mi zi polis. Nu, carda imisar, samog za uroda zgoju skutxit, ragaț, sahali produkti dau gegmet, kavakete tu prostore, da kide, ragaț, tamat ebit, servise bigu inda ekčartot, a se da apu ebit, ert kuiraši, an maximum or kuiraši, kritiku li dava de bebis, ta zgoju sahal produkt, ča ušeb, da kiduaši, u koje uzda erti dava de be ikneba, ak moculi da, ut litro, am მიმართულებით ძალიან უნდა გავაქტიურდეთ, იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის მსგავსი ტიპის დაზღვევა, რომ პოპულარული გახდეს ქვეყნის მასშტაბით. იმიტომ არ არის რაღაც კოლოსალურ თანხებზე საუბარი, რომ ეს დაზღვევა კონდეს, ამაგერად ის დაცულობა იქნება ძალიან მაღალი, იმიტომ რომ ის დაავადებები, რაც იქ ჩამოთვლილი არის, შემდგომში უკვე ძალიან დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული. Da, gândeam că am putut ragața este cultura, șeuțualot care gănașida, maximalură, penetrația gava că tot am putut hita. Suntem în martul lebit, ragați izrdebit, da, lebit, toți eu sunt 100% ian izrdeba, ce-am putut lobi, stați lobi sportul și, da, toți ce-am dat lobi, stați lobi, premialul service, da, apoi laze digitalul service, sa medicină, dați lobi cu hit. Da, ești daumat, ești mina, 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 ești მიდგომის ესე ვთქვათ კიდევ უფრო გაუმჯობესებები იგეგმება წლის განმავლობაში რაც კიდევ უფრო გაუმარტივებს მომხმარებლებს როგორც შეძენას ასევე შეძენილი სარგებლობას. დიდი მადლობა და წარმატებები თქვენ გუნდს. მადლობა მობრძანებისთვის სერგო საყურელიძეს ტიბისი დაზღვევის ჩამთელობის დაზღვევის დირექტორს და ნიკოლოზ ბრეგვაძეს იგი ტიბისი დაზღვევის სტრატეგიული განვითარების დეპარტამენტის უფროსია. Ჩემი კოლეგა შემომიერთა ლიკა მეგუტნიშვილი სტუდიაში რომელიც წარმოგვიდგენს თუ რომელია ყველაზე სოფლიოში ყველაზე ძვირადღირებული ვალუტა. აი ამ კითხვაზე საპასუხოთ მან Forbes-ის მასალებს და კვლევებს გადახედა, სადაც გაეროს მიერ ლეგალური გადახდის საშუალებად აღიარებული 180 ვალუტა გახლავთ მიმოხილული და მათ შორის 10 ყველაზე ძვირადღირებული ვალუტაც არის დასახელებული. Amas sa prezentațiot BMG Sahelit u Kuelika amzadebs, me mas miosalmebi dilam shidobisa. Მოგესალმები გიორგი, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. Სოფლიოში ყველაზე ძვირადღირებული ვალუტა კუვეითური დინარია, რომელიც $3.25 ღირს, ხოლო თუ ჩვენს ვალუტაში დავაკონვერტირებთ, მისი საფასური $8.48 იქნება. Მიუხედავად იმისა, რომ კუვეითური დინარის ღირებულება ყველა სხვა ვალუტასთან შედარებით მაღალია, მისი როგორც სოფლიოში ნომერ პირველ ვალუტაზე საუბარი მიზანშეწონილი არ არის, ვინაიდან კუვეითი პატარა ქვეყანაა, ქვეყნის შიგნით ვალუტას არ აქვს დიდი ბაზარი, ხოლო ქვეყნის გარეთ მისი გამოყენების ინტერესი არის მცირე. ბაჰრეინის ოფიციალური ვალუტა, ბაჰრეინული დინარი, მსოფლიოში მეორე ყველაზე ძვირადღირებული ვალუტა, რომელიც 1965 წლიდან მოქმედებს და ძირითადად ნავთობის სავაჭრო ოპერაციებისთვის გამოიყენება. Ერთი ბაჰრეინული დინარი $2.65 და 6,95 თეთრის ეკვივალენტია. ყველაზე ძვირადღირებულ ვალუტებს შორის მესამე ადგილს ომანის რიალი იკავებს, რომელიც 1973 წლიდან ომანის ეროვნული ვალუტა, ომანი ნავთობის მნიშვნელოვანი მარაგების მქონე განვითარებადი ეკონომიკა, მისი რიალი კი ბაჰრეინული დინარის მსგავსად სწორედ ნავთობით ვაჭრობისთვის გამოიყენება. Ერთი რიალი $2.59 ფასობს, რაც შეეხება ჩვენს ვალუტას, ერთი რიალის შესაძენად 6,78 თეთრია საჭირო. Მეოთხე პოზიციაზე იორდანული დინარი ხვდება, რომელიც $1.41, ხოლო ჩვენს ვალუტაში $3.68 ვაჭრება. Კითხვა, თუ რატომ არის იორდანიის დინარი ასეთი ძვირად
გაძგრებული ვალუტა, პასუხი არის ის, რომ იორდანიის მთავრობა ინარჩუნებს ფიქსირებულ გაცვლით კურს, რითაც ვალუტის სტაბილურობას უზრუნველყოფენ. მრავალსაუკუნოვანი ისტორიის მქონე ბრიტანული ფუნტი სტერლინგი მსოფლიოში მეხუთე ყველაზე ძვირადღირებული ვალუტაა და სხვა ზემოთ ჩამოთვლილი ვალუტებისგან განსხვავებით ფუნტი სტერლინგი მსოფლიო ბაზარზე უფრო გამოყენებადი და მოთხოვნადია ლონდონის, როგორც ფინანსური ცენტრის სტატუსი და ბრიტანეთის ფართო სავაჭრო საქმიანობა ფუნტის სიმყარეს ხელს უწყობს და ის გლობალურ ფინანსებში მნიშვნელოვან ადგილსაც იკავებს. ამჟამინდელი მონაცემებით 1 ფუნტი სტერლინგი 1 დოლარი და 26 ცენტი ხოლო 3 ლარისა და 30 თეთრის ეკვივალენტია. რეიტინგში მე-6 ადგილზე ხვდება გიბრალტარის ფუნტი, რომელიც ფიქსირებული გაცვლითი კურსის ბრიტანულ ფუნტ სტერლინგზეა დაკავშირებული. 1 გიბრალტარის ფუნტის შესაძენად 3 ლარი და 30 თეთრი დაგჭირდება, საერთაშორისო ვალუტის შემთხვევაში კი ის 1 დოლარად და 26 ცენტად ფასობს. მე-7 პოზიციაზე კი კაიმანის კუნძულების დოლარი ხვდება, რომელიც 1972 წლიდან მოქმედებს. კაიმანის 1 დოლარი 1 ამერიკული დოლარისა და 21 ცენტის ტოლფასია, ხოლო ლართან მიმართებით მისი საფასური 3 ლარი და 17 თეთრია. მე-8 ადგილზე კი შვეიცარიისა და ლიხტენშტაინის ეროვნული ვალუტა შვეიცარიული ფრანკი ხვდება. 1 შვეიცარიული ფრანკი 1 დოლარისა და 14 ცენტის ეკვივალენტია, ჩვენი ვალუტის შემთხვევაში კი 2.97 თეთრის. რეიტინგში მე-9 ადგილზე პოზიციონირებს ევროკავშირის მიერ 2002 წელს მიღებული საერთაშორისო ვალუტა ევრო, მსოფლიო მნიშვნელობის ვალუტა და ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ მეორე მსოფლიო სავაჭრო ვალუტა, რომელსაც თავისთავად ზურგს ევროკავშირის უდიდესი ეკონომიკა უმაგრებს. 1 ევრო 1 დოლარად და 9 ცენტად და 2 ლარად და 85 თეთრად ივაჭრება და ბოლოს მსოფლიოში მე-10 ყველაზე ძვირადღირებულ ვალუტად ამერიკული დოლარი სახელდება, რომელსაც ყველაზე დიდი მოთხოვნა აქვს მსოფლიო სავალუტო ბაზარზე და შესაბამისად სავაჭრო ვალუტებს შორის პირველ ადგილზე დგას, თუმცა მიუხედავად პოპულარობისა, როგორც აღმოჩნდა, ის ყველაზე ძვირადღირებულ ვალუტებს შორის მოწინავე პოზიციებს ვერ იკავებს. 1 დოლარის შესაძენად და დღეს 2 ლარი და 60 თეთრი არის საჭირო. დიდი მადლობა რიკა მეგუთნიშვილს, რომელსაც BMG-ს გუნდის დანარჩენ წევრებთან ერთად და ჩვენს მაყურებლებთან ერთად მშვიდობიან დღეს უსურვებთ. ჩვენ გავდივართ რეკლამაზე, რამდენიმე წუთში გიბრუნდებით საინფორმაციო გამოშვებით. საქმიანი დილა, მე გიორგი ისაკაძე ვარ. საქართველოში 19 წუთი არის, ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. სიახლეებიდან რაჭაში მიმდინარე ამბებზე მოგახსენეთ, რომ იქ გაემგზავრათ პრეზიდენტით პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი და ბოლო მონაცემებით 80 ადამიანი იმას 50-დან, რომელიც სამშვიდობოს იყო რაჭის ტერიტორიაზე გამოყვანილია სამაშველო ვერტფრენების დახმარებით. სიახლეების შემთხვევაში ჩვენ კიდევ დამატებით მოგაწვდით ინფორმაციას. კომპანია, რომელზეც დღეს უფრო ვსლათ, გნებოთ დეტალურად, სურს მოგიყვეთ, საქმიანი დილის ამბების აი ამ ნაწილში ეხება მსოფლიოში საყალიბე ინვენტარის წამყვან წარმოებელ ავსტრიულ კომპანია დოკას ექსკლუზიურ წარმომადგენლობას. 2019 წელს დაარსებული დეკა დეველოპმენტის პორტფელში დედაქალაქში აშენებული 2 საცხოვრებელი კომპლექსია მიმდინარე პროექტებზეც და სამომავლო გეგმებზეც. ჯამში 3 აქტიური პროექტი არის დეკას მიმართულებით. მინდა ვისაუბრო ანო დავითულიანთან. ანო გახლავთ დეკა დეველოპმენტის კომერციული დირექტორი, რომელიც დილიდან ჩვენთან ერთად არის და მე მას მივესალმებ. მოგესალმებით და მაყურებელსაც მივესალმებ. დილობშვიდობისა, მადლობა მურზანებს. ასევე ყოველთვის მიხარია თქვენი მასპინძლობა. ანო, მოდი დავიწყოთ კომპანიის შესახებ, თვითონ დეკაზე მოუყვეთ. დიახ, დავიწყოთ ისე, როგორც თქვენ, მეც დავიწყებდი GTC ჯგუფით, რომელიც არის მსოფლიოში წამყვანი საყალიბე ინვენტარის წამყვანი მწარმოებელი, ავსტრიული კომპანია დოკას, ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში. ასევე უცებ უნდა ვახსენოთ ჩვენი მეორე პარტნიორი და თანადამფუძნებელი კომპანია ანაგი, რომელიც არის ასევე სამშენებლო ინდუსტრიაში ერთ-ერთი ლიდერი კომპანია. პრინციპში ორივე კომპანია, რომელზეც ახლა მე ვისაუბრე, არიან ზოგადად სამშენებლო სექტორში მთავარი ერთ-ერთი მთავარი წამყვანი თამაშები, GTC სამშენებლო მასალების ვაჭრობის, საინჟინრო და საიჯარო სერვისების მიმართულებით, ხოლო ანაგი სამშენებლო ინდუსტრიაში ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ლიდერი კომპანია გახლავთ, როგორც მოიხსენებათ. თავად დეკა დაარსდა 2010 წელს და პრინციპში თქვენ უკვე აღნიშნეთ, რომ 2 უკვე დასრულებული საცხოვრებელი კომპლექსია კომპანიის ანგარიშზე. კი ბატონო, ჩვენ შეგვიძლია თუ არა, რომ აი ამ არსებულ პროექტებზე, ანუ ცოტა ვთქვათ მეტი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი პარალელურად ჩემი და თქვენი საუბრისა მიდის. საუბარია
Digomzet, sva proiectele, gisme curatori. A, e batano. Amim din are proiecte, pe ce am găsit, sa ti digomši, ori proiectia, RTR, se cutim hala discuția, sa romer, cu ta sa susua hlodoba, da, și drot, vaši ședzloba, nu cum ați horobla, brocata, vidne, sa ați horobla, ce sa bami sa, ako vid, ori mu knili, ga dahti spira, bai mu knili, sa romer, sa upro, sa ciao, și lica, da, mu goi nebe. Taur benefit, rec mi da, od kwa, mu gisme, ne, bati digomši, da, lindi konkurencija, za gadat, da, sa curau auzi, ja, cu sa, čuens, complex, tia, olimpiuri standard, abis, asta. Da, chiar au toparechi ordonieni. Să acum odată debuti coloristul islamazit, anume drul arhitecturist, cu niște hormet sartulieni, corpusia da, este cea mai mișnă lovenie, mi-am spus rău, ca pătara, să acum tarise. Mi-e argami ghia, da, și tu ce ari, de digomși, ai am tipis. Am tipis, nu le batali, homo, proator, celi, auziar, auziar, ce ne, mi-am spus, ca mișnă argabelic, e hazi, romel, ca să vă gocsme ori proiect, ci romel, ca gare mu digomi, mi se uți, odep tam proiect, arcel mai pis cu cea da. Acasă la secolele cu acus satura au auzit, da, talien, se timișnă la însărgă beliaris, recreațiului zona, romeli țar sa cu titi, și uite, atâți cuadratul metri, s-a dat țicneba, locul spaște ca s-ar trebui să sportul lui moi, nebi velubili, ca bine, o lanere sărgă beli, mi-a spus romeli, problema confortul la tic, sunt tau. Acasă cu acus asta, vei să-mi doni ani, da, horul, iată, pare că romeli, talien, mișnă la ani, sărgă beli, bini șerceau, s-a sruțit, s-ar ce smoh, ar beli. Anut, am mei, vergam un cebat, contan. Sau brispis mom za debisas, te caveron. Cavetan. Romelis goniero, oșet hoși arsebul portfolio și ertiti sa firmo. Ei, ce înseamnă să ai imidžul proiectului? Să ai imidžul proiectului. Da, chlobit, ertiti odsitrei, da, uite, ai te caveron, ca ai dobi, da, să ve, ol obiecte, ce în goxra, sales roomi, armat geneli, cu os obiecte, da, șegit, viet, nadgul, da, da, toalieru, da, caiți, nu, ol informații, si se rogor, ce în opișe, da, de caveron, sa cum odsiti, da, da, naurișilor, sa ai imidžul, da, să ve, prezentație, cu condam, asta, da, ca și rebit, sales roomi, ca oxanice, da, nistin, da, a veci sa chlivernos, ca zelul, ca chlotuiesc proiecte. Da, პირველი რაც მოხმარებლებს აინტერესებთ ხოლმე და ერთაც ინტერესებენ არის საერთო სარგებლობის 1000 კვადრატული ვერანდა, რომელიც მეოთხე სართულზე არის განთავსებული ამ შენობის და საკმაოდ დიდი კომფორტია, როცა ყიდულობს სახლს და მოყვება ამ ხელა, ასე ვთქვათ, მოსასვენებელი სივრცე და შეიძლება რომ დრო გაატარო და დატკბილ ამაზე ხედებით და ასე შემდეგ. Ამ კომპლექსს აქვს ასევე ყოლაფერი, რაც თანამედროვე ადამიანს სჭირდება, კონსიერჟი, სხვადასხვა სახის მომსახურებები და ღია პარკინგი გამწონებული ელექტროდამტენები ასევე, რომელიც ყოველ ჩვენს პროექტში ce არის გათვალის წინებული და ჩვენ ვისაუბრეთ ერთის მხრივ თქვენ აღნიშნეთ თქვენი უნიშნოვანესი პარტნიორები შენებლობის მიმართულებით მაგრამ ნებისმიერ დროს თუ დეკა დეველოპმენტის მსგავსი კომპანიები მობრძანდებიან ჩვენთან არის მუდმივად უკავშირი ხარისხთან მიმართებით და საქმიანმაყურებელს აინტერესებს ეს უკავშირი რას გამოყოფთ თქვენ am cutrit, mișnulovans, care n-am denime infrastructura, rogot să firmo hazi axene. Eu ca axene, da, principiul și talent banalului, când mă tu vii tot de romă, magali haris, chis masa, nu fașe, nu fașe, magali mă smart la cese, iar asta coroalia, da, istrom europol standard, abid dat suliam, și ne blobi sa se set talent mișnulovan factoria, doc axene, austreul, este alba sist, am arat talent, tipi pupune ba, am istus, rog, am uitat, am și ne blobi și tarat ganciu, am istus, am uitat gan la pior, ci ti se cupi și asta, am să ciuni proiecte, am istus, și o lebi, ce ne dă, dar talent, este tertis, este tis, tot ca am o factoria, ciuni twist. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ასევე როგორც ციცით ადამიანურ რესურსებს ჩვენთან ძალიან მაღალ კვალიფიციური გუნდით არის დაკომპლექტებული ჩვენი ყველა მიმართულება და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ასევე უსაფრთხოებაც რომელიც დაცულია მუდმივად. თქვენ ახსენეთ ბენეფიტები რომელიც ახსენეთ გადახდის თემებთან მიმართებაში იმ პირობებზე და terms რომელიც თქვენი წარმომადგენლების მიხედვით შეეთავაზებათ მათ შორის ადგილზე თუ საქმე საქმეზე მიდგება და ყველა შეიძლება საშუალება რომ სამივე პროექტთან მიმართებით შეგიძლიათ ადგილზე ნახოთ ეს ყველაფერი. Ანუ თუ შეიძლება მეტი ამ ოპერატესობებზე რომელიც ჩადებულია ამ პირობებში. გადახდის პირობებს გულს მოდი. გადახდის პირობები გვაქვს საკმაოდ ლოიალური და ზოგადად მშენებლობის დასრულებამ და ყველა პროექტში ჩვენს მომხარებლებში და 100% განმადებას ვთავაზობთ. აი ახსენე ხელაძის პროექტი და მინდა აღნიშნო რომ დროცაც დასრულს ახლავდა მშენებლობა და 7 თვეში უკვე შეუძლია მომხარებელს გადავიდეს საცხოვრებლად. საკმაოდ ლოიალური პირობა გვაქვს შეუძლია 10% შემოიტანოს ახლა, შემდეგ 10 გადაანაწილოს მშენებლობის დასრულებამდე და შემდეგ დაფარას 80%. 0% ან წინასწარ შენატანსაც თავაზობთ გარკვეულ შემთხვევებში, მაგალითად გარემოდიღომის პროექტზე არჩილ მეფის ქუჩაზე და გარკვეულ შემთხვევებში კიდევ საკმაოდ ლოიალურები და მოქნილები ვართ სურვილის შესაბამისად თუ კი რაღაცა განსხვავებული. რაზეც მე და თქვენ ვისაუბრეთ დღეს? ეს არის ის პორტფელი,
rad teca development sau sim partneri bisparglepsi, nu mă lipsesc unde așa fel. Răgeg mă vitari, să nu mă duc înle. Compania, dar răgeg mă sim să mă uit concurentul bazarze, dar am făcut digom și rogost cu imzane. Zogada dar ați câteva am spus. Minda să vă aghnici noi teca s proiecte bășene bulbas teca construcțiuni a horțiele, pstă este alene de pune barut să tân construcțiuni de căpustă tân development și tăcare să văd cu atenu. Cine construcțiuni stau îți cadă șem de cadă vede te se șeizi la baiet zodă să mă stea development. Cine am tăm să cum am bicuri că mă bicuaps. Sam șe ne bulu motzlo bici sărta pirul rix cine întârvesi mizania. Sami sam malo proiecti uachloz că mă bici guaps. Rom dau imat o tânu cu ex proiecti cu cineva. Da, asta e gândarom teca halke old brandat ceamu alibdes. Ertert lider brandat bazarze. Mi domne promocle perioada. Sam șine bulu developerul ne mărturisește. Sam șine bulu developerul bazarze. Mi tur cola perioada pus teca sam istus cola perioada bazarze cu sau bret principiu cu. Garci. Cu sau bret am brandit zgâm întare bazarze mă moș. Didi sem mona bit. Dar mă trebuie bit cu endat pungus. Ana David Huliani, calbatone bo dobatone bo. Compania Deca Development is comerțiul directori. Mă sna sau bret video versiune. Sur am de nimetu cu BMG zene haut. Cau reclamaze tu mars gavatilep ta gibrundebi chem de giambebit. Să cum ani de la me Georgi și Sakadzevar, care de vreodată dilam și do bise apelas, raime siachle, gansa cu trebuli, dam nișnul lovani, răcăși, ganui thare buli molu ne vidan gaum din nare, cerciro bithara guac sa informații o sa agento eps am drumde, carda emisa rom adgilzearis, canuzare buli premier ministri, ta răc albatu prom nișnul lovani a რომ 80-მდე ადამიანი დილით დაწყებული ვერტფრენებით სამაშველო ოპერაციებისას უკვე გამოყვანილი არის სამშვიდობოს დამიწყილი ტერიტორიისა. აი ეს გახლავთ ბოლო ინფორმაცია, რასაც ამ წუთისთვის მე ყოველ შემთხვევაში ვფლობ და რაიმე დამატებით სხვა ინფორმაცია ჯერჯერობით არ გავცელებულა და ალბათ 10 საათიდან მოყოლებული გვექნება განახლებული სიახლეებიც. რუსეთსა და ბელორუსში კი ამერიკიდან და ევროპიდან შემოყვანილი ავტომობილების ექსპორტ რეექსპორტ ტრანზიტი იგრძალება. Შემოსავლების სამსახურის გამოთვლით 1 აგვისტოდან საქართველოსთან რუსეთსა და ბელორუსში ამერიკიდან შემოყვანილი ავტომობილების ექსპორტი და რეექსპორტი უკვე აიგრძალა. ევროკავშირიდან შემოყვანილი ავტომობილების გაყვანაზე კი შეზღუდვა 26 სექტემბრიდან ამოქმედდება. ჩვენი თავი კითხვა. Რატომ არ იცოდა ბიზნესმა წინასწარ მოსალოდნელი შეზღუდვების შესახებ და Rata amatebiti detalii gata ცნობილი საქართველოს ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის მიერ გავრცელებული განცხადების შემდეგ. Რა შესაძლო გავლენა ექნება ექსპორტის შეზღუდვის ბიზნესზე? Ამ თემაზე გუშინ მთელ დღეს შრომობდა ელენე გოგბერაშვილი, რომელმაც საბოლოოდ ვიდეოს ისტორია შეკრა ჩვენთვის ამ თემაზე. Აბა ერთად ნახოთ. Პირველი აგვისტოდან საქართველოდან რუსეთსა და ბელარუსში ამერიკიდან შემოყვანილი ავტომობილების ექსპორტი და ტრანზიტი აიკრძალა. ევროკავშირიდან შემოყვანილი ავტომობილების გაყვანაზე კი შეზღუდვა 26 სექტემბრიდან შევაძალაში. Ამით საქართველო რუსეთის წინააღმდეგ ამერიკისა და ევროკავშირის მიერ დაწესებულ სანქციებს შეუერთდა. რატომ გაიგო ბიზნესმა ამის შესახებ პოსტფაქტუმ მედიით და არა წინასწარ ოფიციალური წყაროებით, ამასთან დაკავშირებით შემოსავლების სამსახური განმარტავს, რომ ამერიკის მიერ სანქციები დაწესებისას არ ხორციელდება წინასწარი კონსულტაციები სხვა ქვეყნებთან და წინასწარ არ არის ცნობილი არც კონკრეტული საქონლის კოდი, რომელიც სანქციების სიაში ხვდება და არც მისი ამოქმედების ვადები. Შესაბამისად, მოსალოდნელი სანქციების თაობაზე ინფორმაცია წინასწარ ვერ იქნებოდა გაზიარებული ბიზნეს ოპერატორებისთვის. 2023 წლის 26 სექტემბრიდან მიუხედავად ავტოსატრანსპორტო საშუალების ღირებულებისა იკრძალება ევროკავშირიდან საქართველოში შემოყვანილი 1900 კუბურ სანტიმეტრზე დიდი მოცულობის ძრავის მქონე ავტომობილების, ისევე როგორც ყველა ელექტრო და ჰიბრიდული ავტომანქანების რეექსპორტი, ექსპორტი ან ტრანზიტი რუსეთის ფედერაციაში. 2023 წლის 1 აგვისტოდან ამერიკის შეერთებული შტატების სავაჭრო ემბარგოსა და სხვა სპეციალური კონტროლის რეგულაციის 746 ნაწილის მეხუთე დანართის მიხედვით მიუხედავად ავტომობილის ღირებულებისა. იკრძალება ამერიკის შეერთებული შტატებიდან საქართველოში შემოყვანილი ან ამერიკული საავტომობილო კომპანიების ავტოსატრანსპორტო საშუალების რეექსპორტი, ექსპორტი ან ტრანზიტი რუსეთსა და ბელარუსში.
Subuki automobile bi Rusetis Federația și Sakartulos rigit mesame umschulesi sa exporto sa conelia. Oritas odzde samit alis ekstwe și Sakartul dan Ruset cisul, samietas șuidas otmuz de exi erteuli automobili gavidaromultahire bulebats, ormuz de samet i milioni dolari. Exportit liurat oras samut de totmadi procent italis gazardili. La Ceheba Belarus, alis pirul ekstwe și agnișnul bazarze, asodzde tra erteuli, orimteli ormuz de huti miese di milioni dolari zahire bulebats. Automobilebis exporti ganhorțelda. Autoimportorebis națeli rusetis da Belarusis bazrebis chaketuit dit tsurilebs arelis. Ეს საქართველოში მცირე ცვლილებებს, როგორც გითხარით, გამოიწვევს, თუმცა მთელი ქართული ავტობაზრიდან გასაყიდი მარკეტებიდან გაყიდული მანქანების მხოლოდ 5.5% იკავებდა რუსული ან ბელარუსიაში იმპორტირებული ავტომობილი. სადღაც 53 მილიონი დოლარის მოცულობის ვაჭრობა ავტომობილები გავყიდეთ და სადღაც 3800 ერთეული რუსეთში მიმდინარე 6 თვის განმავლობაში, წინა წლის განმავლობაში დაახლოებით იგივე მოცულობა იყო დაახლოებით 5000 ერთეული. ბუნებრივია ეს შეზღუდვა ამ მოცულობას, ბაზრის ამ მოცულობას შეამცირებს. Შემოსავლების სამსახურში განმარტავენ, რომ ტრანზიტის შეზღუდვა მხოლოდ ისეთ შემთხვევებს ეხება, როცა ექსპორტის საბოლოო დანიშნულების ადგილი რუსეთის ფედერაცია და არა როცა რუსეთი ტრანზიტულ გზად არის გამოყენებული ავტომობილების სხვა ქვეყნებში ექსპორტისას. 1 აგვისტოდან ქართული საბაჟო უკვე აღარ ატარებს სომხეთიდან ტრანზიტულად მომავალ ავტომობილებს, რაც როგორც ირკვევა იყო იმ სქემის ნაწილი, როგორ მოხვედრილი იყო საქართველოდან ავტომობილები რუსეთის ფედერაციაში. Auto importiori, idda, sakartveloshi, autobazorbaze automobils, idda, somkhetis mokhalakeze, ketebda reeksporti, reeksportis shedegat, gadadioda automobili somkhetis teritoriaze, ik bazhdebda, ta shemdgom enijebda tranzituri nomrebi. Romli შედეგადაც ავტომობილი მოდიოდა საქართველოს გავლით, გადადიოდა ლარსზე და ხდებოდა ან რუსეთის ფედერაციაში, ან ბელორუსეთში. Ჯერ კიდევ ღიაა საკითხი შეეხება თუ არა ექსპორტის შეზღუდვა იაპონიდან შემოყვანილ ავტომობილებს, თუმცა ავტოიმპორტიორთა ასოციაციას მოლოდინი აქვს, რომ შეზღუდვა შეეხება ყველა იმ ქვეყნიდან შემოყვანილი ავტომობილების ექსპორტს, რომლის საბოლოო დანიშნულების ადგილი რუსეთი ან ბელარუსია. Გვაინტერესებს თუ ელოდება იაპონურ ავტომობილებს მსგავსი შეზღუდვა ან კორეულ ავტომობილებს მსგავსი შეზღუდვა, როდიდან იგეგმება თუ არა და რა ტიპის და რა სახის შეზღუდვები იქნება. ბუნებრივია, კარგია თუ ეწოდინება დარგს წინასწარ, რა შეზღუდვებთან გვექნება საქმე, რომ მერე მომავალში გავთვალოთ, იმიტომ რომ ეხლა უკვე პრობლემა გვაქვს. იმიტომ რომ მოთხოვნა გაზდილია, მაგრამ მიწოდება უფრო გაზდილია. Ბაზარი გაჯერებულია, ფაქტიურად დუნეთმიდის ვაჭრობა, არა გვაქვს ის შედეგი და ხარჯები ბუნებრივია ავტოიმპორტიორებს მუდმივად ეზრდებათ. Tu გავითვალისწინებთ იმას, რომ იაპონია 9 აგვისტოდან 1.9 ლიტრზე მეტი მოცულობის ზრავის მქონე და ჰიბრიდული ავტომობილების რუსეთში ექსპორტი აკრძალა. Არ არის გამორიცხული ეს შეზღუდვა საქართველოში იაპონიდან შემოყვანილი ავტომობილების რუსეთში ექსპორტსაც შეეხოს, თუმცა ოფიციალურ ინფორმაციას ამის შესახებ ამ ეტაპზე შემოსავლების სამსახური არ ავრცელებს. Ესე ამბებია, თუ გარჩა გარკვეული კითხვები ამ გადაწყვეტილებებიდან გამომდინარე, რომელსაც გასაგები მიზეზების გამო საქმიანი საზოგადოება ამ ინდუსტრიაში ჩართული, მე ვიტყოდი, ათასობით მონაწილე არელოდა, ამასაც თავისი წინაპირობები აქვს საქართველოს მთავრობის პოზიციიდან, როცა ერთის მხრივ ამბობენ, რომ არ უერთდებიან სანქციებს, მეორეს მხრივ ფაქტის სახეზეა, რომ ამოქმედებულია სანქციები და მათ შორის ისეთ მიმართულებაზე, რომელმაც შესაძლოა რაიმე განსაკუთრებული დაღიარდა ასვას ავტოინდუსტრიას. თუმცა მთავარი კანონი ალბათ, რომ იყოს პროგნოზირებადი გარემო ნებისმიერი გადაწყვეტილებისას, რისი დისკრეციაც კვლავ ცხადია მთავრობის ხელთარი და ამას მერამინ ვერ წაართმევს, კარგია თუ იმუშავებს საიმისოდ, რომ ბიზნესმენებს ჰქონდეთ მეტი განცდა და რაც მთავარია, ინფორმაცია შესაძლო ცვლილებებზე, მათ შორის რეგულაციების კუთხით.
ჩვენ გუნდი შიგნით ესეთი რამ გულისხმობ BMG-ის გუნდს ნაკლებად უჭირდება, რადგან ფაქტიურად ამ რეჟიმში ვართ ყოველ დღე. დილიდან გვიანი ღამის ჩათვლით. 2023 წლის სეზონის ნახევარი, ესე ითქმის, მედია პროფესიონალების ენაზე, რომელთაც მე ჩემ თავს არ მივაკუთვნებ, ჩემი სტატუსიდან გამომდინარე, ერთი რიგითი პროლეტარი მთხრობელი ვარ, მაგრამ BMG Drive-ის ფორმატში, რომლის ავტორიც ბექა ბაციკაძე გახლავთ და ამ რუბრიკის მხარდამჭერი ჯიბ ჯორჯია არის, მადლობა მათ პარტნიორობისთვის. ბექამ გადაწყვიტა BMG-ის ტოპ მენეჯმენტთან ერთად გადმოგცეთ ჩვენი გეგმები, ნასაუბრები და პროცესი. მთელი სამუშაო პროცესი, როგორ წარიმართება BMG-ში ვითარება. Და ცხადია, დღეს ჩვენ ამ თემას დავუთმოთ მხოლოდ მცირე დროს, რადგან BMG Drive-ის სრული გადაცემა BMG-ს ეთერში, BMG TV-ს ეთერში იქნება ხვალ დილის 11 საათზე, სადაც თქვენ ნახავთ ყველაფერს ბიზნეს მედია საქართველოს, ანუ BMG-ს შესახებ. მანამდე გარკვეული თიზერისთვის, ანონსისთვის ბექა ბაციკაძეა ჩვენთან ერთად და დილომშვიდობისა. დილომშვიდობის, გიორგი. უშუალოდ ჩამოყალიბდა ეს იდეა, მოყევია, ხო? მოკლედ გადაწყდა, რომ სამუშაო პროცესი გადაგვეღო. როგორ ნაწილი სამუშაო პროცესის პრინციპში აქ ყველაფერი ვერ მოხდა, ის რაც შიგნით ტელევიზიაში ხდება, იქამდე სანამ პროდუქტი გამზადდება. გადაწყდა ამის გადაღება დაახლოებით 2 თვის წინ, ეს პროცესი მიმდინარეობდა ამ 2 თვის განმავლობაში, როცა ვახერხებდი მძღოლად მუშაობას, ასე ვთქვათ, ჩვენი ჟურნალისტებისთვის, გადამღები ჯგუფისთვის. ყოველთვის ვემსახურებოდი მათ ჯიბ ჯორჯიას, ჩვენი პარტნიორის ავტომობილებით, ბოლოს დოჯით, ისინი ოფიციალური დილერები გახდნენ. დოჯისაც და რამისაც საქართველოს შესაბამისად საშუალება ჰქონდა, რომ ეს ავტომობილების გამოგვიყენებინა. მადლობა მათ პირველ რიგში პარტნიორობისთვის BMG Drive-ში და ეს პარტნიორობა მომავალ სეზონშიც გაგრძელდება. შესაბამისად BMG Drive იქნება მომავალ სეზონშიც, რომელიც ალბათ ერთ-ერთი გამორჩეული პროექტია, მე ვიტყოდი BMG-ს და ერთ-ერთი ისეთი პროექტი, რომელშიც სხვათა შორის ბევრი ჟურნალისტი უნდა და მოხვედრა, მე არ მეგონა, რომ კი, არა, არის და ეგ ენთუზიაზმი მინდა გითხრა არ ცოლდება მარტო შენს ყოველდღიურ რესპონდენტებზე, გულისხმობ ვინც არიან ამ შემთხვევაში ჩართულები BMG Drive-ის თუმრად, მაგრამ 2 თვის წინ რა წინაპირობები იყო საიმისოდ, რომ ერთჩვენიერ დღეს, ან თუნდაც სეზონის ბოლოს, გვეჩვენებინა მაყურებლებისთვის რა და რა რისი ჩვენება გინდათ იმ ადამიანებს, ვინც ასე ვთქვათ ჩაეტიეთ იმ ფორმატში, რომელიც ხადია არ არის ულიმიტო და თავისი ქრონომეტრაჟია. გვინდა ვაჩვენოთ ყოველდღიურობა ჟურნალისტების, რომლებიც იგეგმებიან თემებთან მიმართებით, გადიან გადაღებებზე, ტექნიკურად ეს ყველაფერი როგორ ხდება, რა როლი აქვს ამ პროცესში რეპორტიორს, ოპერატორს, მძღოლს, მონტაჟის რეჟისორს და ასე შემდეგ. უბრალოდ ყველა რგოლი ამ პროცესში ჩართული, ბოლო ასე ვთქვათ BMG Drive-ის ბოლო სტომარი, რომელსაც ვრცლად მაყურებელი ხვალ იხილავს, არის ანა ლაპიაშვილი, რომელიც ასევე ჩვენი BMG TV-ის დირექტორი. შესაბამისად საუბრობთ მე და ანა გეგმებზეც და გამოსულ სეზონზეც, როგ ვაჯამებთ ჯამში, როგორ იყოს ნახევარი სეზონი, რა იგეგმება სექტემბრიდან, როდის გავდივართ საზაფხულო რეჟიმზე და მაყურებელს ამასთან დაკავშირებითაც ხვადია ჩავაყენებთ საქმის კურსში. შესაბამისად ეს ის პროცესებია, რომელიც ჩვენი ტელევიზიის შემადგენლობაშია, ეს პროცესები, რომელსაც მაყურებელი ვერ ხედავს, თუმცა მნიშვნელოვანი ნაწილია ხვადია ჩვენი ცხოვრების და იმ პროდუქტის, რომელსაც ჩვენ რეალურად ვქნით. მოდი ერთად ნახოთ, ხო, ეს მოგლევერს. ბოლოს მინდა რომ რაჭაში გამითარებ მოვლენებსაც გამოეხმაროთ. აი ეს სხვა ინფორმაცია ხო არა გაქვს დამატებითი, რა ვითარება აი? ჯერჯერობით ისეთი ინფორმაცია, რაც ხელმისაწვდომია სააგენტოებთან, სააგენტოებიდან დამატებითი ინფორმაცია არ მაქვს, თუმცა მინდა რა თქმა უნდა სამძიმარი გამოუცხადო, იქ დაღუპულთა ოჯახებს, შესაბამისად გამოთქვა იმედი, რომ ადამიანები, ვინც ჯერჯერობით არ არიან ნაპონ, ისინი დაუბრუნდებიან მათ ოჯახებს, საზოგადოებას და ქვეყანას და კიდევ ერთ დეტალი მინდა აღვნიშნო, დაახლოებით 1 თვის თვენახევრის წინ BMG Drive-ის სტუმარი იყო ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც სალაშქრო ტურებით არის დაკავებული ზამთარში თუ ზაფხულში, ანუ ის ტურისტებს ემსახურება მაღალმთიან რეგიონებში ძირითადად და მას ვკითხე, რაღაცნაირად გამახსენდა დღეს, მას ვკითხე რა არის ამ თავარი გამოწევა, რაშიც შეიძლება რომ კერძო სექტორი ახერხებს რომ ბიზნესი მართოს, მოიზიდოს ადამიანები, ვინც დაინტერესებულია სვანეთიდან, რაჭითთან, ნებისმიერი რეგიონით, აი სახელმწიფომ რა შეიძლება გააკეთოს. და მან მითხრა პირველი რიგის პრობლემა და გამოწევა, რომელიც ესე ყოველდღურად არ ჩანს, არის
უსაფრთხოება. Ანუ საგანგებო სიტუაციების დროს სახელმწიფოს უნდა ჰქონდეს ტექნიკური და ყველანაირი რესურსი იმისთვის, რომ მაქსიმალურად სწრაფად მოახდინოს რეაგირება. Ანუ ამაზე უბრალოდ საუბრობდით, ის ამბობდა, რომ მნიშვნელოვანია ამის გადაწყვეტა, თუმცა რეალურად გამოჩნდა, რომ ალბათ მორიგჯერს. Ამაზე ხო, დასკვნები გაკეთდება და შეფასებებიც. Ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი არის სამძებრო სამუშაოები, რომ დასრულდეს დადებითა და ადამიანები გამოჩნდნენ და იყვნენ ჯანმრთელები და მცოცხლები პირველ რიგში. შესაბამისად, ალბათ გარკვეულ დასკვნები გაკეთდება და ალბათ უშუალოდ ჩართული ადამიანებისგან, ვინც ამას ყოველდღიურად ასე თქვა აწყდება, ალბათ მათი რომ მოვისმინოთ წინასწარ მათი წუხილები და განწყობები და არ ვიცი შენიშნებს ვერ დავარქმევ რეკომენდაციები არ იქნებოდა ურიკო. Ну, უბრალოდ გამახსენდა ეს, იმიტომ რეალურად ერთი თვის წინ იყო, ამაზე საუბრობდით, ისე ჩვეულებრივად, რეალურად გამოჩნდა, რომ ეს მეგონი გასახსენებელი ამბავი იქნება მინიმუმ ჩვენი სოციალური ქსელების საშუალებითაც, რომ გავაკეთოთ ამ მონარიდის მეტი ტირაჟირება. ბექა, მადლობა, მოდი ერთად ნახოთ BMG Drive-ის ხვალინდელი ეთერის მოკლე ვერსია. რომელსაც საქმენდილის ეთერში წარმოგიდგენთ. ძალიან მოკლე ჯამში, იმიტომ რომ ბევრი ჟურნალისტი ჩავწერეთ და რაღაც. Ანუ ეს წინასწარი შენი. ცოტა მაგრამ ყველა მოხდა, ხო, მაინც ამ მოკლე. ყველა მოხდა, აღი ისე არ გამოდი. Ხო, თორე ამ სტუდიიდან ვერ გავიდეთ. ხო. კარგი. ელენე კვანჭილაშვილი გადაიბარებს შემდგომ უკვე ესტაფეტას. დღეს ანალიტიკას დროა, პარასკევი დღე არის. ელენეს და მის სტუმრებს წარმატებებს უსურვებ. განსხვავებული BMG Drive-ის გადაღება გადაწყვეტეთ. რა ხდება შიდა სამზარეულოში, როცა არც ძოლი, არც ოპერატორი, ამიტომ დღეს მე ოპერატორები ყავს და ძოლის ფუნქციებს შევითავსებ, არა მარტო დღეს, მინდა რომ ეს მასალა დავაგროვოთ და მე თქვენ შემოგთავაზოთ. ამ შემთხვევაში ის ადამიანი, ვინც გადაღებაზე უნდა წავიყვანო, ის არის ოპერატორი, გამოართვე მას კამერას და მალე დაასრულებ და დავაგროვოთ. ანუკა ჯოხაძე და გურამ ხუნდაძე გავლენ პირველი გადაღებაზე. გურამ წავედით გადაღებაზე. დაბა გვიანეთ. დღეს რა ანგლერით ვართ? გურამ. აბა, რანგლერით როგორია მოგზაურობა გადაღებაზე? ნამდვილი ყოველდღიური რო იყოს, ხო, რა თქმა უნდა, დიდი კომფორტი იქნება ჩვენთვის. ყოველდღე რო ესე ვიაროთ, რა. ხო, და იქნებ მენეჯმენტი ჩავაყენოთ რაღაცნაირად საქმის ქვეშ. სხვადასხვა მოდელებს შემოგთავაზებთ კიდევ და კიდევ, აი განვითარდებით ახალი. ყველგან ავალე ხომალდია ჩემი აზრით. ნებისმიერ ადგილზე კი, აი ძალიან დიდი პლუსია ჩვენთვის ეგ. კი ბატონო. კანონის დაცვა სრულად განხორციელდება. პირველი დავალება წარმატებით შესრულდა, ხო? ხო, ცუდი მწყალი არ ხარის. როგორც მწყალი არ აღიშავს. თავი, ძალიან მაგარი იყო. ვაგზელოთ BMG Drive-ის სერია, სადაც შიდა სამზარეულოს გასწავლოთ BMG-ს მუშაობის პროცესისა. მარიამ ვარადაშვილი, რომელიც საკუთარ ოფისში, კაბინეტში ამზადებს ნიუსებს ვების მკითხველებისთვის. მოკლედ დღევანდელი ამ უბრალოდ მეორე ნაწილის სტუმარი იქნება გიგა ბენია. აკვეთ უკაცრავად. მოგესალმებით გიგა. მოგესალმებით. რომლის ტრანსპორტირებასაც უზრუნველყოფ მე კომფორტულად და მანქანაც მინდა რომ შეაფასო შემდეგ. ძალიან კომფორტულად, მიუხედავად იმისა, თბილისში ცხელა, კომფორტი გარანტირებული. მანქანაც ამდენად შეგიფასება არ ვიცი, ვიდრე ცოტა ძალიან სუდად ვერ ყვები, მაგრამ შეიძლება რომ ბატონი მაგას შევაფასო. კარგი. აი ვიღაც სკროლით არის მოსული. სამსახურში, აი ესეთი და შენი სკროლია, ვარა და სკროლი ყოფილა. მოკლედ წავედით ეხა აწყობის პროცესში. ოპერატორი ბატონი ირაკლი ხიზანიშვილი. ხიზანაგერჩიპი.
Coca-Cola არ დაგრჩეს. Მიღებ უკვე. აბა, აბა. სანამ გადაღებაზე გავაყოლოთ, ეს ისე ვისწორებ ხოლმე თმას. წესიგდებით. ხო. სარკე კარგია. დოჯი დურანგო იქნება ჩვენი სივრცე რითიც BMG ჟურნალისტებს გადაღებაზე წავიყვანთ. საბარგული ყოფნის? მე მგონი ძალიან გრილად მზაურობთ. მიუხედავად იმისა, გარე ტემპერატურა არის 33 გრადუსი. კიდევ შტაბში და მე მითხარი მანქანაზე. მანქანა არის არაჩვეულებრივი დიდებული, აი რაღაცნაირად თან მოგვიხდა ჩემი აზრით. კომფორტულად მოგიყვანეთ? ძალიან მაგრად. და ისეთი არასაცობური დღეა, რომ 15 მინუტით ადრე მოვედით. მე წავედი სხვა ჟურნალისტი მელოდიკო მეგობრებოდა. დოჯი. მადლობა, ასეთი კომფორტული მგზავრობისთვის. ეს თავშენ და დოჯს. აბა. მესამე სტუმარი რეონდელი დრაივის ნინი ვონგურაშვილი, რომელიც ტრანსპორტირებასაც მე უზრუნველყო. იმედია შვიდეთ. დოჯი. იმედია. მისაღებია ხო? მისაღებია, კი ბატონო და წავედით ახლა გადაღებაზე, სად არის ტერიტორია? დიომში ბელიაშვილზე. ვარა და ისევ აქსის. აი. წავედით. ოპერატორი ვინ არის? რაღაცა არ შეგვეხმიანა. გვემალება. ოპერატორი გამარჯობა. ედგარი ოპერატორი. წავიდეთ ბელიაშვილს. ედგარს იმოგზაურეს მაყურებელი, კარგად იცნობს და ეხა დრაივის მაყურებელიც გაიცნობს. ტრადიციული ფოტო არ გადავიღოთ? ა, შენ ფოტოს იღე, ბენიამ არ გადაიღო მაგარად. ნუ რა кайფატოა ნახე? ხალხო. სამი რესპონდენტი გველოდება. სამი რესპონდენტი შენ გველოდება. მე ვარ მძღოლი ამ შემთხვევაში. მე მელოდი. კი. მიჩტი არ ჩდარო მაცი. თვითონ, თვითონ. სამი ასოციაცია თუ მიჩტება ნინი შენ დოჩთან დაკავშირებით. დოჩთან დაკავშირებით რა ასოციაცია მიჩნდება? ხო ძალიან რთული კითხვაა. აი ფორსაჟი ხო გინახავს? ფორსაჟი. ჯონ უიკი? კი. ყველგან არის დოჩი. მართლა? კი. ეს არ როგორია? ვინ დიზელი რითი გადაადგილდება? ეს არ როგორია? სხვათა შორის როცა აქიღებდნენ, როცა აქიღებდნენ, ძალიან ხშირად დადიოდა ეგ ავტომობილი ჩვენ ქუჩაზე ქალაქში. ჩვენი ტრანსპორტირება დასრულებულია. მადლობა, უსაფრთხო და კომფორტული მგზავრობისთვის. ძალიან მგზავრა, ძალიან გამოფილია. კოკოლას დაიწია. დავით. აი შეჩეული რო არა ხარ ადამიანი. წავედით ახლა. აი ცხოვრება. კარგად ბაცი. მარიამ იზორიას უნდა მივაკითხოთ, რომელიც გადაღებაზე უკვე არის და მე წამოვიყვან იმ ადგილიდან კომფორტულად. რწანისი ვილა რეზიდენსში წამოვედით. და ჩვენი გადამღები ჯგუფი იმყოფება. ხანდახან ასეთ გარემოშიც გვიწევს ხოლმე ჩაწერა, ხო მარიამ? კი, ამ მომას გარემოში. აა, დღეს მარიამ უნდა წავიყვანო. მოდი ხალხი არ დაბრო, ძალიან. აქ სწორ. ხო, აქ უფრო ბევრად გრილა. ძალიან კომფორტულია და უკანაც ეგეთი კომფორტია? რა თქმა უნდა, უკან არის სამრეგიანის ფოტოშოპის და არის გაწვეული იმაზე რომ შორმანძილზე მოგზაურობის დროს დისკომფორტი არ შეგექმნას, თუ ყავს დიდი ოჯახი, თუ არ ყავს შეგიძლია ის. აი ეგ უნდა მეთქვა რომ მოგზაურობის დროს ალბათ ძალიან კომფორტული იქნება. ის სავარძელი შეგიძლია არ გამოიყენო და საბარგულად ასე ვთქვა საკმაოდ დიდი სივრცე დაგრჩება ნებისმიერი ნივთისთვის. აი ბობა. დავით. შემდეგი რეპორტიორი რომელიც ისევ ვონგურაშვილი არ არის,
Tatia, მოდი თორე ისე ნინი ვონგურაშვილს უნდა რომ გადაღება და Tatia ჩაფიჩაძე. რაცი არა ეყოს. რომ ტრანსპორტირებასაც უზრუნველყო. ზოგი გურამგოთი კომისარებია Tatia. აი ცირა, ნუ ჩავჭდები მე უკეთესად კეთილი. გურამხუნდაძე არის ოპერატორი. ჩემი დღევანდელი მსხვერპლი. კი ბატონო. ეს სანიშნავი ფიქოქს. ჩემი ლუკიცა მიდის იმაზე. აი ეს რაცა ბედნიერები ხართ სეზონის ბოლოში ხო გავეთ. ისე ბოლო გადაღებაზე გავდივარ სეზონისთვის. ვა. შენ ხვდა პატივი რომ ბოლო გადაღებაზე წამიყვანო. ციკა ბედნიერები ხო გაცხადე. და მე გადავ. და გურამა გადაიყოს. გურამს ხვდა პატივი რომ გადაიყოს. სუ მე რო ვატარო ჯგუფი გადაღებებზე. წინამდები ხო არა ხართ ბატონოვანი? არა ხო? რა სიტყოდი პრაქტიკაზე, რომელიც შეიძლება რომ დაინერგოს, რომ აი მაგათი დოჯიდან, ჯიპიდან, რანგლერით გადავაგილდეთ გადაღებებზე. იცი რა, მე არ ვარ წინააღმდეგი, იმიტომ რომ ძალიან კომფორტულად ვგზავრობ. კარგი, ესეთი მანქანით რომ მიდიხარ გადაღებებზე, უკვე რაღაცა სხვა ნიშნულზე ხარ, სხვა საფეხურზე განვითარების. ესე რომ დაელაპარაკე დირექტორს, ხელმძღვანელს, ფლობელს და ასე შემდეგ და ოპერატორი. ხო, გურამ, აი შენც მინდა რომ აი ოპერატორები უფრო დიდი სიამოვნებით მაგათი წახვიდეთ ხოლმე მივლინებებში, აი ასე. შენ თანახმა ხარ ეს? კი. ყველანი თანახმა ვარ. გურამ. აბა დროებით მეგობარო, მადლობა დიდი. წარმატებები. ორი ავტომობილია. წამყვანი კარგი ხარ მძღოლადაც არაკიშო. მოდი, მოდი. ესე იგი, სეზონის ბოლო დრაივის ბოლო აკორდი ანა ლაპიაშვილი, რომელიც არის BMG TV-ის დირექტორი. თუ მიმართლეს რა დრაივში მოხდე? მოხდა დრაივში. და გქონდა ერთი მისია. მისია. ეს იწერება 3 აგვისტოს. 3 აგვისტოსთან დაკავშირებით BMG TV-ის მაყურებელი გარდაჩვენი მეგობრებს და პარტნიორებს ისეც გაიგო დაბეთნა, რატომ არის ეს თარიღი ერთი მისიის შესასრულებელი თარიღი და გერბისა და დაგვირებთიც მივლოთ ეს მერე ერთი, მაგრამ მანამ დღეს ეს მისია და ტორტი გოქს? ტორტი დაიყიდა. მოსაძებნად. ტორცაც ვიყიდით ტრანსპორტირებაში დღესაც დაგვეხმარება Dodge Durango, კომფორტულად და გრილად რომ. პირველად ვშდები ამახანებს. ხო, და შენი ფასები. შენ როგორც მანქანების მოყვარული და ექსპერტი. კაი, წავედით. ეს სეზონი იყო ძალიან დიდი გამოწვევის სეზონი. არ ვიცი მაყურებელი რას ხედავდა და როგორ ხედავდა, მაგრამ ხო ჩვენ ხო ვიცით BMG-ში რომ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცები მოხდა, ხო? კი, ძალიან. ეხლა ჩვენ გეგმასთან პარალელურად მოხდებით ჩვენს იმ ოფისში, სადაც BMG-ს ცალკე ტელევიზიის არსებობის იდეა უკვე არსებობდა. როცა საფუძველზე ტევე პირველმა машин მოგცა საშუალება BMG-ს გუნდს რომ დაგვეწყო საქმე, რომელიც მათაცის ოდნავ რომ ჩვენს გუნდს რომ ტელევიზია გამხდარიყო და ძალიან მეგობრულად ამ დრომდე მოვყვებით რაღაცა პროექტებს ერთად. ხო, ამ შენობას აი მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სატელევიზიო სივრცისათვის დიდად მორგებული არისო და ნებისმიერი ადამიანი, ვინც ტელევიზია უნახავს, იფიქრებდა თავის დროზე, რომ როგორ შეიძლება ამ სივრცეში ტელევიზია გაკეთდეს. კი, ამ სახლში, მაგრამ ჩემთვის ალბათ ძალიან კარგი მოგონებების ადგილი არის. კარგი, ტორზე მოვედით, ტორტი შევიძინოთ და მისია გრძელდება. ტორტის მსოფლიოების ღვედი შეკრულია. ტორტის სტუდიაშია. დავაიდეთ ბესიკის ოთხში. Oh.
ჩაი. ჩაი მე მაღაზიაში ხარც უნდა გადავაწერო. Сезонის ბოლო ანალიტიკას დროა საქმიანდილაში მე ამ ბლოკის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის მიხედვით ქვეყანაში სავარაუდოდ ფასებისა და ხელფასების სპირალი არ შეინიშნება. ამასთან ეროვნული ბანკის დაკვირვებით ქვეყანაში ხელფასების ზრდის სტავლას ამჟამად კომერციული ორგანიზაციები საკუთარი მოგების შემცირების ხარჯზე აფინანსებენ. ამის შესახებ ცების მონეტარული პოლიტიკის ანგარიშში წერია. ქვეყანაში ხელფასების მატების ტენდენცია განსაკუთრებით შესამჩნევი პანდემიური პერიოდის მაღალი ინფლაციური პერიოდიდან მოყოლებული. მაგალითად 2020 წელს საშუალო ხელფასი 1091 ლარი იყო, 2021 წელს 1304 ლარამდე გაიზარდა, 2022-ში 1592 ლარამდე, მიმდინარე წლის პირველ კვარტალში კი საშუალო ხელფასი 1716 ლარამდეა გაზრდილი. მონეტარული პოლიტიკის ანგარიშის მიხედვით ხელფასების ზრდაზე გავლენა მაღალ ინფლაციასთან ერთად კვალიფიციური მუშახელის დეფიციტმაც განაპირობა. ამასთან სების მიხედვით პანდემიის პირველ წლებში ქვეყანაში ინფლაციის მატება კომპანიების მოგების ზრდასთან იყო დაკავშირებული. იმნისში წლიურმა ინფლაციამ 0.6% შეადგინა. ამას საგარეო ფაქტორებმა შეუწყო ხელი, კერძოდ წინა წლიდან მოყოლებული საერთაშორისო ბაზრებზე საკვები ნედლეულისა და ნავთობის ფასებს კლებადი ტენდენცია აქვს. საერთაშორისო გადაზიდვების ღირებულებაც თითქმის პანდემიამდელ დონემდე შემცირდა. ეს კი ლარის გამყარებულ გაცვლით კურსთან ერთად საქართველოში იმპორტული საქონლის ფასებს სამცირებს, ინფლაციის კლებას, ასევე ხელს უწყობს გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკა და შემცირებული ინფლაციური მოლოდინები. შედეგად ადგილობრივი ინფლაცია შედარებით ნელი ტემპით, თუმცა მაინც იკლებს და ივნისში ის 8.5%-ს გაუტოლდა. საქართველოს ეროვნული ბანკის პროგნოზით წლის განმავლობაში მისი კიდევ უფრო შემცირება ამოსალოდნელი. მიმდინარე პროგნოზით სხვა თანაბარ პირობებში ინფლაცია 2023 წლის შემდგომ თვეებში მიზნობრივ 3%-იან დონეზე დაბალი იქნება, ხოლო საშუალოვადიან პერიოდში კი მის ირგვლივ დასტაბილურდება. სეფში მიაჩნიათ, რომ მაღალი ინფლაციის ხანგრძლივი პერიოდის შემდეგ მიზნობრივ დონეზე მეტად შემცირებული ინფლაცია გრძელვადიანი ინფლაციური მოლოდინების დამატებით ნორმალიზებას შეუწყობს ხელს, რაც თავის მხრივ ფასების სტაბილურობის წინაპირობაა. ეროვნულმა ბანკმა 2023 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 6%-ამდე გაზარდა. როგორც სეფში განმარტავენ, იმ შემთხვევაში თუ ეკონომიკური ზრდა ძლიერი ერთობლივი მოთხოვნის გამო შედარებით მაღალი იქნება, ინფლაციაზე დამატებითი ძნელი წარმოიქმნება. სები შრომის ბაზარზე მიმდინარე ტენდენციებსაც აკვირდება, ამბობს, რომ ამ ეტაპზე ხელფასების ზრდა და საქმებულთა პროდუქტიულობის ზრდას მნიშვნელოვნად აჭარბებს, რის ხანგრძლივად შენარჩუნებაც წარმოების ხარჯებს გააძვირებს და საბოლოოდ ფასებზეც აისახება. ყველა ამ რისკის გათვალისწინებით საქართველოს ეროვნული ბანკი მკაცრი მონეტარული პოლიტიკიდან გამოსვლას ფრთხილი ბიჯებით აგრძელებს და წინა სხდომაზე უცვლელად დატოვების შემდეგ მიმდინარე სხდომაზე მონეტარული პოლიტიკის განაკვეთს 0.25%-ით ამცირებს. რა მოლოდინებს ქმნის არსებული სურათი და რა ტიპის გაურკვევლობის გაღრმავებას უნდა ველოდოთ ბაზარზე? TBC-ის მთავარი ეკონომისტი ოთარ ნანდარაია მიერთდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ბატონო ოთარ, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მთლიანი სურათის შეფასებით მინდა დავიწყოთ ჩვენი საუბარი და შემდეგ მოვახდინოთ უკვე კონკრეტული მიმართულებების დეკონსტრუქცია. რა სურათი გვაქვს დღეს ეკონომიკაში და რომელი ფაქტორები ახდენენ ყველაზე დიდ გავლენას დღეს კერძო სექტორზე? ბატონო ოთარ, რა იკვეთება? თუ ინფლაციას გულისხმობთ, პრინციპში თქვენ ძალიან კარგი შესავალი გააკეთეთ და აქ
ფსიქოლოგიურად რაიმე ახალს არ დავამატებდი ისე და ისე. ხოდ იმას ვიტყვი რომ მე უწოდებდი ამას ეგვარ კონსენსუს პროგნოზს განაკვეთთან დაკავშირებით, რასაც ქვია ფრთხილი და ეტაპობრივი შემცირება. მე მგონი ეს შემთხვევაა დღეს, როცა ანალიტიკოსები საერთაშორისო ორგანიზაციებს, სხვა შორის ბიზნეს წარმომადგენლებიც, ფორსტები გუში თუ გუში წილიყო ბიზნეს ასოციაციის განცხადებას საინტერესო, რომ განაკვეთის შემცირების ტემპთან დაკავშირებით მე მგონი საერთო აზრია ეს ისეთ შემთხვევა, შეიძლება სხვა შორის არ არის ასე. ახლა დანარჩენი პროგნოზებს რაც შეეხება ეკონომიკური ზრდის კუთხით განსხვავებული არის პროგნოზები. ჩვენ ცოტა მეტი თიმის კაპიტალის პროგნოზი ცოტა მეტი, ანუ 7-2 ქონდა ჩვენ, თუმცა იმასაც ვიტყვი რომ ბოლოთვეების დინამიკა უფრო მაღალია ვიდრე აი ეს 7-2-იანი სცენარის ყოველთვიური განაწილება გაითვალისწინებდა. ამიტომ ალბათ უკვე მომდენო კვირაში გადავხედავ ჩვენს პროგნოზს, უპრეცისში უკვე ვთქვით რომ 7-2-ზე მეც ვფიქრობ, რამდენია ეს მეტი, ამას მომდენო კვირაში დავაზუსტებ. ბატონო თარ, აი ამ ნაწილში ვთქვათ ეკონომიკური ზრდის პროგნოზირების ნაწილში ვთქვათ, რა როლი შეიძლება შეასრულოს, რაც გავიგეთ უკვე ორი დღის წინ, როდესაც ვთქვათ სანქციები კიდევ უფრო მეტად მკაცრდება ამერიკიდან უკვე და ესე ვთქვათ სექტემბრიდან უკვე ევროკავშირიდანაც, ჯერ დეტალები ზუსტად არ ვიცით და ამ დეტალებზე ესე გიად არავინ გვესაუბრება, მაგრამ რეალურად ფაქტი არის, რომ ყველა ტიპის მანქანის რეექსპორტი რუსეთის მიმართულებით და ტრანზიტიც სრულად იკრძალება. აი ეს რამდენად გასათვალისწინებელი ფაქტორია ამ შემთხვევაში და რამდენად ადვილია დღეს იმის პროგნოზირება, თუ რა გავლენა შეიძლება ამან იქონიოს მათ შორის ეკონომიკურ ზრდაზე, მათ შორის ბიზნესის მოლოდინებზე, მათ შორის გაურკვევლობის გაღრმავებაზე, იმიტომ რომ გასაგებია, რომ ამ სანქციებს ალბათ გარკვეულწილად რაღაც მოულოდნელობის ეფექტიც უნდა ჰქონდეს რუსეთზე. უკვე ვიცით, თქვათ, გარკვეული ლისტი, ეგრეთ წოდებული waiting list, ხო? ანუ კიდევ რა შეიძლება შეიზღუდოს, თუმცა როდიდან ამოქმედდება, რა მასშტაბი ექნება და ასე შემდეგ, ეს დეტალები როგორც წესი ბუნდოვანია ხოლმე. დიახ, ასევე დავამატებდი, ძალიან მადლობა კარგი და რელევანტური შეკითხვის. ასევე დავამატებდი, რომ ამასწინათ Unistream-ის სანქციებიც იყო თქვენ ისეთ ზანდულებთან დაკავშირებით და ესეც მნიშვნელოვანი საკითხია. თუმცა თლიანობაში რაოდენობრივად ზუსტად როგორც თქვენ აღნიშნეთ, გამიჭირდება თქვა, მაგრამ თლიანობაში რა თქმა უნდა ძალიან დიდი პატივისცემით იმ ბიზნესების და შინამეურნეობის, ანუ ადამიანების მიმართ, რომლებიც ავსფეროში როლს ასრულებენ, ღებულობა შემოსავალს ხო ჩვენთან ისეთ, რომ არც თუ ისე მცირე ინდუსტრია, ვთქვათ, ესე ვიგოთ, უბრალოდ მეორად დაზიანებული მანქანების შეკეთება და შემდეგ მათი ექსპორტი, ხომ? ამის გათვალისწინებით რა ვთქვი, ხა ჯამურად მასშტაბი არ არის მაინც დიდი, ანუ მაკროეკონომიკურ დონეზე ეს ერთი. მეორე, რა თქმა უნდა, ადგილობრივი დამატებული ღირებულება, ანუ ტრანზიტის შემთხვევაში ეს ნულია საერთოდ, ხომ? რა თქმა უნდა, გადაზიდვის ფასი ცალკე. თუმცა რეექსპორტის შემთხვევაში, ანუ მანქანის შემთხვევაში ადგილობრივი დამატებული ღირებულება არის, მაგრამ ის არის უფრო მცირე, ხო, ვიდრე ვაფიგურე ქუინის და სხვა პროდუქტებთან შედარებით. ამიტომ დიდ კი არა ვიტყოდი, რომ რაიმე მასალაა და თვალში საცემ ზეგავნას აქედან, ჩვენ ნამდვილად არ ველით განსაკუთრებით იმ რეკორდულად ძლიერი სავალუტო შემოდინებების ფონზე. აქ Unistream-ის თემასაც გულისხმობ და ზოგადად რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია არ დაუღლები ამის გამეორებით, რომ დიდი პატივისცემით იმ ცირე ბიზნესების მიმართ, რომელსაც ეს რა თქმა უნდა იმოქმედებს, ხო? ანუ მაკროეკონომიკურ დონეზეა საუბარი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეიძლება აღქმა განსხვავებულია და ჩვენ ვეცადეთ, რომ მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, კონსერვატიულად მიდგომოდით ამ საკითხს, იგივე ვთქვათ, შეიძლება სხვა ქვეყნიდან გადის ჩვენგან ვთქვათ რეექსპორტი პირობითად და შეიძლება იქიდან შედის რუსეთში. ანუ ერთ-ერთი ჩვენი პუბლიკაცია დაეთხო ბოლო პერიოდში საავტო შემოდინებებში ზოგადად რუსეთის წილი რამდენია და რატო გავაკეთე ეს შესავალი, ანუ განსხვავებით საერთო ახმისგან, ხო, არ გამოვიდა რომ ჩვენ გავხდით საავტო შემოსავლების კუთხით
მნიშვნელოვნად უფრო მეტად დამოკიდებული იმაზე, ვიდრე ვიყავით მაგალითად 2019 წელს, 18 წელს რომ შეუდაროთ. აქ დაუძებთ, იცით, თიმისიმ ჩაატარა სპეციალური საკმაოდ ფრთხილი გამოკვლევა და იქ თუნდაც მიგრანტების თემაზე, ანუ ნახევარი მიგრანტების, დაახლოებით 58% ზუსტად რო თქვა, გამოკითხულ დებულობს საერთაშორისო შემოსავლებს, თუმცა არა რუსეთიდან. მეორე ნახევარი უხეშად განაწილებულია, სადღაც 22% გამოვიდა რუსეთიდან შემოსავლები, ესეც არის აქტუალური მნიშვნელობა და დარჩენ უკვე საქართველოსგან მიღებული შემოსავლებია. ანუ მიგრანტებსაც თუ ვთქვათ თლიანად ამის მიუხედავად, მიგრანტებსაც თუ თლიანად მივათვლით, რომ ეს არის რუსეთიდან მიღებული შემოსავლები, ანუ მათ შორის ესე ის მიგრანტები, რომლებიც 52% რომელიც საქართველოს შემოსავლებს ღებულობს, მაგრამ არა რუსეთიდან, მაგალითად თლიან საავადმყოფო შემოსავლები რო იყოთ, ეს იგულისხმება ექსპორტის გზავნილები, ტურიზმი და პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. თუ ჩვენ დაახლოებით 17.5% ქონდა რუსეთი 2019 წელს, ანუ ბოლო 12 თვეში აგულისხმება სამხედრო ტრაგედიის დაწყებიდან შემდგომ პერიოდში, ხო, ანუ ჩვენი წლის პირველი ნახევარი 2023 და ვთქვათ შარშანდელი წლის მეორე ნახევარი. ანუ მიგრანტებსაც თლიანად თუ რუსეთს მივაკუთვნებ, დაახლოებით 19%-ამდე არის 19.2 თვეში უხეშად ასულ. თუმცა თუ უფრო შევაფასებთ, რომ მიგრანტების შემოსავალი არ არის ნახევარი, პრაქტიკულად არ არის რუსეთიდან, ხო, მაშინ გამოდის სადღაც ისევ 17% დაახლოებით წილი. ანუ რა თქმა უნდა, გზავნილების შესაბამის შესწორებას ვაკეთებთ. ამიტომ მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ისევ და ისევ მემესმის კონტექსტი და საერთო ახმა განსხვავებულია, მაგრამ რაც გვაქვს ჩვენ მონაცემები და რა თქმა უნდა არ გვაქვს საფუძველი ამ მონაცემებში ეჭვი შევიტანოთ, ანუ შესაბამის შესწორებების გათვალისწინებით, ანალიტიკურ შესწორებებს გულისხმობ ამ შემთხვევაში და არა ის, რომ რამე ფაქტობრივად არასწორია. ანუ ეს დამოკიდებულება ეკონომიკურად გაზრდილი არ არის, ახლა ეკონომიკურად გულისხმობ დავისწავლოთ. კი, მესმის. ასევე ბატონო ოთარ, ყველა საინტერესებს ყოველთვის ეს თემა და მინდა რომ ამ ასპექტსაც შევეხოთ, რაც მოხდა კიდეც ცების მონეტარული პოლიტიკის ანგარიში. თქვენ დაკვირვება, თბილისი კაპიტალის დაკვირვება როგორი არის იმ ფაქტთან დაკავშირებით, რაზეც წერს ცები, რომ კომპანიები უკვე საკუთარი მოგების ხარჯზე ზრდიან ხელფასებს. ანუ თქვენს კვლევებშიც იკვეთება ეს ტენდენცია და რას უნდა დაუკავშიროთ შეროთ ეს ტენდენცია? დიახ, პირველ რიგში აქ დავუსვებ, რომ პირველ რიგში თავისთავად რა თქმა უნდა ხელფასების და მისასალმებელია, აქ 200 ამაზე არ არის და არცების ანგარიშია სხვაგვარად დასმული ეს, ასე ეს საკითხი. იქ უბრალოდ და თქვენ ძალიან კარგი შესავალი გააკეთეთ, გოდიში მოხდით, უთყვი, იქ საუბარია რომ თუ ბევრად მაღალია ხელფასის და ვიდრე ეგრეთ წოდებული პროდუქტიულობა, ეს თეორიულად და ნუ საერთაშორისო პრაქტიკით რა თქმა უნდა ინფლაციას იწვევს. ახლა ტელემაყურებელს რო აღვსოთ ეს ძალიან მარტივად. მაგალითად, მე თუ მუშაობ ღვინის წარმოებაში და თქვათ, პირობითად ავიღოთ ამ კონკრეტული ხელფასით, ასე თქვათ, პროდუქციას უშვებ, რა თქმა უნდა, სხვა ფაქტორების გათვალისწინებით, ხო, როგორც არის მანქანა დაადგარება და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მაგრამ ჩემი ხელფასი რო ავიღოთ, თქვათ, ღვინის ინდუსტრიაში ვარ, თუ თვეში უშვებ პირობითად ჩემ მონაწილეობით 1000 ბოთ ღვინოს, პირობითად ვამბობ ძალიან. მომიწყენა ღვინის ინდუსტრია, წარმოგიდგენთ თუ არასწორად ვამბობ, პირობითად ინფლაციის კუთხით, ესე იგი, ამ შემთხვევაში ეს საწარმო დანახარჯები სამუშაო ძალაზე როგორ ითვლება? თუ მე ხელფასი გამეზარდა მაგალითად 10% და ღვინოს გამოუშვი 1100, ხო, ღვინოს 10% გავზარდე, ხო, პროდუქტიულობა რეალური. მაშინ ჩემი ხელფასის ზეგავლენა ინფლაციაზე არის 0. ხო, მარტივად ვთქვი, იმიტომ რომ მე კი გამეზარდა ხელფასი, მაგრამ პროდუქტიულობაც გამეზარდა რეალურად, ანუ სამუშაო ძალას თუ შევხედავთ, ხო? ამიტომ ეს, ანუ ყოველთვის ინფლაცია ხელფასის და არ მოქმედებს ინფლაციაზე, ეს ასეა. ეხლა მეორე თემაა, რომ თუ მაგალითად ხელფასი გამეზარდა 20% და პროდუქტიულობა, მოდი დავუშვათ, საერთოდ არ გამეზარდა, მაშინ რა თქმა უნდა იმ ღვინის ღირებულებაში, პირობითად ვთქვი, ღვინოს ისევ და ისევ სამუშაო ძალის კომპონენტი გაიზარდა, ხო? როგორც თქვენ აღნიშნეთ, ამას უნდა მოყვეს ან იგივე ამ შემთხვევაში ღვინის გაძვირება, სიმბოლური პროდუქტია საქართველოსთვის, რა თქმა უნდა, ან როგორც თქვენ აღნიშნეთ, მოგება უნდა შეიმციროს ბიზნესმა ზოგადად, ეს ყველა ბიზნესს ეხება, რომ ფასის და არ მოხდეს.
ეხლა აი მალე მარტო შევაჯამო, ესე იგი ერთი რამ უნდა ვთქვა, რომ ხელფასის და პროდუქტის და სულ ერთხელი არ უნდა იყოს, ანუ ყოველთვის მეტია ხელფასის და ხო? ეს ვაშოს ინფლაციის 3%-ზე დანაც გამომდინარეობს, ანუ მაგალითად ინფლაციის 3%-ზე თუ არის 3%, ხელფასის და პროდუქტიულობის დაცვის შედარებით თუ არის დაახლოებით 4, შეიძლება 4.5%-ით მეტი, ეს ნორმალურია რეალურად. უბრალოდ დღეს არის ეს სიტუაცია, რომ კიდე უფრო მეტია ხელფასის და ანუ ამ პროდუქტიულობისთან შედარებით. ეხლა გარდა თქვენ რაც აღნიშნეთ იმ ფაქტორებისა, ერთსაც დავამატებ, რომ ასევე გააჩნია ქვეყანას და ინდუსტრიებს, ხომ? ანუ არის ქვეყნები, სადაც სამუშაო ძალის ღირებულება ბევრად მეტია პროდუქციის ერთეულზე. არის ქვეყნები, სადაც ეს შედარებით ნაკლებია. და რო არ გამოიზრდა სიტყვა, თქვენ რაც აღნიშნეთ, იმას ერთ დავამატებ ძალიან მნიშვნელოვანს. ჩვენი შეფასებით, რაც არის გამოქვეყნებული, რა თქმა უნდა, ამ ბევრ ფაქტორთან ერთად, რაც თქვენ აღნიშნეთ, და როგორ ბანალურ ჭეშმარიტებას ვამბობ, ხელფასების დას იწვევს ასევე ინფლაცია. რა ძალიან ლოგიკურია, იმიტომ რომ ჩვენ მქონია დაბალი ეკონომიკური აქტივობის პერიოდებიც ისტორიულად, ანუ როცა სამუშაო, ანუ ეკონომიკური დათო სუსტია, სამუშაო ძალაზე მოთხოვნა სუსტია ლოგიკურად, თუმცა ამ პერიოდებში ხელფასის და მაინც იყო მაღალი, იმიტომ რომ საშუალო ზღურის ხო, რა თქმა უნდა, ეს ყოველთვის ყველას არეხება, სამწუხაროდ უზადოდიერებით, ანუ საშუალოდ ხელფასის და ამ პერიოდებში მაინც მაღალი იყო. კიდევ ერთხელ ვთქვა, იყო სუსტი ეკონომიკური აქტივობის პერიოდები, მაგრამ სადაც მაღალი ინფლაცია იყო და ხელფასის და მაინც იყო მაღალი. ამიტომ ერთ-ერთი ფაქტორი, რა თქმა უნდა, რთული და კომპლექსური თემაა, მაგრამ ერთ-ერთი ფაქტორი არის დანორმალიზების, ასე ვთქვათ, ხო, იმიტომ რომ ხმუდმივად 20%-ით, სადაც იყო ეს შემთხვევა, ისე ესე ყველგან არ იყო, ვერ გაიზრდება ხელფასზე ობიექტურად, განაისრო ეს სასურველი არ არის, ობიექტურად ასე ვერ იქნება, სამწუხაროდ. ესე იგი, ერთ-ერთი ამიტომ დანორმალიზების ფაქტორი არის ინფლაციის შემცირება. ამიტომ ჩვენი აზრით ყველაზე მთავარი აქ არის ზუსტად ინფლაციის შემცირება. კიდევ ერთხელ ვამბობ, ისტორიულად მაღალი ეკონომიკური აქტივობა გასაგებია, სამუშაო ძალაზე მოთხოვნა გასაგებია, იქ გააჩნია უწოდებო მოთხოვნის თემები არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჯერჯერობით მაინც უმუშევრობა ჩვენთან არის გამოწვევა, თუმცა ეს სხვა საკითხი და კომპლექსური საკითხია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, ინფლაციაც ქმნის მაღალ ხელფას, რაც შესაძლოა ამას მაკროეკონომიკური თეორია არჭირდება, ანუ რა ძალიან ლოგიკურია, ხომ? ანუ ადამიანები როცა ხედავენ, რომ მათი სამხმარებლო კალათა პირველ რიგში გაძვირდა და გახსოვს ახლა ბოლო წლებში რაც ვიხილებ სამხმარებლოდ, ხომ? ისინი რა თქმა უნდა უნებრივად ეთხოვენ უფრო მეტ ხელფას და ძალიან ხშირად ბიზნესი იქნება ეს და სხვა შორის სახელმწიფო სექტორიც, იმიტომ რომ მე თუმცა ბატონო თარაი სადამდე შეიძლება გაგრძელდეს ეს ხელფასების ზრდის ტენდენცია და თქვათ აი ეს გადაწყვეტილება რომ თქვათ მოგებიდან დაკომპენსირდეს ეს ხელფასები მიუხედავად იმისა რომ ფასების ზრდა თქვათ ესეთი მაღალი აღარ არის, ანუ ამაზე რა იმოქმედა თქვათ კერძო სექტორზე ამან უბრალოდ იმან რომ თქვათ ინფლაცია მცირდება და ეს ტენდენცია აქვს თუ აქ შეიძლება არ ვიცი რაღაც პოლიტიკის ნაწილიც იყოს, მაგალითად ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად გვესმოდა ბიზნესის მისამართით რომ აი ფასების რეგულირება შეიძლება და მომხდარიყო პირდაპირ ან ირიბად, აი ამ ნაწილის ახსნაც მე მგონი საინტერესო იქნებოდა. ეხა ფასების რეგულირებას რა შეეხება, მე მგონი ეს ნორმალური პროცესია ყველა ქვეყანაში, რომ ვთქვათ ყველა სტრუქტურა თავისუფლად აკეთოს და იქნება ყოველთვის ორი მიმართულებით და ამაში არ ფიქრობ რომ რაღაც პრობლემურია. ეხლა ერთ დავაზუსტებ ინფლაციის კუთხით, რა ძალიან მნიშვნელოვანია. შეხოშე რაც არის კიდევაც მიზეზი რომ როგორც დავარქვი ჩვენ პირველთან კონსენსუსი აზრი მაგაცასია ისეთი გამოდაკლესია ეს გაეკეთის შემცირების ტერმინთან დაკავშირებით. ძალიან დიდი ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, მაგრამ დავაზუსტებ ამ კონსენსუსურ ნაწილში საერთაშორისო სავალუტო ფონდი მოიაზრება, ბატონო თარი, იმიტომ რომ ბოლოს რაც მახსოვს მათი რეკომენდაცია, ასე ვთქვათ, ფრთხილი იყო ის რომ კარგი იქნებოდა თუ კი ვთქვათ ნელი იქნებოდა, ასე ვთქვათ, აი ეს გამოსვლის და შერბილების პროცესი და თუ კისები აირჩევდა იმ პოლიტიკას რომ გარკვეული პერიოდის
განმავლობაში მაინც თქვა სიმკაცრისკენ ყოფილიყო გადახრილი მისი პოლიტიკა? ჩემი აზრით დიახ, ანუ საუბრობთ ხო არ გამოუქვეყნებია თქვა თავისი სხვა პროგნოზი ზუსტი, რასაც ის ფიქრობს, რომ რაციონალური იქნებოდა, თუმცა იმ ტერმინოლოგიიდან და სხვა ლექსიკიდან გამომდინარე, მე ვფიქრობ ამაზეა საუბარი, იმიტომ რომ ისე და ისე შემცილება ნელი ტემპით არის შედარებით, ეს ერთი. მეორე, ეს ეროვნულ ბანკის განცხადებაშიც იყო, რომ ერთწოდებული ნეიტრალური განაკვეთი, ანუ ნეიტრალური განაკვეთის ტერმინი ყოველს გაუპანუმარტოთ, შეიძლება დავარქვათ იმას, რომელიც არც კაცრია, არც შერბილებულია, ხო? აი, საშუალო ნეიტრალური განაკვეთი ლარში თუ ეროვნულ ბანკის აზრით არის 7, ჩვენი აზრით ცოტა მეტი, მაგრამ არ არის პრინციპული, შეიძლება იყოს 7-იც. ანუ 9.5-იც კი უფრო მკაცრია, ხომასია ელენე, ანუ უფრო მკაცრია, ანუ კაცი აღარ იქნება, მაშინ როდესაც გახდება 7 და ეს პროცესი არის საკმაოდ ხანძური პროცესი. ამიტომ საავტოფოს არ უთქვამ სუსტი განგარიშება, თუმცა ის პათოსი რაც ჰქონდა განცხადებაში, პოსტოს ჩემი აზრით კიდევ ერთხელ მივითხრობ, რომ ეს კონსენსუსი, ასე ვთქვათ, პროგნოზია და მართლაც გავიმეორებ, რომ იშვიათი შემთხვევაა, როცა ასეთ სფეროში ყველას დაახლოებათ ერთი აზრი. ეხლა თქვენ შეგეძლოთ რომ დაუბრუნდე მე ცოტა სპეციალიზე პოპულარ. აი, ერთი უნდა დავაზუსტოთ ამ ტელემაყოსში შევახსოვოთ. ესე იგი, ინფლაცია და ხელფასები და თქვენ თქვით, რატო არ ხდება ფასების შემცირება, რატოა, ხო, მაშინ და რატო არ ხდება ფასების და. ანუ ფასების და ჩვენ გვაქვს ადგილობრივი პროდუქციაზე. დიახ. 0.6 და ახლა უკვე 0.3-ია თუ არ შეგვი, ხო, უკვე ივლისის ქუში გამოვიდა. ივლისის ინფლაცია, რომელიც ხო შეთვეთვეზე არისო და დაბალი, წლიური კი შემცირდა, მაგრამ თვეთვეზე არისო დაბალი, ხეს ცალკე თემა. ეს დაბალი ინფლაცია 0-თან ახლოს, ანუ ფასების დისტემპი, რა თქმა უნდა, და არა ის, რომ ყველგან ფასები შემცირდა. გამოწვეულია რითი? რა თქმა უნდა, იმით, რომ იმპორტული ფასები უარყოფით ტრაექტორიაზე, ანუ იმპორტში ჩვენ დეფლაცია გვაქვს. იმიტომ რომ როგორც თქვენ წაიგეთ, ეროვნული ბანკის განცხადება, ანუ საერთაშორისო საქონლო ფასები, გადაზიდვის ფასები და გამყარებული ლარი. ამის გამო, ანუ შინაგულში ეს დაბალი ინფლაცია არის იმპორტით გამოწვეული, თორე ადგილობრივი კომპონენტი არის მაღალი. და რეალურად შესაძლოა ეს კომპონენტიც იყოს აი ამ ადგილობრივი ინფლაციის, ასე ვთქვათ, ინერტულობის მიზეზი, ხო? რა თქმა უნდა, თუმცა ზომიერად ეს ერთი და მეორე ჩვენი აზრია, რომ თქვენ რა შემოთვალეთ იმ არგუმენტებთან ერთად, რომელიც რა თქმა უნდა რელევანტური არგუმენტებია, რომ ისე თვითონ ინფლაცია ქმნის ხელფასზე მოთხოვნას, რაც კიდევ ხომ აჭდება ამას. მაკროეკონომიკური ანალიზი ისედაც ადამიანურად ეს გასაგებია და ასე ხდება ეს რეალურად, ხო? კი. და სულ ბოლოს, მაგრამ ეს დაანორმალიზებს ხელფასების დასაც, რა თქმა უნდა, ცუდი არ არის, ცუდი არაფერია ხელფასების დასაში კონტექსტში, ინფლაციასთან კავშირში, რაც ჩვენ ვთქვით. და სულ ბოლოს მოლოდინების თვალსაზრისით, ანუ ვთქვათ, საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდი გვქონდა მაღალი ინფლაციის და დღეს ვუყურებთ იმას, რომ მიზნობრივ დონეზე მეტად არის შემცირებული ინფლაცია. აი ეს ვთქვათ, რა ტიპის ინდიკატორია, ეს თუ მუშაობს რაიმე ტიპის მოლოდინებზე და აი ამ ნაწილში რას უნდა დავაკვირდეთ, გარდა იმისა, ცხადია, რომ ეს პირდაპირ კავშირშია მონეტარულ პოლიტიკასთან და ბევრი მნიშვნელოვან, ესე ვთქვათ, პოლიტიკის გადაწყვეტასთან. რა თქმა უნდა, კავშირშია და კარგია ეს, რომ ასე ვთქვათ, მოლოდინების კუთხითაც დაბალი ინფლაცია პოლიტიკის პოზიტიურად მოქმედებს, თუმცა ჩემი აზრით, ჩვენ რო ვთქვათ, რომ ბოლო წლებს რომ შევხედოთ, სადაც რა თქმა უნდა სხვადასხვა მიზეზით ეს საკეთემა, სადაც საკმაოდ მაღალი და მერყევი იყო ინფლაცია, ხო, ჩვენ საშუალოდ რო ავიღოთ ბოლო წლები, რა თქმა უნდა 2022 წელი თავ სოფლიოში ასე იყო სხვა გამოწვევებიც, მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია, რომ აი სამ ბიზნესთან ახლოს უფრო მეტი ხანი იყოს, რომ უფრო, ასე ვთქვათ, უფრო მეტად ეს გადავიდეს მოლოდინებში. ახლა მოლოდინების კითხვას ჩვენც ვავსებთ, იქ მაგალითად მე მაქვს გასტარო სამიზნესთან ახლოს იქნება, თუმცა შეიძლება გარკვეულმა ბიზნესის გარკვეულწრებმა ეჭვის ქვეშ დააყენონეს, იმიტომ რომ თქვა, რომ აი ადრესი იყო სამიზნე, მაგრამ მერყეობა მნიშვნელოვანი იყო. სხვა შორის
ერთსაც ვიტყვი რომ დაბალი ინფლაცია და დაბალი და ასე ვთქვათ მეტნაკლებად სტაბილური კურს არ გულს ხოშოში ინფლაციაზე მოსაუბრე რომ დაბალი და მეტნაკლებად სტაბილური ინფლაცია არის არა ერთადერთი მაგრამ პრაქტიკულად ამომწურავი წინაპირობა ლარის ხოშოში მინიმუმ საშუალო პერიოდში არ მოვიდება სწორს გამყარებისაც კი სიმხარს იმიტომ რომ დიახ რა თქმა უნდა იმიტომ რომ ჩვენ ტელემაყურებელს შევახსოვთ პროგნოზის კუთხით ინფლაცია თუ ჩამოს და სამიზნეს ეს ლარის კურსისთვის ნეგატიურია ეს გვახსოვს ხო ბევრჯერ გითხავს ეს მაგრამ ბუნებრივია ხომ მაგრამ თურქეთის მაგალითია ცუდი შედარება მაგრამ საუცოცი უთრავოთ ანუ წლების განმავლობაში ვისაც მაღალი ინფლაცია აქვს იმას გაუფასოს მეტია ხომ რა თქმა უნდა ხდება ამიტომ არის ძალიან ბევრი ქვეყანა ნუ ისტორიულად ეს სინგაპურის მაგალითი იყო ცნობილი რომელსაც დაახლოებით 40 წლის განმავლობაში ინფლაცია ქონდა 1.8 საშუალო. ანუ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საშუალო ინფლაცია ქონდა ძალიან დაბალი. რასაც სხვა შორის ეკონომიკური ზრდისთვის არ შეუშლია ხელი, ანუ საკმაოდ მაღალი ეკონომიკური ზრდა ქონდა, მაგრამ ამით ვარ მიაღწია რას, ანუ მაღალი ეკონომიკური ზრდა და დაბალი ინფლაცია, ანუ სინგაპურის დოლარი ძლევადია, თქო, თავის მერყეობით, მაგრამ ძლევადიან პერიოდში სულ მყარდებოდა. ხო? ამიტომ დღეს უკვე თქვენ ნახავთ საერთაშორისო ბაზრებზე ანუ ასეთ ქვეყნებს მაგალითად ჩეხეთმა გამოიყენა ეს მოდელი თავის დროზე რომ შეარჩია დაბალი სამიზნე ხო ჩვენთანაც ეს სამიზნე თუ რა თქმა უნდა იქნება დაცული MSP-ს სხვადასხვა გარემოება არის გამოწვევა ჩვენთანაც იგივეა თუ სამიზნე ჩვენ რეალობაში სამი საკმაოდ საკმარისად დაბალია ვიტყოდი ხო რეალურად ამიტომ ეს თუ იქნება უზრუნყოფილი დაბალი ინფლაცია თუნდაც მოკლეოდიან პერიოდში ან თუნდაც ერთ წელს განმავლობაში კურსის მერყეობით ჩვენ დიდი ალბათობით ეს უკაცო ტერმინოლოგიის მაგრამ ასეა ეს ეგრეთ წოდებულ საშუალოდან და ძლევადიან პერიოდში ძალიან დიდი ალბათობით არ თუ ნაკლებად გაუფასურებულ არამედ უფრო მყარ ლარს მივიღებთ. მადლობა. უღრმესი მადლობა. ბატონო ოთარ მათ შორის ძალიან თვალსაჩინო მაგალითებისთვისაც ეს იყო ოთარ ნადარაია. მასთან ერთად ვსაუბრობდით. რეკლამის შემდეგ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ. კონკურებთ ანალიტიკას საქმიანდილაში მე ელენე კვანჭილაშვილი ვარ. ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე ბავშვების მკურნალობას ესპანეთის კირონ საუდის პროტონოთერაპიის ცენტრში ისრაელის თელავივ სოურასკის იხილოვის სამედიცინო ცენტრსა და თურქეთის ანადოლუს სამედიცინო ცენტრში სახელმწიფო სრულად დააფინანსებს. ჯანდაცვის სამინისტროს სოლიდარობის ფონდსა და პარტნიორ კლინიკებს შორის თანამშრომლობის ხელშეკრულებები უკვე გაფორმდა. ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე ბავშვების უცხოეთში მკურნალობა ნალობის პროგრამის პრეზენტაცია გამართა საქართველოს სოლიდარობის ფონდის ხელმძღვანელმა ეკატერინე ფესტვენიძემ და იმ შესაძლებლობებზე ისაუბრა, რასაც პროგრამა თითოეულ ბენეფიციარს უქმნის. პრეზენტაციები წარმოადგენს პარტნიორი კლინიკების ხელმძღვანელებმაც და ბავშვთა ონკოლოგიის მიმართულებით მათ დაწესებულებებში არსებულ შესაძლებლობებზე ისაუბრეს. საზღვარგარეთ მკურნალობის პროგრამა გარდამავალი ეტაპია საქართველოში თანამედროვე სტანდარტების მაღალტექნოლოგიური აპარატურით ჭურვილი ბავშვთა ონკოლოგიური სახელმწიფო ცენტრის გახსნამდე, რომელიც ჯანდაცვის მინისტრ მაზურა ბაზარაშვილმა 2022 წლის დეკემბერში დაანონსა. ცენტრში ერთ სივრცეში უნდა იყოს ხელმისაწვდომი სამედიცინო სერვისების სრული სპექტრი. ანალიტიკა ამ თემაზე პროფესორ რონიტ ელჰასიდის ილხოვის კლინიკაში ბავშვთა ჰემატოონკოლოგიური დეპარტამენტის ხელმძღვანელს და ესტერ მეიცადის ისრაელის საქართველოში ესაუბრა. მე გიტოვებთ ამ ინტერვიუს და პირველის მაყურებელს გემშვიდობებით უკვე სექტემბრამდე ინტერვიუს შემდეგ კი ეთერს გავაგრძელებთ უკვე BMG TV-ზე და ცხადია იქაც გელოდებით. Thank you. მოგესალმებით ქალბატონებო, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. დოქტორო რონიტ, თქვენთან დავიწყებ საუბარს. როგორც ხვდები, ეს თქვენი მეორე ვიზიტია თბილისში. პირველი ამ წლის იანვარში შედგა, თუ სწორად მახსოვს. რა შეიცვალა იანვრის შემდეგ? თოვლი აღარა. დიახ, ესეც მნიშვნელოვანია. მაგრამ თავარი რაც შეიცვალა ის არის, რომ დღეს შეთანხმება გვაქვს. ძალიან ბედნიერი ვართ ამით. ეს თანამშრომლობა საქართველოსა და ისრაელს შორის ბავშვების საკეთილდღეოდ. ჩემი პროფესია იმ ბავშვების მკურნალობა, ვისაც კი მოაქვს. უკვე ძალიან ბევრი წელი ამ საქმეს მემსახურები და ვფიქრობ ძალიან დიდი პრივილეგიაა ის, რომ შემიძლია სხვა ქვეყანაში სხვა ბავშვებს დავეხმარო.
ამდენად რა არის ის მთავარი მოლოდინები, რაც ამ პროგრამასთან მიმართებით გაქვთ და რა იყო თქვენი კლინიკის მოტივაცია, რომ ჩართულიყო ამ პროგრამაში? Ჩვენ მინისტრმა მოგმართა. Მან გთხოვა დახმარება გაგვეწია კიბოთი დაავადებული ბავშვებისთვის. Ჩვენ დავთანხმდით, რადგან გვაქვს დიდი გამოცდილება. ფლობთ თანამედროვე ტექნიკებსა და ტექნოლოგიებს. Უკვე ბევრი წელი ამას ვაკეთებთ ისრაელში და ჩვენი მთავარი ამოცანაა, რომ ქვეყნის ფარგლებს გარეთაც დავეხმაროთ ბავშვებს, განსაკუთრებით ახლა, როდესაც შეთანხმება ძალაშია. Უფრო დეტალურად ხომ ვერ გვეტყვით, რა ტიპის შესაძლებლობები იშლება საქართველოს მოქალაქე ბავშვებისთვის? Დღესდღეობით ბავშვებში კიბოს 80%-ის განკურნება სრულად შესაძლებელია. ლეიკემიის 90%-ი განკურნებადია. Ამის მოტანა გვინდა ქართველი ბავშვებისთვისაც. დაავადებისგან სრულად გათავისუფლება. Ამისთვის აუცილებელია იცოდე, როგორ მიუდგე ბავშვს, როგორ მოახდინო სწორად დიაგნოსტირება. Შემდგომ სწორად უნდა უმკურნალოდო ტოქსიკურობის გარეშე მართო ეს პროცესი. Ჩვენ ვიცით, ეს როგორ გავაკეთოთ. Ამიტომ გვაქვს უდიდესი მოტივაცია, რომ ბავშვებს საქართველოშიც დავეხმაროთ. Madam Elcho, როგორც ვიცით, სამი ქვეყანაა დღეს სახელმწიფო პროგრამაში ჩართული: თურქეთი, ესპანეთი და ისრაელი. რატომ ისრაელი? Იმიტომ რომ ისრაელს აქვს ყველაზე თანამედროვე უახლესი ტექნოლოგია. ერთი ეს. მეორე, საქართველოს ჯანდაცვის მინისტრმა თხოვნით მოგმართა და აქ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ძალიან ვაფასებთ იმ საქმეს, რაც ამ მიმართულებით გასწია სამინისტრომ და სოლიდარობის ფონდმა. ეს პროექტი საკმაოდ სწრაფი ტემპით განვითარდა. Სულ რამდენიმე თვეა, რაც მუშაობა დაიწყო და დღეს უკვე შეთანხმებას მოვაწერეთ ხელი. ისრაელს მტკიცედ სჯერა, რომ თუ ისრაელს რამე კარგად გამოსდის, ეს ცოდნა და გამოცდილება დანარჩენ მსოფლიოსაც და გავუზიაროთ. Ჩვენ ამას ვაკეთებთ საგარეო დახმარების მეშვეობით. ისეთი პროგრამების მეშვეობით, რომელსაც დღეს განვიხილავთ. Თუ გვაქვს ცოდნა, თუ გვაქვს გამოცდილება და თუ გვაქვს დახმარების და მხარდაჭერის შესაძლებლობა, ჩვენ ამ შესაძლებლობას ყოველთვის გამოვიყენებთ. Რა ტიპის გაზომვად შედეგებს დააკვირდებით, რამაც უნდა გაჩვენოთ, რამდენად სწორად მიმდინარეობს პროგრამა? Ჩვენ დავიწყებთ ბავშვების მკურნალობას. მკურნალობის კვალდაკვალ საქართველოს მთავრობა ააშენებს ცენტრს, რომელიც პასუხისმგებელი იქნება კიბოს დიაგნოზის მქონე ბავშვების გაჯანსაღებაზე. ამის შემდეგ თერაპიის გაგრძელება უკვე საქართველოში იქნება შესაძლებელი. სანამ ცენტრი აშენდება, მანამდე ქართველ ბავშვებს ჩვენ ჰოსპიტალში ვუმკურნალებთ. თქვენ აღნიშნეთ, რომ კიბო დღეს უკვე აღარ არის ცალსახად სასიკვდილო განაჩენი. Რა ტიპის აქცენტი კეთდება თუნდაც თქვენს ჰოსპიტალში კვლევასა და განვითარებაზე და რამდენად არის ამ მიმართულების გაძლიერება წარმატებული მედიცინის ხვალინდელი თუ უკვე დღევანდელი დღე? Infrastrukturist arsebova autsilebeli piroba. Autsilebelia stori diagnozis dasma shegetslos. Es aris upirvelesi. Mas shemdeg rats stori diagnozi dasmulia, shemdeg ukam kurnalobisas unda misdio saertashoriso protokolebs. Akats didi gamotsdileba saqiro rom mteli protsesi diagnozis shesapamisad imartos. Amis shemdeg saqiroa rom qvavdes multidisciplinuri gundi imistvis rom toksikuroba tavidan airidos da aseve tavidan airidos gautvalistsinebeli efektebi, romlebmats mogvienebit sheizleba ichinos tav. Chvens tsentrshi es qvela ფერი ერთად არის თამოყრილი. საუკეთესო აღჭურვილობა გვაქვს დიაგნოსტირებისთვის, რომელიც ყველა მიმართულებას მოიცავს, იქნება ეს გენეტიკური ანალიზი თუ ქირურგია. Და ჩვენ ვიყენებთ საერთაშორისო ევროპულ პროტოკოლებს იმისთვის, რომ დავიცვათ ისრაელის ბავშვები. Და იგივეს გამოვიყენებთ საქართველოს ბავშვებისთვისაც. გვაქვს სპეციალური ტექნოლოგიები, რომ თავიდან ავიცილოთ ეს ტოქსიურობა. Როდესაც ამის დრო მოვა და გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ ბავშვი გამოჯანმრთელდეს და ამ შემთხვევაში თავის სამშობლოში დაბრუნდეს. ზვირია ამ ტიპის მკურნალობა ისრაელში. ვიფიქრებდი, რომ ასეა, რადგან როგორც ახლა თქვენ გვიხსნით, დიდ პროფესიონალიზმს, გამართულ ინფრასტრუქტურას და ბევრ ინოვაციას მოითხოვს. ეს საკითხი ისრაელის კლინიკასა და საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს ეხება. მე სერვისის გაწევა მევალება, სხვა დეტალებში ჩახედული არ ვარ. რა შეუძლია საქართველოს ისწავლოს ამ თანამშრომლობისგან? Პირველი, როგორ დაისვას დიაგნოზი, რომელი პროტოკოლის გამოყენება სჯობს, რომ ყველა კონკრეტული შემთხვევა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად იმართოს და ზოგადად ისწავლოს ხარისხზე კონცენტრირება. ასე ძალიან კარგი ცენტრის მიღება იქნება შესაძლებელი. დავამატებ თუ შეიძლება. საქართველოსა და ისრაელს შორის მჭიდრო თანამშრომლობა არსებობს ბევრი სხვა მიმართულებით. ერთ-ერთია ჯანდაცვა. ამ ხელშეკრულებამდეც არსებობდა თანამშრომლობა, რომელიც ძირითადად პერსონალურ ურთიერთობებზე იყო დამყარებული. ორი თვის წინ დავესწარი კონფერენციას, რომელიც თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის მიერ იყო ორგანიზებული ისრაელის ექიმის საპატივცემულოდ, რომელიც საქართველოში მუშაობდა. ქირურგი იყო.
ნეიროქირურგი ისრაელიდან, რომელიც ამ კონფერენციისათვის ჩამოვიდა. კიდევ ერთი კონფერენცია გვექნება დაახლოებით ორ თვეში, რომელიც ისევ აქ, საქართველოში გამართება და სადაც ისრაელის და საქართველოს ექიმები მიიღებენ მონაწილეობას. ამდენად პერსონიფიცირებული თანამშრომლობა სულ არსებობს ჩვენს ქვეყნებს შორის. ახლა კი ინსტიტუციონალიზებული თანამშრომლობაც დაგვემატება. ფიქრობ გრძელვადაში, როცა მინისტრი და პრემიერ-მინისტრი ამ ქვეყანაში პირველი საჯარო ჰოსპიტალის დაარსებაზე, რომელიც ბავშვების კიბოს მკურნალობაზე იქნება ორიენტირებული. Ვფიქრობ, ჩვენთვის ისრაელისთვის პატივი იქნება, რომ მხარი დავუჭიროთ, დავეხმაროთ ბავშვებს. Ამ მხარდაჭერის მასშტაბი დამოკიდებული იქნება უკვე კონკრეტულ პროექტებზე და ტექნიკურ წინადადებაზე. Მაგრამ ჩვენთვის ეს პასუხისმგებლობა ასევე გადაჭრულია სიამაყის გრძნობასთან, რომ სწორედ ჩვენ ვთხოვეთ ბავშვების დახმარება და საქართველოს დახმარება, რომ შექმნას ადგილობრივი სიმძლავრეები და მომავალში თავად უფრო ხარისხიანად და ეფექტიანად იზრუნოს ბავშვებზე. Ქალბატონო ჰადას, თქვენ სახსენეთ ჯანდაცვის მიღმა საქართველო-ისრაელის თანამშრომლობა და მეც ვერ გაგიშვებთ ამ ეთერიდან ისე, რომ ამ უფრო ფართო თანამშრომლობის შესახებაც არ დაგისვათ რამდენიმე კითხვა. Რა შედეგები მოაქვს უკვე ამ ფართო საკმაოდ ხანგრძლივ ეკონომიკურ თანამშრომლობას ჩვენს ქვეყნებს შორის და რა პერსპექტივებს ხედავთ? Ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიღწევა იყო, როდესაც მინისტრი დარჩიაშვილი ჩამოვიდა ისრაელში მაისის დასაწყისში. Მან და ისრაელის ეკონომიკის მინისტრმა განაცხადეს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების შესახებ მოლაპარაკებების დაწყების თაობაზე საქართველოსა და ისრაელს შორის 2024 წლისათვის. ეს, ფიქრობ, ძალიან პოზიტიური სიგნალია სამომავლოდ. Მეორე მნიშვნელოვანი სიგნალია საქართველოში IT სექტორის მიმართ მზარდი ინტერესი. ინდუსტრია აქ მზარდია, შედარებით მცირეა ჯერ კიდევ, მაგრამ იმზიდველია განვითარების და ისრაელის კომპანიების საკმაოდ ბევრი წარმომადგენლისგან მსმენია, რომ ჩამოდიან, ეცნობიან IT სექტორ საქართველოში. აინტერესებთ, რა მოძრაობები შეენიშნება აქ ამ მიმართულებით. აქ ეძებენ პარტნიორებს კერძო სექტორიდან, აკადემიიდან, შესაძლოა სამთავრობო დონეზეც. ნამდვილად არსებობს ინტერესი იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდება აქ და როგორი ეკოსისტემა იქნება. სულ ცოტა ხნის წინ იყო ჯიტას ხელმძღვანელობის ვიზიტი და შეხვედრა, რომელიც ეკონომიკის მინისტრის მოადგილესთან შედგა. და სწორედ ეს საკითხები განიხილეს, როგორ შეიძლება თანამშრომლობის გაღრმავება IT სექტორში. ახლა ვმუშაობთ ფოლოუპზე და იმედი მაქვს, რომ მეტ განვითარებას დავინახავთ ამ ნაწილში. გარდა ამისა, ყოველთვის სტაბილური ინტერესი არსებობს სოფლის მეურნეობის სექტორის მიმართ. ახლა ბევრ დეტალს ვერ გეტყვით, მაგრამ რამდენიმე საინტერესო პროექტი მუშავდება ამ სფეროში. ტურიზმი საინტერესო სექტორია და რა თქმა უნდა, დღეს დიდი მნიშვნელობა ენიჭება შუა კორიდორს, დაკავშირებულობას, იქნება ეს ტრანსპორტის, IT-ის, ციფრულ სექტორებში, ენერგეტიკის კუთხით. ეს ყველაფერი ზრდის ისრაელის ინვესტორებს და ბიზნეს სექტორის ინტერეს საქართველოში. ჩვენ აქ ვართ, ვამკვიდრებთ და ვფიქრობთ, როგორ შეგვიძლია ამ პროცესებს მხარი დავუჭიროთ. დავაზუსტებ თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულებასთან მიმართებით. ეგრეთ წოდებული ფიზიბილიტი სტადი უკვე დასრულებულია და როგორც თქვით, მოლაპარაკებებისთვის კონკრეტული ვადებიც დასახელებულია. ასეა. Დიახ, 2024 წლიდან ორივე სამინისტროს გუნდები დაიწყებენ მუშაობას უკვე თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებაზე. ვიცით, რომ ეს საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი შეიძლება იყოს, მაგრამ ისიც ვიცით, რომ საინვესტიციო და ბიზნეს გარემოსათვის ეს სიგნალები ძალიან მნიშვნელოვანია. პოზიტიური სიგნალები ძალიან მნიშვნელოვანია. Და ვფიქრობ, რომ ამ ნაწილში ისრაელის და საქართველოს გადაწყვეტილება, რომ თქვან, ჩვენ ახლა ჩვენს მჭიდრო თანამშრომლობას ვთარგმნით უკვე ბიზნეს სექტორში და ამისთვის ისეთ ინსტრუმენტებზე მუშაობას დავიწყებთ, როგორც არის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება, ეს საკმაოდ პოზიტიური სიგნალია ორივე ქვეყნის მომავლისათვის, რომელსაც ერთად ვაშენებთ. ქალბატონო ელჩო, რა არის ის ყველაზე ხშირად დასმული კითხვები, რაც გესმით თქვენი ქვეყნის ინვესტორებისგან და განსაკუთრებით ახალი ინვესტორებისგან საქართველოს შესახებ? ჩვეულებრივი კითხვები მესმის. მათ ძირითადად აინტერესებთ სტაბილურობა, ბიზნეს გარემოს კეთილგანწყობა. Ფიქრობ, ამ თვალსაზრისით ინვესტორები ერთმანეთისგან დიდად არ განსხვავდებიან. მათ, მე მგონი, საერთო კითხვარი აქვთ, როცა ახალ ქვეყანაში ინვესტირების გადაწყვეტილებას იღებენ. ზოგჯერ შეხვედრებს უწყობთ, მაგალითად საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებს ვახვედრებთ საუკეთესო და ობიექტური ანალიზისათვის. Და რა თქმა უნდა, მთავარი ჩვენი პარტნიორი ამ ნაწილში საქართველოს ეკონომიკის სამინისტროა. ასევე საინტერესო აკვირდებიან თუ არა თქვენი ქვეყნის ინვესტორები იმას, თუ როგორ ასრულებს საქართველო ევროკავშირის 12 წინაპირობას, რომელიც მათ შორის გამართული ბიზნეს გარემოს უზრუნველყოფასაც მნიშვნელოვნად დაეხმარება. ვერ ვიტყოდი, რომ ისრაელის ინვესტიციების გადმოსახედიდან ეს მთავარი ფოკუსი იყოს. ალბათ ეს უფრო ევროპელი ინვესტორებისათვის იქნება საინტერესო. Და ბოლოს, რის გაკეთება შესაძლებელი, რომ მეტი ბიზნესი და ინვესტორი ვიხილოთ საქართველოდან ისრაელში და ეკონომიკური თუ ბიზნეს თანამშრომლობა სამმხრივი არ იყოს?
Kerzo sektori unda gaziliertes, unda mqara dadges pexze. Iqos mongebiani, chuen ki chueni mkhrev shevetsdebit, ra sheidzleba meti barieri moukhsnat mattvis da gavumartiot mat biznesis tsarmoeba. Sabolo jamshi mains matsia, gadaqoten tu ara ramdene dghirs sva kveqanashi investireba. Kmaqopili khart vaqrobis ritsqvebit. Ara, magram mushaobt am imartulebit, tumtsa akve vidqvi rom vaqrobis ritsqvebi srul surats mains arachuenebs, radgan ak archans is ritsqvebi rats turizms moaqs da vitsit რომ ამ კუთხით ისრაელი ნამდვილად აქტიურია. თუმცა ისიც არის რომ ჩვენი საქმეა არასდროს ვიყოთ ბოლომდე კმაყოფილები და ყოველთვის მეტზე მეტი ვაკეთოთ. დიდი მადლობა ორივე საინტერესო აქცენტებისთვის. Sezonul bolo analitică așa cum i-am dilașit. Rasul n-a avut BMG-ul, am asistat așași cu atât pe cabatic adă. Mănem de megat cu atât de Suisa obrăftim. Azi turat am argove nu tăiul met armea bine. Mănc mare bălta uplebe bicișe să cap canunsta. Mănc mare bălep zuar se ubne bine cartole în azi gavut. Ion mănc să cură pe concurenții se romi masă agendom. Temișe să ula dați cu atât met comerțiul subiect să ula pse am bopsro mașta bicișe să ula gatile bine didi cos. Cabarce turat am aris mișnolovani businessit cartole în istatua. Mănem de BMG Dacă este strigze medzgavi, că pe cazgan, pe cadivam, și eu dau pistagismet. Eu am știut că am văzut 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 Bolo ძალიან ცუდი ინფორმაცია რაც შოვიდან მოვიდა არის გარდაცვლილთა გადაღუპულთა რიცხვის ზრდა 6-მდე დღეს კიდევ 4 ცხედარი იპოვეს მაშველებმა კარგი ამბავი ის არის რომ 210 ადამიანია სტიქიის ზონიდან გამოყვანილი ნაწილმა რაჭა უკვე დატოვა და დილის აპდეიტი რაც რეგიონული განვითარების მინისტრმა გააკეთა ის იყო რომ 35 ადამიანთან ვერ ხერხდება კომუნიკაციის დამყარება 400-ზე მეტი მაშველი მუშაობს რაჭაში მუშაობენ დრონებით მოხალის და მაქსიმალურად ცდილობენ დაკარგულებთან კომუნიკაციის დამყარებას. Ცხადია დღის განმავლობაში ამ თემაზეც ჩვენ ინფორმაციას გავაახლებთ. სამწუხაროდ 6-მდე გაიზარდა გადაცულთა რაოდენობა, ვინც ამ ეტაპზე ასე ვთქვათ აღმოაჩინეს მაშველებმა, იმედია ეს რიცხვი იქნება უკანასკნელი და ყველა ადამიანის გადარჩენა მოხერხდება, ვინც სტიქიის ზონაში არის დარჩენილი და ყველა სამძებრო სამუშაოები დასრულდება წარმატებით. Diah Beka, uite te vimet șans, ne se odcuat survils, imedi maxim e smart la tase, i kneba da vizia repimuja hebis, suhare bas, romle bicam, catastrofa și amudides, tragedia și mogumne am zapus. Da, sanam kalebis narat i vidavit skabak i deverti tema unda movastrot, საქართველოში și 5 hektar zemet mizas sa meurneobatam kholod 1.5% amushaveb, sami shesakheb saubaria, soplis meurneobis saministros mier momzadebul strategiul dokumentshi, საქართველოს dabal emisiani, ganvitarebis gzelvadiani konceptsia 2023 dokumentshi vkitkhulobt rom soplis meurneobashi dasakmebulta tsili mtliani dasakmebis 19.8% sheadgens, matkan umetesi natsili საკუთარ მეურნეობაში მცირე მიწაზე მუშაობს. Ამასთან საქართველოში მეურნეობათა 73% 1 ჰექტარამდე მიწას ამუშავებს, 25% 1-დან 5 ჰექტარამდე და მხოლოდ 1.5% ამუშავებს 5 ჰექტარზე მეტ მიწას 2012 წელთან შედარებით. 2018 წელს ნათესი ფართობები 20% შემცირდა. ყველაზე მეტად შემცირდა სიმინდით ნათესი ფართობები. მოსავლის ჯამური მოცულობის კლების მიუხედავად მოსავლიანობა 1 ჰექტარზე დადებითია თითქმის ყველა წლიანი კულტურის პროდუქტიულობაში. რუსუდან გიგაშვილი მომავლის ფერმერის ხელმძღვანელი ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ქალბატონ რუსუდან და დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. Ქალბატონ რუსუდან, პრინციპში სურათი, რომელიც აღწერილი არის ამ დოკუმენტში, ახალი არ არის. აი, რას არ ვაკეთებთ სწორად, რა შეგვიძლია უკეთ გავაკეთოთ და რა არის ის ახალი მიდგომები, რაც შეიძლება დავნერგოთ იმისთვის, რომ პრობლემების ნაწილი მაინც შემსუბუქდეს ან აღმოიფხვრას. კი ბატონო, მოგესალმებით. Პირველ რიგში მეც მინდა შევერცხდე
მოხარების გამოხატვა, რომელიც დღეს მთელი საქართველო განიცდის და ნიუსამძიმრო გარდაცვლილების ოჯახს და იმეც ვიტოვებთ, რომ ყველა უკლებრივ დაბრუნდება საკუთარ ოჯახში და მთელი საქართველო ლოცულობს მათთვის. რაც შეეხება ჩვენს კონკრეტულად თაობრის თემას, ნამდვილად როგორც თქვენ აღნიშნეთ დასაწყისში, ეს სიახლე არ არის, ყველამ ვიცით, რომ საქართველო არის ძალიან ზედმეტად დივერსიფიცირებული სოფლის მეურნეობის მიმართულებით. ძირითადად მცირემიწიანი ფერმერებისგან არის მთლიანად მცირემიწიანი ფერმერები არიან მთლიანში დაპროდუქტში, ვინც ქმნიან პროდუქტს, თუმცა პრობლემები, რაც მიყო, რჩება დღემდე, მნიშვნელოვანი ერთ-ერთი ამის განმაპირობებელი არის ის, რომ კოოპერაციის, სამწუხაროდ კოოპერაციის, ესე ვთქვათ, რეფორმა ვერ მიდის ისე, როგორც უნდა მიდიოდეს, ან არის, ვთქვათ, მთელი რიგი პრობლემები, რომელზეც ძალიან ბევრი წელი და ბევრი შრომა ალბათ საჭირო არის, მენტალური საკითხებიც, ასევე საკანონმდებლო ხარვეზებიც და ეს ყველაფერი ნამდვილად აისახება შემდეგ იმ დოკუმენტებში, რომელიც თქვენ ახსენეთ და აისახება, რა თქმა უნდა, მთლიანში და პროდუქტში არსებულ მდგომარეობაზე. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია გაერთიანება, რა შეიძლება გავაკეთოთ ხო ამისთვის, ეს არის. ერთი არის ფაქტი, რომ ვიღებთ იმას, რომ საქართველო არის და რჩება დღემდე და ვიქნებით ამ მდგომარეობაში ძირითადად 1 ჰექტარზე ნაკლები ფერმერებით წარმოდგენილი. მეორე არის, რომ ფიქრობთ, როგორ შევცვალოთ ვითარება. ერთადერთი გამოსავალი, მე ვფიქრობ, გარდა იმისა, რომ კოოპერაციის მიმართულებით ძალიან ბევრი უნდა ვიმუშაოთ, არის ის, რომ მიწის რეფორმის კონტექსტში მნიშვნელოვანი არის დავაჩქაროთ პროცესები და მოვიზიდოთ ინვესტორები. ინვესტორებს ვერ მოვიზიდავთ, თუ არ გვექნება მთლიანი ქვეყნის ერთიანი კადასტრი მიწის, თუ არ გვექნება მიკვლევადობა და თუ არ იქნება ერთიანი რეესტრი. ეს პროცესი დაწყებულია, თუმცა სანამ არ გავავთ ბოლომდე და სანამ არ გვექნება ამ ხრივ წარმატებული შედეგები, ძალიან რთულია უცხოელი ინვესტორები დავაინტერესოთ. ერთადერთი გზა ეს არის და ასევე არის მიწის რეფორმაში ჩასადები ისეთი მექანიზმები, რომლითაც დავაინტერესებთ უცხოელ ინვესტორებს, რომ შემოვიდნენ, ჩადონ აქ მსხვილი ინვესტიციები და შემოიტანონ ტექნოლოგიები. ცხადია, აი ესეთ ზედმეტად მცირე ფერმერებს, რომლებიც ძირითადად წარმოადგენენ დღეს სოფლის მეურნეობას, გაუჭირდებათ ტექნოლოგიების დანერგვა, იმიტომ რომ ტექნოლოგიური დანახარჯები ძალიან დიდ ფინანსებს მოითხოვს. ერთი პრობლემა ნამდვილად არის, რაც ყოველთვის იყო და დღემდე მეტნაკლებად ისევ რჩება, ეს არის ფინანსებზე ხელმისაწვდომი მოხდენა, მაგრამ ეს პრობლემა რაც არ უნდა გაუმჯობესდეს, ხო? მცირე ფერმერის შესაძლებლობები, ამონაგები, ბრუნვა შეუძლებელია, რომ თუ არ გაერთიანდნენ და თუ არ მოახდინეს ძალისხმევათა და რესურსების ინტეგრაცია და გაერთიანება, შეუძლებელია, რომ მათ შეძლო ტექნოლოგიების იმპლემენტაცია, გამოყენება და გახდნენ კონკურენტუნარიანები. შეუძლებელია, ხო? აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთის მხრივ სახელმწიფო კოოპერაციის პოლიტიკაზე ძალიან ბევრი იმუშაოს, ძალიან თანმიმდევრულად და მეორეს მხრივ აუცილებლად, თუ გვინდა ტექნოლოგიების მასიური, ასე ვთქვათ, რევოლუციური გარდატეხა ქვეყანაში, რის გარშეც ჩვენ ვერასდროს ვერ გავუწევთ კონკურენციას სამეზობლო იგივე თურქეთს, რომელიც ამ მხრივ ძალიან წინ არის და წარმატებულია. შეუძლებელია, რომ თუ მიწით არ დავაინტერესებთ და არ შემოვიყვანეთ უცხოელი ინვესტორები, შეუძლებელია, რომ სოფლის მეურნეობაში მნიშვნელოვანი გარდატეხების ეტაპზე გადავიდეთ. ქალბატონ რუსუდან, ნამდვილად არის შესაძლებელი მიწით უცხოელი ინვესტორების დაინტერესება იმ პირობებში, როდესაც ჩვენ გვაქვს კანონი, რომელიც კრძალავს მათთვის მიწის მიყიდვას, ხო? ანუ აქ გასაგებია, ვთქვათ, აქ რომ იყოს ისეთი ტიპის ბიზნეს გარემო, ისეთი ტიპის პოლიტიკური თუ ეკონომიკური სტაბილურობა ჩვენს ქვეყანაში, მაშინ მართლაც შეიძლება და ვთქვათ მიყიდვის მექანიზმის სხვადასხვა მექანიზმები, ვთქვათ, ჩანაცვლება ან დაბალანსება, მაგრამ ყოველას კარგად გვესმის, რომ ეს გამოწვევები ბიზნესის წარმოებაში, მით უმეტეს თუ კი გრძელვადიან ინვესტირებას განიხილავს ინვესტორი, მისთვის არსებობს. აი, აქ ვთქვათ, რა გადაწყვეტების მოძებნა არის შესაძლებელი, ვთქვათ, თქვენ სექტორს ვთქვათ, რა ხედვა გაქვთ? კი ბატონო, ანუ ამას ვსაუბრობთ ზუსტად. უბრალოდ აი ახლა რაც გქონდა წინა პერიოდები, ხო, იცით, რომ რაღაც პერიოდი მორატორიუმი იყო გაცმოცხადებული, მერე ისევ რაღაცები მოიხსნა, ისევ დაწესდა. ანუ ეს ყველაფერი მაინც მიმაჩნია, რომ არის კონტექსტიდან ამოვარდნილი თუ არ იქნა დანახული ერთიანი რეფორმის ჭრილში.
სანამ არ გვექნება კონკრეტული შედეგი, ანუ თუ არ გვაქვს ქვეყანაში დათვლილი მიწა, ეს მიწა არ არის გამიჯნული, რომელი სასოფლო, რომელი არასასოფლო, სად არის გადაფარვის ზონები, რუხი ზონები, სადაო საკითხები, ანუ ეს მიწის რეფორმა თუ არ გავიდა ბოლოში, შეუძლებელია ვინმეს რამეზე ესაუბრო, იმიტომ რომ არასერიოზული მიდგომა, თუნდაც არასერიოზული არის ეს დროებითი აკრძალვები, თუ არ იქნა ბიბმული შედეგს და ასევე მიწის ღირებულებაც, განფასებაც, მიწას როგორ კაპიტალს, სახელმწიფო როგორ უყურებს, ეს არის სწორად დასანახი. ეს როგორ მიაბავს მერე აქ რეფორმის ნაწილში, როგორ შემოიყვანს და იტყვის, რომ მე მინდა შემთხვევაში არ სამოტივაციო მექანიზმები ხო უნდა შეიქმნას, არიან ქვეყნები, რომლებიც არ ახდენენ გასხვისებას ბოლომდე, მაგრამ გრძელვადიან ჯარით და კონკრეტული ხარდამჭერი საგადასახადო და სხვადასხვა ტიპის მექანიზმებით ხელს უწყობენ უცხოური ინვესტიციების შემოდინებას. ასევე ჩვენ ვართ ძალიან კარგ სიტუაციაში, როდესაც ჩვენთვის ევროკავშირის ბაზარი ღიაა და თავისუფლად შეიძლება თუნდაც იგივე თურქეთისთვის, რომლისთვისაც ეს ბენეფიტი არ არსებობს, კარგად იყოს გამოყენებული ჩვენი სიტუაცია და რომელმაც შეიძლება მიიბას ამ შემთხვევაში და აქ შექმნას მთელი რიგი, აქ ჩადოს ინვესტიციები და გამოიყენოს ქვეყნის რესურსი და გამოიყენოს ამ შემთხვევაში ჩვენი ეს შესაძლებლობა და ჩვენც რა თქმა უნდა ეს ურთიერთსარგებელზე უნდა იყოს, ხო? და ურთიერთსარგებელზე უნდა იყოს მიბმული ეს ყველაფერი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორად იყოს დანახული, როგორ რას უპირებთ მიწას, როგორც კაპიტალს და როგორ მოვიზიდოთ უცხოური ინვესტორები. შეუძლებელია სხვანაირად მოხდეს გამსხვილება ქვეყანაში და სერიოზული ინვესტიციები უბრალოდ ქართველ მეწარმეებს არ აქვს იმხელა რესურსი, იმხელა ფინანსური შესაძლებლობები, რასაც მოითხოვს სოფლის მეურნეობაში ესეთი მნიშვნელოვანი გარდატეხები. მით უფრო რომ სოფლის მეურნეობა არის გრძელვადიანი და შეუძლებელია, რომ ამ შემთხვევაში თუ არ მოხდა სხვილი დიდი კაპიტალის შემოდინება, შეუძლებელია გარდატეხა მოხდეს. ამიტომ ბევრნაირი სისტემები არსებობს, ბევრი გამოცდილება დევს მსოფლიოში, თუნდაც იმ საჭიროებს, რაც ჩვენ გვჭირდება, ხო? ჩვენ რაღაც ახალ ველოსიპედს ვერ გამოვიგონებთ, არსებობს გამოცდილებები, არსებობს ისეთი გამოცდილებები, რომელიც ქვეყნის ეროვნულ ინტერესებსაც მიბმულია, ქვეყნის კონსტიტუციაც არ ირღვევა და ამასთანავე კარგად არის მიბმული ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას და შიდა რესურსების სწორად გამოყენებას. ამიტომ ესეთი მაგალითები უნდა გამოვიყენოთ და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მოხდეს დროში ძალიან გაწერილად, პასუხისმგებელი პირებით, კონკრეტული ვადებით, კონკრეტული მიდგომებით. ისე სხვა შემთხვევაში სულ ამ წრეზე ვიტრავ და ყოველთვის ვიტყვით, რომ 1 ჰექტარზე ნაკლები არის ძირითადად რაოდენობა იმ ფერმერებისა, რომელიც მიწას ამუშავებენ. თუმცა საოჯახო მეურნეობებს თავისი წილი აქვს მთელ მსოფლიოში. თავიანთი ნიშა აქვს და ეს ის ნიშაა, რომელსაც ვერცერთი ქვეყანა ამაზე უარს არ ამბობს, მაგრამ არსებობს სხვა მსხვილი, ასე ვთქვათ, ინდუსტრიული წარმოებები, რომლებიც ეკონომიკაში ქმნიან ამინც და ჩვენ ამაზე ცალკე უნდა მიდგომები მქონდეს და ვსაუბრობთ და საოჯახო მეურნეობების მხრივ, რომლებსაც მთელი მსოფლიო აღიარებს და ძალიან მნიშვნელოვანია საოჯახო მეურნეობების როლი, ეს კიდე ცალკე და სწორად უნდა იყოს დანახული ერთის პოტენციალიც და რესურსიც და მეორესიც. და ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ აი ეს თანმიმდევრულად რო შევაჯამოთ და ვთქვათ, ერთი მხრივ ქვეყანაში შიდა პოლიტიკაში აუცილებლად კოოპერაციის მიდგომების ინტენსიური პოპულარიზაცია და დანერგვა უნდა კომპლექსურად განხორციელდეს, რომელსაც ამ თვალსაზრისით, ქალბატონ რუსუდან, რა არის მთავარი გამოწვევა? აი, რატომ ვერ მუშაობს კოოპერაციის მექანიზმი? იმიტომ რომ თითქოს ესე ვთქვათ, ლოგიკურია, ხო, რომ ვიფიქროთ, რომ სადაც ვთქვათ არ მუშაობს ესე ვთქვათ წმინდად კონკურენცია, თუნდაც აი ფრაგმენტირებული მიწების შემთხვევაში, იქ შეიძლება კოოპერაცია კლასტერულმა მიდგომამ ბევრად უკეთესად იმუშაოს, ხო? ანუ ეს ვთქვათ რაღაც ბარიერების ნაწილია ამ თვალსაზრისით, ბიზნესის წარმოების კუთხით ეს რაღაც მენტალური ვთქვათ მაინდსეტის ნაწილია ბიზნესის წარმოების, თუ აი რა არის აქ მთავარი გამოწვევა? დიახ. ერთად, ანუ კომპლექსურად არის ყველაფერი, მაგრამ მნიშვნელოვანი მე რასაც უყურებ ჩემი გადმოსახედიდან,
პირველ რიგში არის მენტალური პრობლემა. Წარმოიდგინეთ, ვიცი სოფლები, ახლა არ მინდა ესე ღიად გავაჭღეროთ, მაგრამ თქვენ ციცით, ქვემო ქალაქში არის რამდენიმე სოფელი, რომელიც პირდაპირ მხოლოდ ქათ, ესე იგი ბროილერის, ხორცის და კვერცხის წარმოებით არის დაკავებული, ზედა კვერცხით, მაგალითად სოფელი, რომელიც სადაც ყველა ოჯახი აწარმოებს და იმ ერთ სოფელშიც კი მეზობელი მეზობელთან ვერ ერთიანდება და თუნდაც ვინც ქათმის ხორცსა წარმოებს სასაკლაო მოეთხოვება რეგულაციით, ბევრმა გააჩერა იმის გულისთვის, რომ უბრალოდ ვერ შეძლო სასაკლაოს მომსახურების უზრუნველყოფა, გააჩერა წარმოება და როცა შეიძლებოდა, რომ რამდენიმე გაერთიანებულიყვნენ, თუნდაც სოფელს ესარგებლა ერთი სასაკლაოთი. ანუ ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ეს მენტალური საკითხები. ამასთანავე მეორე მნიშვნელოვანი, რომელიც მეტნაკლებად მენტალიტეტზეც მიბმულია და ხელისუფლების პასუხისმგებლობასაც ძალიან კაფიოდ ხედავ ამაში, ეს არის ის, რომ ფერმერები მუდმივად შეყურებენ ხელისუფლებას, რას გაუკეთებს, იმიტომ რომ ჩვენ მივაჩვიეთ სხვადასხვა ტიპის სუბსიდიებს, სხვადასხვა ტიპის ისეთ დახმარებებს, რომელიც ნამდვილად არ ითვალისწინებს გრძელვადიან მიდგომებს. ამიტომ ისინი ელოდებიან, რომ რატომღაც ეს სასაკლაოები იქნება თუ სხვა ტიპის, ეხა ეს მაგალითი მოვიყვანე, ხო? უნდა იგივე სასაწყობო მეურნეობები, სამაცივრე მეურნეობები და ასე შემდეგ. აუცილებლად ვიღაცამ უნდა გაუკეთოს და ამ შემთხვევაში შესაძლებელია ისარგებლონდა, მაგრამ მენეჯმენტის განხორციელების ასე ვთქვათ, სურვილიც არ აქვს. ანუ სადღაც ვიღაცამ უნდა უკეთოს. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ მათთან მოხდეს მიზანმიმართული მუშაობა, სხვა ტიპის მხარდაჭერები, თუნდაც შევთავაზოთ საგადასახადო შეღავათები. სხვადასხვა ტიპის ბევრი შეღავათი შეიძლება, ბევრი მოტივაცია შეიძლება გარდა პირდაპირ სუბსიდიისა და პირდაპირ დახმარებისა, რომ მათ საკუთარი პასუხისმგებლობის წილი გაზარდონ და მართლაც ბიზნესად აღიქვან ამ მცირე მეურნეობებმა საკუთარი, ასე ვთქვათ, საქმიანობა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს გვაქვს ყველა მიმართულებით იქნება, სადაც კი არ ასე ვთქვათ, დავინახავთ, ხო, ყველგან ეს პრობლემა რატომ არის, რომ იგივე ჟოლოსთან დაკავშირებით, ხო, იგივე მოცვთან დაკავშირებით რატომ ბევრი გაჩერდა, ხო, ამ მიმართულებით? იმიტომ რომ ვერ გამსხვდება. კი არის რაღაცა საკითხები, რომლებსაც კომპლექსურადაც სხვა მიმართულებებით. თუმცა ესეც არის პრობლემის, კი, ამ ფაზლის ნაწილი. აბსოლუტურად დაგეთანხმებით, ქალბატონო რუსუდან, ძალიან დიდი მადლობა. ჩემი მხრიდან მხოლოდ ერთს დავამატებ, რომ კიდევ უფრო ფართო სურათში ამ ბიზნესებს, ამ მეწარმეებს უნდა ჰქონდეთ გარანტია, რომ სამართლიანი არბიტრი არსებობს და თუ კი მათ შორის რაიმე ტიპის ბიზნეს დავა წარმოიქმნება, ეს დავები გადაწყდება სამართლიანად და გადაწყდება მოკლე დროში. და ეს არის სწორედ ერთ-ერთი ნაწილი ამ ინსტიტუციური განვითარების, რომელიც ნამდვილად გვჭირდება და ყველა რეკომენდაციაში ეს არის ასახული. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან. შეიძლება აი ამ მომენტში. კი ბატონო, ვასრულებთ, ძალიან ცოტა დრო გვაქვს. ძალიან მოკლედ დავამატებ, რომ ნამდვილად, ანუ ამ შემთხვევაში მეწარმის უფლებები რო და მოითხოს დაცვას და ასევე უნდა ქონდეს იმის გარანტიც, რომ ადგილობრივი ბაზარი და ცული იქნება და ვიღაცა დემპინგურ ფასად არ შემოვა და რა თქმა უნდა სახელმწიფო ამაში იქნება გარანტი. აი ამ ტიპის მხარდაჭერა აუცილებლად ჭირდება ნამდვილად და ეს ის საკითხია, რომელიც მყარად დააყენებს ქართულ მეწარმეს ფეხზე, ნამდვილად გეთახმები. მადლობა. რუსუდან გიგაშვილი, მომავლის ფერმერის ხელმძღვანელი იყო ჩვენთან ერთად. სეზონის ბოლო საქმიანდილა დასრულებულია. ამ ფორმატში ერთმანეთ შევხვდებით უკვე სექტემბრიდან. მანამდე დღეს ხვდებით ერთმანეთს ანალიტიკაში, ისევ BMG TV-ზე დროებით.